ჩემი ამ ციკლის მიზანი აფხაზეთის ნაწილში და ეს მესამე გადაცემაა ფაქტობრივად, რომელიც მხოლოდ პირდაპირ აფხაზეთის თემატიკას ეხება, არის ის, რომ დავინახოთ ის შეცდომები და ეს მგონია საერთოდ ისტორიის შესწავლის მთავარი მიზანიც. Დავინახოთ ის შეცდომები, რომელიც წარსულში ჩვენმა წინაპრებმა დაუშვეს, გავიაზროთ ისინი, რათა არ გავიმეოროთ ეს შეცდომები. Ამ გაცხადებული მაქვს ამასთან დაკავშირებით ჩემი საჯარო პოზიცია და ახაც გავიმეორებ, რომ ზოგადად არც ერთი გოჯი მიწა არ ღირს იქ დაღვრილი სისხლის ფასად და ზოგადად მას ერთი ტიპის დაბრუნებას არანაირი ფასი არ გააჩნია. იმისთვის, რომ ეს თუნდაც წარმატებული იყოს, რომ კიდე სისხლი არ დაიღვაროს, რაღაც თვალსაზრისით გასააზრებელია შეცდომები. ეს შეცდომები მართლა გასააზრებელია ორივე მხრიდან, იმიტომ რომ შეცდომას მხოლოდ ერთი მხარე არ უშვებს, შეცდომას ამ შემთხვევაში ყველამ დაუშვა და ეს შეცდომები მტერმა გამოიყენა რაღაც თვალსაზრისით. საკუთარი შეცდომების აღიარება უნდა დავიწყოთ და ჩემი კითხვაც ასეთი იქნება. თქვენი აზრით, რა არის მთავარი შეცდომა, რაც ქართველებმა დაუშვით და რა არის მთავარი შეცდომა, რაც აფხაზებმა დაუშვეს? თქვენი აზრით, რაზე გვაქვს ბოდიში ერთმანეთზე მოსახდელი? Კონფლიქტის ისტორიული კონფლიქტის მაინტერესს ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს უნდა იყოს ხმე ძირითადად მაგას წერ, მაგრამ ფაქტიურად ყველა ქართულ აფხაზური ისტორიის ის, ну ესე შეიძლება ითქვას, კონფლიქტური გახდა ყველა საკითხი ამ ისტორიის უკვე, ყველა საკითხი. მოდით ფარემ პირდაპირ დავიწყოთ საუბარი. ჩემი სტუმარია ბატონ გიორგი ანჩაბაძე, ილიას უნივერსიტეტის ემერიტუს პროფესორი. ადამიანი, რომელიც მუშაობს ქართულ-აფხაზურ კონფლიქტზე, მის წარმოშობაზე, ისტორიაზე, ზოგადად პროფესიონალი ისტორიკოსის მიერ მოსმენილ ისტორიას მოვისმენთ. ბევრ ამაზე, მაგრამ პირველ რიგში იმ განსხვავებებზე, იმ პრეტენზიებზე, რომელიც ქართველებს და აფხაზებს ერთმანეთთან აქვს და რომელზედაც სულ მიმდინარეობს დისკუსია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დამთანხმდით სტუმრობაზე. Და ჩემი პირველი შეკითხვა იქნება საბოლჯამში, მთავარი შეკითხვა ალბათ, რასაც მთელი გადაცემის განმავლობაში გაიცემა პასუხი. როგორ იწყება ქართულ-აფხაზური კონფლიქტის ისტორია, ესე რომ წარმოვიდგინოთ? რა არის ამ ისტორიაში ჩვენი ქართველების ან აფხაზების ბრალეულობით გამოწვეული და რა არის სისტემის მიერ თავსმოხვეული, რომელმაც გააღვივა ან უფრო რაღაცნაირად თვალსაჩინო გახადა განსხვავებები და კონფლიქტები ადამიანებს შორის? Საერთოდ ორი სიტყვით ვიტყვი მაინც, რომ ისტორიულად ქართულ-აფხაზური ურთიერთობები ძალიან დადებითად ვითარდებოდა. პრაქტიკულად იყო პერიოდი, როდესაც ესე იგი აფხაზებმა უდიდესი მონაწილეობა მიიღეს ერთიანი საქართველოს შექმნაში, საქართველოს ერთიანი სამეფოს ჩამოყალიბებაში. ამიტომ არის, რომ ქართველი მეფეების ტიტულატურა იწყებოდა ასე: მეფე აფხაზთა, ქართველთა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სწორედ იმის მაჩვენებელია, რომ აი აფხაზთა სამეფომ, რომელიც ესე იგი მერვე მეათე საუკუნეებში არსებობდა დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე და არა მარტო ამ ფარგლებში, ესე იგი გადამწყვეტი როლი შეასრულა ამის ჩამოყალიბებაში. ეხლა აღარ შევჩერდები მას, ესე იგი საერთოდ ყველა საკითხი ისტორიული ქართულ-აფხაზური ურთიერთობებში დღეს არის ძალიან გამწვავებული. ყველა საკითხის შესახებ შეიძლება ვიღაცამ წამოიძახოს, რომ ეგ აგრე არ იყო, იქ სხვა და ყველაფერს ეხლა ვერ დავყვებით, ყველაფერზე საუბარს, ბუნებრივია. მაგრამ ესე იგი მთლიანობაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო პერიოდი, როდესაც საქართველოსაც კი აფხაზეთს ეძახოდნენ და უცხოური ქვეყნები მეტწილად აფხაზეთს ეძახოდნენ და საქართველოს მოსახლეობასაც, პირველ რიგში მართლმადიდებელ მოსახლეობას, ასევე აფხაზებად ეპოვნებოდა. პერიოდია ეს ისტორიის? ეს სწორედ არის მე-11 საუკუნე, მე-12, მე-13, სადღაც მე-15-მდე ხვდება ეს ამბები. ანუ დავით აღმაშენებლის, თამარ მეფის საქართველოს არსებობს წყაროები, რომელიც აფხაზთა თავისი. როგორ არა, ბევრი უცხოური წყაროები ძირითადად.
Magram esegi, uțhoile autore, șirat arcesmis, turami ganshoeba, cartwell slab, hatshoris. Rusul imatieni, magaltat pirda pi rusni stajus kitchers. Obezi, haver ije suti obezi, it's asset iren. Anu, iverebi esi givierat obezebi, anu abhazebi. Zogi, upro edzeps ragat amoxnas. Ertsomeh, istoricos, magaltat, sit curiozuli. Am osnăcet oba tuturor moi picra istoriei co. Ratom cuiat cartulebs vrăci som curat asevi abxazi. Mitoro erti o som echmame pemo da mart sabrzolashi cartuleb bioda mat toiepso xeli skurzio ragat da izdau cau ketau. Dacă soda, șemde gantavi suploda, apoi sunt curat, heli zgurliaris, ap, haz, hazi, rad, heli zgurliaris, da, mi tom ap, hazi, cuietu. Deci, ia, uțhoile mari țin, rașe, sak, mi magram, mi țin, rui, zoriu, sa heli, udevs. Am o vedere, es cartul și titon, cartul ma, zaru, mi rad, conda, țin, cartul autorep, zarci, debata, sunt vineri, în cartul, intru în del, ma autorep, mă uc, etesat, titsot, în vedere, pe urmă trevândel mai exist. Magram, este gimata ca acte este tisarom, este gim, este ni, este gim, gans cu atmosfera credaven, este ni zogjer, este gim, abxaseps, uzachien saer tot sa cartulos mosachle obas, magel tot cartelist xore bashi asa tsari erti, me pe rusta da, u prosga abxasta, imaze Georgi Rusze. Tamar me pispirul me ugleze, me pe rusta da uprozga abhasta, esegi rusta me pe gasagebie, mitoro rusetis, esegi mtaure shuili, o magram, esegi uprometat kidi abhazebis, uanu akukuem tliana ca kartvelua, kartvelebi igulis meba am abhazebshi. Me orem hri, vukuiam kartvelebis gagebashi, rogorc kartul tsaruebshi, ase utshor tsaruebshiț, vineri în kartvelebi, ეს აფხაზები ცაკ იგულისხმებიან. Ერთ მეთორმეტე საუკუნის ბიზანტიელ ფილოსოფოს და მწერალს აქვს რომ ესე იგი ქართველთა სახლი შედგება სამი ნაწილისგან. ესენი არიან იბერები, რომლებიც პირველ ადგილზე არიან, ნუ იბერებში იგულისხმება ესე იგი ქართული ენაზე მოლაპარაკე ტომები, ქართული, ქართველურ ტომებში ქართები, შემდეგ აფხაზები რომლებიც მეორე არიან და ალანები, რომლებსაც მესამე ადგილი უკავიათ. აი ამას ეს მე-12 საუკუნის ისტორიკოსი. იმიტომ რომ მაშინდელ ქართველობაში, როგორც ქართულ, ესე იგი, წყაროებში ასევე უცხოელებისთვის ერთიანი ქართული სამეფო, რომელიც იყო ბაგრატიონების მონარქია, იქ ქართველი აღინიშნებოდა ყველა, ვინც არის ამ ქვეყნის მოქალაქე და მით უმეტეს მართლმადიდებელი ქრისტიანი. Მოგახსენება, შუა საუკუნეებში არ იყო ისეთი გამწვავებული ნაციონალური გრძნობა, საერთოდ არ იყო გამწვავებული, რომელიც დღეს არის. Მას შემდეგ, რაც ნაციონალიზმი შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში. Ну, ნაციონალიზმი კიდე ჩდება საკმაოდ გვიან, მე-18 საუკუნის ბოლოდან იწყება და ევროპაში მე-19 საუკუნეში გაბატონდა და კავკასიაში კიდე აი ყველაზე განვითარებული ხალხები კავკასიის ქართველები და სომხები იყვნენ და იქ მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან იწყება ნაციონალიზმი და უკვე დანარჩენ ხალხებში კიდე ნუ უფრო მეტად მე-20 საუკუნის დასაწყისიდან კავკასიაზე ვამბობ. ნაციონალიზმი ძალიან მნიშვნელოვნად შეცვალა შეხედულებები და ბევრი სხვა რაღაც მერე ამაზე კიდე აფხაზეთის კონტექსში როდის იწყება? აფხაზეთის კონტექსში, სადაც მე-20 საუკუნის დასაწყისში იწყება. Sanam aris naționalizmi șemosuli, ესე იგი არ აქვს მნიშვნელობა რა ენაზე ვლაპარაკობთ, ვინ ვართ წარმოშობით ეთნიკურად. Მთავარია თუ ჩვენ ვართ ერთი და იგივე რწმენის წარმომადგენლები, თუ ვართ ერთი და იგივე მეფის, ესე იგი ერთგულები და ქვეშევრდომები, ერთი სახელმწიფოს შვილები. Აი ეს საკმარისი. Სახელმწიფო რუსეთია ამ დროს? Არა, ჯერ საქართველოს სამეფოა. Რუსეთი უკვე რო არის იმ დროს უკვე საქართველოში მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან ნაციონალიზმი იწყება და სწორედ ეს უკვე სხვა პერიოდია. Მე ვამბობ, აი მე-12, მე-13 საუკუნე, შუა საუკუნეები, აი ეს არის, რომ ესე იგი ანუ აფხაზები ითვლებიან როგორც ქართველების ნაწილი. ეს იმას არნიშნავს, რომ აფხაზები თუ დღევანდელი კუთხიდან შევხედავთ, აი იყვნენ ქართველები. Იმათ თავისი ენა ჰქონდათ, თავისი წარმოშობა ჰქონდათ. Წარმოშობაზეც კიდე
სხვადასხვა აზრებია ქართველები და აფხაზები. დღეს რა შეიძლება მას მნიშვნელობა ქონდეს? აი მაგალითად კამათ წარმოშობაზე, რომელიც თქვათ შეიძლება რაღაც განსხვავებული მოსაზრებები იყოს, მაგრამ დღევანდელ კონტექსტში რა რეალურ შედეგის მომტანია ეს ანასე რომ დამკვიდრდეს ანისე. ეს არის მხოლოდ ნეგატიური შედეგის მომტანი. ეს არის პრობლემები სულ სხვა რამეშია. ეს კონფლიქტი რომ მოხდა, ეს ომი ავბედითი რომელიც იყო 92-13 წლებში რომ მოხდა, ის რომ დღემდე ეს ომის საშიშროება არ არის მოხსნილი სინამდვილე რო ვთქვათ, ხო? რაც ისევ დაძაბულობას იწვევს. Ager ჩვენ ხედავთ რომ ბევრი ჩვენ თანამოქალაქეს იმედი აქვს რომ უკრაინაში რომ დამთავრდება რუსეთის დამარცხებით, მერე უკვე აფხაზეთის ის შეიძლება მოხდეს მდგომარეობის რაღაც სტატუსის შეცვლა, რაც ისევ შეერაღებული ძალით შეიძლება სხვანაირად არა. Ну ის სხვა საკითხია, რამდენად წარმატებული იქნება ყველაფერი ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ომის საშუალება არ არის ჯერ კიდე გადაწეული. ნაციონალიზმის შემოსვლის შემდგომი პერიოდი მაინტერესებს. Როგორ იწყება ნაციონალიზმის შემოსვლა აფხაზეთში მათ შორის? მაშინ მე თქვენ გეტყვით, ესე იგი მოდით იმასაც შევთანხმდეთ, არავის არ შეეპაროს ეჭვი რომ თუ ვაი ზოგჯერ და ნახავთ რომ აი ძმური ურთიერთობები იყო ქართველებს და აფხაზებს შორის და რაღაც ეს არ არის გადაჭარბებული. ეს ნამდვილად დიდი პატივისცემა და რაღაც ის იყო სიყვარული და პატივისცემა ერთმანეთში. Მაგრამ უნდა გითხრათ რომ თვითონ აფხაზებს ახლა ჩვენ არ გვაქვს საშუალება შევამოწმოთ აფხაზური წყაროები, იმიტომ რომ დამწერლობა აფხაზებს არ ქონიათ და წერილობითი წყაროები აი მე-19 საუკუნის შუახანებზე ადრე აფხაზებს არ აქვთ შექმნილი. Პირველი, ვინ შეიძლება ვთქვათ აფხაზი მწერალი, ეს იყო, ну, ერთი ოფიცერი იყო, ის ყირიმის ომის დროს დაიღუპა ზვამბა და ის წერდა მაგალითად რომ აი პირველი ესე იგი ეთნოგრაფიული ნარკვევები აქვს, რომ მანამდე არ არის თვითონ აფხაზების, ну, ამაში არაფერი გასაკვირი არ არის, მოგეხსენებათ კავკასიაში 50-მდე ეთნოსია თავისი ენით. Მაგრამ მარტო ქართველები და სომხები არიან ძველი დამწერლობის მატარებლები. ხო, ამიტომაც ესე იგი ზოგჯერ ამას რო ხმარობენ რაღაც აფხაზების დამცირების მიზნით, ქართულ ზოგჯერ წაიკითხავ იმაში, ამაში არაფერი არ არის. პირიქით, ესე იგი ქართველებს ძალიან პატივისცემა ქონდათ აფხაზებისადმი, თუნდაც მარტო ლიტერატურა რო ნახოთ ქართული კლასიკური ლიტერატურა, ისევე როგორც აფხაზებს პრაქტიკულად არავის არ წერენ დადებითად და ну ასევე ახლა აღმოსავლეთ საქართველოს ავტორები კიდე აი ჩეჩენ ინგუშებზე და რაღაც ეს ვიცით ხო ალუდა კეთელაური და რაღაცები თორე უფრო მეტად კიდე აი აფხაზებზეა ეს დაწყებული გამზდელი აკაკი წერეთლის შემდეგ ესენი რაინდები ემისე ნიკოლ ორთქიფანიძის და სხვები და კონსტანტინეს დიდოსტატის მარჯვენა და ასე შემდეგ. ეს რის იმ მაჩვენებელია? ეს იმის მაჩვენებელია, რომ აი აფხაზებისადმი პატივისცემა იყო ქართში და რაც ეს ლიტერატურაშია ასახული. აფხაზებში ცარის ასეთი რაღაცები, უფრო გვიანდელი აფხაზური ლიტერატურა, რომელიც ისევ მე-19 საუკუნის ბოლოდან იწყება, მე-20 საუკუნის დასაწყისიდან იწყება. და ეს ისე იგი იქაც ესე იგი ქართველებზე დადებითია. მე გამოთქმები არის ბევრი ისეთი აფხაზურში მე ერთმა აფხაზმომ წერალმა მითხრა, მე სამწუხაროდ ვერ ფლობ აფხაზურ ენას და ესე იგი აფხაზებში არის ხალხში გამოთქმები რომ ასეთი რომ ეს ქალიო ქართველივით ლამაზიაო, ეს ბიჭიო წარიელივით ვაი კარგი ვაშკაციაო. აი ამისთან ანუ ზოგჯერ შეხვდებით ქართულ იმაში რაღაც პუბლიცისტიკაში რომ ვეფხისტყაოსნის კულტურა არ აქვს. Თუ არ აქვს კულტურა, საიდან იცოდნენ დაუშვათ ტარიელივით კარგი ვაშკაცი და ასე შემდეგ და გარდა ამისა უბრალოდ სხვა იმეებშიც არის აფხაზურ იმაში თქმულებებში დავით აღმაშენებელი არის მეფე დაუთი, თამარ მეფე არის დედოფალ, ну ეს აშკარად თამარ მეფე არის, ანუ დედოფალი. ხო, მართალი ისინი აფხაზთა მეფეებად არიან წარმოდგენილი, იმიტომ რომ შუა საუკუნეებში იმ დროს
მოსახლეობა მაინც და მაინც ვერ არჩევდა, რას ქვია ქართულ, ეხლა ზოგჯერ პირდაპირ არის ბრძოლა იმისთვის, რომ აი აფხაზთა სამეფო იყო ქართული სახელმწიფო. აფხაზებმა საპასუხოდ დაიწყეს იმის წერა, რომ არავითარი ქართული სახელმწიფო არ არსებობდა, არამედ დავით აღმაშენებელიც და ისიც თამარ მეფის დროს ეს აფხაზთა სამეფო იყო და ისინი აფხაზთა მეფეები იყვნენ. Ну, თუ ახლა ჩვენ შევხედავთ ისე აწუნდაწუნილად, რა თქმა უნდა, კიდევაც რა თქმა უნდა ეს თამარიც და დავითიც ეს ქართველი მეფეები იყვნენ, მაგრამ იმ დროისთვის განსხვავება ამას არ ჰქონდათ. ცოტა ძნელი გასაგებია შეიძლება თანამედროვე, ესე იგი თანამედროვე წარმოდგენებით აღზრდილი ადამიანისთვის, მაგრამ მაშინ ამას არ ჰქონდა და ახლა ვინაიდან ის თავის თავს აფხაზთა მეფეს უწოდებდა და აფხაზებიც აფხაზურ ენაზე როგორ ჩანს მათ აფსხას ეწოდებოდნენ, რაც აფხაზთა მეფეს ნიშნავს, ამიტომ ისინი არიან წარმოდგენილები როგორც ისინი, რა ქვია, აფხაზთა მეფეები, ანუ არის მათზე ცნობები, ასე რომ ვთქვათ. ხო, და ესე იგი ეს ისა, მაგრამ აფხაზებს რა ჩვენ შეგვიძლია გარდავხედოთ ისეთი გაგება, რომ აი ჩვენ ვართ ერთ-ერთი ქართული ტომი, არ ქონდათ. Ну, ენობრივად აფხაზები ცალკე ენა არის. აფხაზური ენობრივი ყველაზე სიახლოვე ჩრდილო კავკასიის ხალხებთან არის, აი ჩერქეზები, უბიხები იყვნენ, აბაზები, რომლებიდანაც რა თქმა უნდა ისეთი ერთი და იგივე ფესვიდან არიან წარმოშობილები. ეხლა საერთო ჯამში არსებობს თეორია, რომ ყველა ეს კავკასიური, ძველი კავკასიური ენა, აფხაზური, ადიღური, ქართველური, ჩეჩნური, დაღესტნური არის ისევ ერთი წერტილიდან წამოსული, ერთი ფუძიდან. მაგრამ ეს ბოლომდე დამტკიცებული არ არის და საკამათოა. მაგრამ ის კი ფაქტია, რომ ისტორიულად აფხაზები ქართველებთან ძალიან მჭიდროდ იყვნენ, უფრო მეტად მჭიდროდ, ვიდრე დაუშვათ თავის ეთნიკურ ნათესავ ჩერქეზებთან. ამიტომაც ესე იგი შუა საუკუნეების მერე უკვე, აი მე-19 საუკუნეში ბევრი უცხოელი ავტორი წერს, რომ აფხაზებიო დაახლოებითო თავისი კულტურითო თავისი შუაში არიან, ქართველებსა და კავკასიერ მთიელებს შორის არიან შუაშიო. ხო, და მე როგორც გითხრათ, როგორც გითხარით, ესე იგი აი ეს მათი ეს ის რა ქვია, მათი ეს სიახლოვე ქართველებთან ოღონდ არ გადასულა იმაში, რომ აი გამხდარიყვენ ესენი ასევე ქართველები. ჩვენ არ გვაქვს არავითარი მონაცემი იმაში, თუნდაც მე-19 საუკუნიდან, როცა უკვე კარგად ვიცით, რომ აფხაზები თვლიან თავს ქართველებად. იქ არის უფრო ისეთი, აი მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20-ის დასაწყისში, უფრო ისეთი შეხედულებებია, რომ აი ძმები ვართ, თუნდაც უმცროსი ძმები ვართ, შეიძლება ქართველებისგან უნდა ვისწავლოთ რაღაცეები, მაგრამ ის, რომ ესე იგი ჩვენ ვართ ქართველები, ასეთი რამე არ არის. ისიც არ არის, რომ აი ჩვენი მიწა არის საქართველოს მიწის ნაწილი. ეს აფხაზეთში ამისთან რამე არ ყოფილა. როცა რუსეთის მიერ ანექსია ხდება და ქაური ხელმძღვანელობა, თავ მეფეები თვარცდები არის, მაშინ შერვაშიძე თუ დადეშქელია? შერვაშიძეები არის, ხო. აი შერვაშიძეები და რუსების კონტექსტი, რო ოკუპაცია ხდება ან რაღაცა ხდება, თვითონ ეს გაგებულია როგორც აფხაზეთის ოკუპაცია თუ საქართველოს ოკუპაციის ბოლომდე მიყვანა? არა, არა, ეს მხოლოდ აფხაზეთის საკითხები. ეხლა როგორ ხდება საერთოდ ეს რუსეთის გაბატონება? Ну, ჩვენ ვიცით, რომ ამიერკავკასიაში რუსებმა ფეხი შემოდგეთ 1801 წელს, უკვე ქართლ-ახეთის სამეფოს ანექსიით. ხო, დასავლეთ საქართველოში 1803 წელს რუსეთის მფარველობა ითხოვა იმ გურიის, ისა ბოდიში, მისი სამეგრელოს მთავარმა დადიანმა, იმიტომ რომ მას ავიწროვებდა სოლომონ მეორე და ცოტა რომ თავი დაეცვა მათგან, ესე იგი რუსებს დახმარება თხოვა და რუსებმა ჯარი შეიყვანეს სამეგრელოში. მაშინ თურქეთ-რუსეთის ომების პერიოდი იყო და პრაქტიკულად რუსების ჯარის შესვლა სამეგრელოში ეს უკვე ნიშნავდა იმას, რომ უკვე ოსმალეთის გავლენა უკვე თანდათან უკვე მალე გათავდებოდა დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე. საერთოდ დასავლეთ საქართველოს სამეფო და იმერეთი და სამთავროები, გურია, აფხაზეთი, ესე იგი სამეგრელო,
ეს იყვენ ითვლებოდა რომ ოსმალეთის ვასალები არიან. Მაგრამ ეს ვასალობა განსაკუთრებით აფხაზეთში ძალიან მინიმალური იყო. აფხაზები არც ხარკს არიხდიდნენ, არც აბსოლუტურად ჩიგნით ქვეყანაში ოსმალები ვერ შედიოდნენ. Მარტო სოხუმის ციხეში იდგა თურქების გარნიზონი, იმათა ზოგჯერ გაყრიდნენ ხოლმე იქიდან. Და ასე რომ ფაქტიურად ესე იგი აფხაზეთი დამოუკიდებელი იყო. Ის წერს ვახუშტი ბატონიშვილი რომ შარვაშიძე რომელიც პრობელობს აფხაზთა არავის მფლობელო არავის მორჩილებასა შინამყოფი. ესე იგი ხაზგასმით უსვავს რომ არა საჩვენეს იმავე დროინდელ ერთ რუსულ რუსეთის საგარეო საქმეთა უწყების დოკუმენტებშიც არის ესეთი ფრაზა რომ დიდი აბაზა машина абаза соцоходен абхазებს რუსები ისევე როგორც თურქები დიდი აბაზა არავის მორჩილებაში მყოფი არ არის ასე რომ პრაქტიკულად ესენი იყვნენ დამოუკიდებლები ნუ მე-19 საუკუნის დასაწყისში როდესაც უკვე დასავლეთ საქართველოსიც დაიწყო რუსეთის გაბატონება 1804 წელს სოლომონი აიძულეს რომ რაღაც დაახლოებით გიორგიევსკის ტრაქტატისნაირი ხელმოწერა გაეკეთებინა შეთანხმება რუსებთან, თუმცა ეს ძალდატანებით და მუქარით იყო მიღწეული რაღაცა და მაშინ აფხაზეთის მთავარი მაშინდელიც ქელიშბეგი რუსებთან აწარმოებს მოლაპარაკებებს. ქელიშბეგი ძალიან ისეთი მოხერხებული დიპლომატი იყო, ისედაც მამაცი პიროვნება იყო რაღაცა. ხან რუსეთს ეთამაშებოდა, ხან ოსმალეთს ეთამაშებოდა. ესე იგი ლავირებდა მათ შორის, რომ რაღაცნაირად დამოუკიდებლობა შეენარჩუნებინა. ოსმალეთს ერთგულებაში ეფიცებოდა, რუსებს ეუბნებოდა, რომ მინდა თქვენ მფარველობაში გადმოვიდეთ. ერთდროულად იყო. შემდეგ არის ცნობები, რომ იქ ნაპოლეონთანაც ჰქონდათ რაღაც მის იმასთან მიწერმოწერა, მის ესე იგი მის მინისტრებთან ჰქონდათ ნაპოლეონის მი. ასე რომ სხვადასხვა იმებს აკეთებდა. საბოლოო ჯამში ის მაინც ოსმალებს წაეჩხუბა და ერთ-ერთი ოსმალო ფაშა, რომელიც გამოქცეული იყო თურქეთის ესე იგი სულთნის რისხვას გადაურჩა და აფხაზეთში შეაფარა თავი, ნუ სულთანმა გამოგზანა აფხაზეთში კაცი და უთხრა რომ ეგ მაგის თავი გამომიგზავნეო და სამაგიეროდ შეპირდა რაღაც მეფს გაგიზლი თანამდებობას და რაღაცებს და ამან უარი უთხრა მე ვარ შემძლეო ჩვენო სტუმარ მასპინძლის წეს ვერ დავარღვევ ასეთი წესი გვაქო და ნუ ის გაბრაზდა ძალიან ხონთქარი და ჯარი გამოგზანა ამის წინააღმდეგ მაგრამ ამ ჯარმა ვერ მოახერხა დესანტის გადმოსხმა იმიტომ რომ ნაპირები გამაგრებული ჰქონდა ქელიშბეგს და ფაქტიურად 1805 წლიდან აფხაზეთი გამოვიდა უკვე ისე ოსმალეთის ფორმალური მორჩილებიდანაც გამოსული იყო. Ну შემდეგ თვითონ ეს რამდენიმე წელიწადში თვითონ ქელიშბეგიც მოკლეს. ეს დღემდე გაურკვეველია ეს მისი მკვლელობის ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ მე-19 საუკუნის აფხაზეთის ისტორია გაცილებით უკეთესად ვიცით, ვიდრე დაუშვათ უფრო წინა საუკუნეების, იმიტომ რომ აქ უკვე რუსების დოკუმენტებია დიდი რაოდენობით შემოსული, მაგრამ ეს რუსული დოკუმენტები ყველა არის სასახა, რუსულ ინტერესებს ასახავენ. ამიტომაც სანამ დაუშვათ არ გაიხსნება თუნდაც ის ოსმალური არქივები, არქივები კი გახსნილია უკვე ოსმალური, მაგრამ თუ ის არ დამუშავდება ისე რომ აი აფხაზეთის ისტორიიდან კუთხით, ისტორიის კუთხით, ჩვენ რაღაც მეორე ის არ გვექნება, იმიტომ რომ ქართული წყაროებიც არის აფხაზეთის ისტორიის, მაგრამ ისინი შედარებით მცირე რიცხვანია სამწუხაროდ. მე-19 საუკუნეზე ვამბობ. ხო და ამიტომაც ესე იგი ფაქტიურად აქ იწყება უკვე ბრძოლა ოსმალეთსა და რუსეთს შორის თუ ვინ იქნება აფხაზეთში გაბატონებული. ასეთ შემთხვევაში მოხდა ისე რომ ესე იგი ქელიშბეგის შვილი, რომელიც უკვე გახდა მთავარი უფროსი შვილი ასლანბეგი, ის უკვე იყო რუსეთის წინააღმდეგი და მან თურქეთთან ისევ აღადგინა ფორმალური დამოკიდებულება. მაგრამ ესე იგი რუსებმა უმცროსი შვილთან გააბეს კავშირი
საფარბექთან, მას ბევრი შვილები ყავდა, მაგრამ ეს ორი იყო, ვინც ესე იგი მთავრობისთვის იბრძოდა ერთმანეთში. Ეს საფარბეგი ნაკლები პოპულარობით სარგებლობდა ხალხში. Ის გამოქცეული იყო აფხაზეთიდან, ეს იყო იმისი სამეგრელოს მთავრის სიძე, დადიანი ყავდა ცოლად მას, დადიანის ქალი და ამასთან იმყოფებოდა სამეგრელოში და აქ ზუგდიდში მოაწერა ხელი იმ თხოვნის პუნქტებს და ისეთივე თხოვნა გაუგზავნა რუსეთს, როგორც რამდენიმე წლით ადრე მისმა, ესე იგი მისი მეუღლის ძმამ. Ხო, ესეთივე, ესე იგი ითხოვა რა შესვლა. Და რუსებმა დესანტი გამოგზავნეს, ესკადრა გამოგზავნეს, იქ დესანტი იყო ზედ და ორი დღის განმავლობაში ბომბავდნენ ქალაქ სოხუმს. Ამასობაში თვითონ ქელეშოვილი წელია დაახლოებით 1810 წელია. Ეხლა რა ხდება 1800-ში? განახლდა ბრძოლა რუსეთსა და თურქეთს შორის. Და მეფე სოლომონი, რომელიც იყო ესე იგი რუსეთის თითქოს ესე იგი მფარველობის ქვეშ, მას არ უნდოდა მფარველობა, ამიტომ რუსებმა ეს იცოდნენ და ის შეიპყრეს და თბილისში იყო წაყვანილი, მაგრამ თბილისიდან გაიპარა და დაბრუნდა სოლომონ მეორე იმერეთში და იქ აჯანყება დაიწყო რუსების წინააღმდეგ. Ამ აჯანყების ჩასახშობად რუსების ჯარებმა გაგზავნეს თავისი და ასევე ოსმა ისიკი გურიის და სამეგრელოს მთავრების ჯარებიც იყვნენ რუსებთან ერთად, რომლებმაც გურიამ და სამეგრელომ მიიღეს ამ დროისათვის რუსეთის ქვეშევრდომობა. Და როდესაც ასეთი ის არის შეტევა ოსმალეთის იმერეთზე, იქ ასლანბეგმა უკვე თავისი ჯარით, ერთი 4000 კაცით გამოილაშქრა უკვე სამეგრელოს წინააღმდეგ. Აი როცა ეს წასულია უკვე სამეგრელოზე, მას ზურგში გადმოსხდა ეს რუსეთის ჯარი და მათ ბრძოლით აიღეს სოხუმის ციხე და იქ ესე იგი თავრად გამოაცხადეს საფარბეგი. ასეთვე აი ესეთი ის არეულობებია. მე როგორ თავდება ეს ისტორია? აი ეს ისტორია ასე თავდება, რომ ნუ იმ ჯერად შემდეგ ასლანბეგს მოუხდა გაქცევა აფხაზეთიდან, შემდეგ ის ბრუნდება, აჯანყებას აწყობს, მერე ის მარცხდება გარბის. ასლანბეგი თავისი ამ ბიოგრაფიით მე ძალიან მაგონებს ალექსანდრე ბატონიშვილს, ერეკლეს უმცროს შვილს, რომელიც 20 წელიწადი მას შემდეგ, რაც თბილისი რუსებმა დაიკავეს, ის 20 წლის განმავლობაში იბრძოდა აი სპარსეთის დახმარებით, იბრძოდა რომ დაებრუნებინა ტახტი, მაგრამ საბოლოო ჯამში დამარცხდა და ნუ შემდეგ სპარსეთში ცხოვრობდა და იქ გარდაიცვალა. ასეთივე ბედი ეწია, მსგავსი ბედი ეწია იმას ასლანბეგს, ის 20 წელი 1810-დან 1830 წლამდე დროდადრო ჩამოდიოდა, აჯანყებებს აწყობდა, შემდეგ მარცხდებოდა, გაიქცეოდა, მერე ისევ ჩამოვიდოდა და ბოლოს დაბრუნდა იმაში სტამბულში და იქ გარდაიცვალა. გავს ეს სიტუაცია. აი ეს პერიოდი ძალიან ბევრი აჯანყებები არის აფხაზეთში. საქართველო როდესაც თანდათან შეიერთეს ქართული სამეფო სამთავროები, ესეც ხდება დაახლოებით ისეთი ეს საფარბეგი რუსეთის კაცია. რუსეთის კაცია. რამდენი ხანი მეფობს ეს თუ როგორც არის? 1821-ში გარდაიცვალა, მაგრამ მან ვერ ივარგა. ხო გითხარით რომ ის არ იყო პოპულარული. პოპულარულიც იმიტომ ეტყობა არისო, რომ არ ვარგოდა. რუსეთის მაღალ ჩინოსნები კიდეც წერენ, რომ ჩვენ შევცდით, რომ აი ეს ავირჩიეთ და რაღაცა, მაგრამ ისე სულ ესე იგი ის თვითონ ხალხს ვერ ხვდებოდა, ანუ ეშინოდა თავისი ქვეშევრდომების და სულ რუსეთ თხოვდა, რომ ჯარი გამომიგზანეთ და რო ისა დავაცხრო ამათი უკმაყოფილება, თორეს არ მემორჩილებიან და ასე შემდეგ. ხო, ერევი მოდის ამის სიკვდილის მერე. ამის სიკვდილის მერე მისი უფროსი შვილი ომარ ბეგი. უნდა გითხრათ, რომ ეს პერიოდი არის, როდესაც უკვე ამ შერვაშიძეებმა ისევ დაიწყეს ქრისტიანებად მოლათვა. საფარბეგი იმ დროს, როდესაც აი ითხოვდა ამ ქვეშევრდომობას, ეტყობა მაშინ, ან შეიძლება ცოტა ადრე ქრისტიანად მოიმართა და გიორგი გახდა, საფარბეგი გიორგი. ამიტომ ამ ორი სახელით იხსენიება ისტორიაში. მის შვილებსაც ყველას ერქვათ მაჰმადიანური სახელების, მაგრამ მონათლის მერე ქრისტიანულებიც. ეს ომარ ბეგი მაგალითად, რა ერქვა იმას, ხო, უფროს ვაჟს
Dimitri Gigo, ho, șemdegi vajiromil matsmere, Omar Begis, sicudilis mere, tahte daikava, is Hamad Begi Roda, is Cristiano Bașchide, Mihaili Roda, si umravle sobas, im taubis, is arakuia, ai abjuis shua, ai drevandele. Drevandele, da, hrubit Ochanchiris raionis teritorie, sercua abjua, da. Amati tavari, nu isetim tavari, ego, dit tavar se murcile boda, is Ali Begi, gahta Alexandre, da, se șem de gasero, eseni arian Mahmadienubas, da, Cristianubas șoris. Abhaze, bic idee, segi Mahmadienubas, ari reben dit hans, metramete sau unem de. Abhazebis umravlesoba aris cristiani. Tumsa tsudib cristianebi arian, ra tkma unda am droistvis. Isave rogorc mtashi, saka kartuli cristianoba tsho svanechi, khevsurechi, pshavshi, tushechi. Iseti iqo tsalian she adgilobrivi, iseti tsamartuli rtsmena tsarmodgenebit iqo gasavebuli. Me 19 saukuneze ro daubrundet, ai rusetis. Rusetis შემოსვლის კონტექსტი მაინტერესებს, ან როგორ სრულდება, იმიტომ რომ ჯერ კიდე სამეფო არსებობს და მერე რაღაც მომენტში სამეფო აღარ არსებობს. Სამეფო თუ სამთავრო? სამთავრო. სამთავრო. Ხო, შემდეგ როგორც გითხარით, ესე იგი რუსეთთან ბრძოლა თითქმის პერმანენტულად გრძელდება აფხაზეთში. ქართული აჯანყებები, ანუ 20-იანი, 30-იანი წლების, ნუ 10-იანი წლებიდან დაწყებული, 1804 წლიდან დაწყებული განსაკუთრებით, ნუ მანამდეც იყო პროტესტები, ხლა კელმენჩური რაღაცეი, მაგრამ ისეთი ძლიერი აჯანყებები იყო 1804 წლის აჯანყება ქართლის მთიანეთში, 1812-14 წლის აჯანყებები კახეთში, შავხევსურეთში, თუშეთში და ასე შემდეგ. Შემდეგ 1819-20 წლების აჯანყება დასავლეთ საქართველოში, როდესაც არის აი იმერეთის აჯანყება, ფორმალურად ის იყო აი საეკლესიო ამბოხს უძახდნენ ოფიციალურად რუსეთი, იმიტომ რომ იმაზე იყო რომ აი დასავლეთის ეკლესია მაშინ გაუქმდა აფხაზეთის აფხაზიმერთა სა საპატრიარქო მაშინ გაუქმდა საქართველოში ხომ ორი საპატრიარქო იყო მცხეთის და ისეთი ბიჭვინტის ნუ მე შემდეგ სა გელათში იყო გადმოტანილი ცენტრი ხო აი მაგრამ რეალური მიზეზები სწორედ ქართველთა უკმაყოფილობა დამყარებული წესით იმიტომ რომ რუსები თავისი წესებით შემოვიდნენ რუსის ჩინოვნიკები არავითარ ყურადღებას არ აქცევენ ადგილობრივ ხალხს არავითარი პატევის ცემა ისეთი ძალიან უხეში მომპრობა ეს ისეთ ნუ შეგიძლიათ ბევრ ადგილას წაიკითხოთ ეს 1804 წლის აჯანყება რამ გამოიწვია აფხაზეთში ოღონდ როგორ არის ახლა აი ეგეთი ისინი არ არის რასაც ჩვენ ხედავთ იქ აი არაგვის ხეობაში და ისო ქალები რო შეაბეს მარხილში და რაღაცა და ასეთი ასეთ რამებს ვერ აკეთებენ რუსები. აფხაზეთში მათ შეინარჩუნეს სამთავრო. Ნუ ეს სამთავროების ადგილობრივი ფეოდალი რეალური როდის ანუ როდის მერე შეგვიძლია ვთქვათ რომ რუსები მართავენ. Როცა 1864 წელს გააუქმეს სამთავრო. ხო და აი მაგალითად რითი განსხვავდება მანამდელი წესრიგი? Აი 64 წლის შემდგომი წესრიგისგან. მაგრამ ეგეც გარდამავალი ხანა იწყება. შემდეგ არის ორი ძლიერი აჯანყება აფხაზეთში. 1866 წელს და 1877 წელს. განსაკუთრებით 77 წელს სიცოცხლე რამდენიმე თვის განმავლობაში მძიმე ბრძოლები მიმდინარეობდა თან ეს იყო რუსეთ-თურქეთის ომის ფონზე. Ხო, აი ამის შემდეგ თანაც ამ აფხაზეთის საჯანყებების ფონზე ხდება ის, რომ აფხაზების ნაწილი მერე გადადის იმაში ოსმალეთში მიდის საცხოვრებლად. Უკვე მე-20 საუკუნის შუა ხანებში დაახლოებით 20000 კაცი იყო აფხაზეთიდან გადასული. ეს ყველგან იყო, იგივე აღმოსავლეთ საქართველოდან ძალიან ბევრი იყო შემდეგ სპარსეთში გაქცეული, დასავლეთ საქართველოდანაც ბევრი მთავრები რუსებს გაურბოდნენ. რუსებს, რა თქმა უნდა, რუსებს გაურბოდნენ. ოსმალეთში მირბიან, მიდიან ოსმალეთში, იგივე გურიის დედოფალი თავისი შვილებით ოსმალეთში გაიქცა. Ხო, არა იმიტომ, რომ სპარსეთი და ოსმალეთი
უყარდათ ქართველ დიდებულებს, არამედ აღარ ქონდათ საშუალება მიიღეს აჯანყებაში მონაწილეობა რაღაც და უკვე რომ გადასახლება და ციმბირი აეცილებინათ თავიდან გარბოდნენ უკვე იმ ქვეყნებში რომელსაც წინათ ებრძოდნენ. ხო, ამის იგივე ხდება აფხაზეთში. უნდა აფხაზეთში უფრო დიდი იმითია მასშტაბით, იმიტომ რომ აფხაზეთის აჯანყებები გაცილებით უფრო გამოდის უფრო ხანგრძლივად მიმდინარეობს და დიდი რაოდენობით ესე იგი საბრძოლო მოქმედებებია და ფაქტობრივად იზრდება ეს საბრძოლო მოქმედებების მასშტაბი და ინტენსივობა თანდათან 30-იან 40-იან წლებში 50-იან წლებში ეს დიდი ისეთი მასშტაბური ბრძოლები არის და ამ იმების შემდეგ ხდება მათი გადასახლება ოსმალეთში განსაკუთრებით ამან მიიღო ისეთი საშინელი მდგომარეობა ფორმები 1860-იანი წლებიდან. Რუსებმა, როდესაც დაამთავრეს ბრძოლა აღმოსავლეთში კავკასიის ჩეჩნეთ-დაღესტნის ესე იგი განადგურების შემდეგ და შამილის შეპყრობის შემდეგ 1859 წელს ქონდა უკვე მთავარი ყურადღება გადმოიტანეს დასავლეთ კავკასიაში. აქ დასავლეთ ჩერქეზები, ესე იგი უბიხები და აფხაზი მთიელი ტომები არ ემორჩილებოდნენ კიდე მათ და ესე იგი მთელი ის ძალები, რომელიც იმ დროს კავკასიაში იყო, არ და კავკასიური არმია, რუსების კავკასიური არმია იმ დროს დაახლოებით ითვლიდა, დაახლოებით კი არა ოფიციალურად 156,000 კაცს ითვლიდა, ეს უკვე ძირითადი მათი დამრტყმელი ნაწილები სწორედ იყო ჩერქეზების წინააღმდეგ, შემდეგ აფხაზების და უბიხების წინააღმდეგ მიტრიალებული. Რამაც გამოიწვია ის, რომ ესე იგი ამ ხალხებს ესე იგი უკვე თავის სამშობლოში აღარ დაედგინებოდათ. Თუკი პირველი აღმოსავლეთ კავკასიის დაპყრობა, თუმცა ჩეჩნებს და დაღესტნელებს ნაკლები წინააღმდეგობა არ გაუწევიათ, მაგრამ რუსებს არ ქონდათ მიზნად, რომ ესენი გაეგდოთ თავის სამშობლოდან. Უბრალოდ მანამდე ჯერ ასეთი რაღაც არ მოსვლიათ თავში. Უბრალოდ უნდა გაეტეხათ მათი წინააღმდეგობა, ბოლოს გატეხეს კიდევაც. Თუმცა რა, ჩეჩნები ფაქტობრივად დღემდე დამოუჩელებლები არიან, ხო სწორია. Შემდეგ ესე იგი აჯანყებები კვლავ იყო, პარტიზანული ბრძოლა იყო, აბრაგები ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადად უკვე ასეთი ის აღარ შეხვდა. ქართველები როდის შედიან? აი ამ ქართველები აფხაზეთის პოლიტიკურ ცხოვრებაში რაღაც თვალსაზრისით და ეს პროცესი როგორ შემოვა? Რო ვთქვათ, რომ ესე იგი ქართველები რაღაც აფხაზების აჯანყებებში მონაწილეობენ, ასეთი ის არ ხდება. Ერთი ხო, ასეთი რაღაც არ ხდება. Არაფერი საბუთი არ გვაქვს, რომ ქართველები მონაწილეობენ აფხაზების აჯანყებაში. Ქართული მილიცია მონაწილეობს რუსების ჯართან ერთად ჩახშობებში, მაგრამ მილიცია ეს ყველგან იყო. Რუსები ყველგან ყავდა თავისი ისეთი ხალხი, დაღესტანშიც, ჩეჩნეთშიც, ჩერქეზეთშიც, აფხაზეთშიც იყვნენ, ვინც ესე იგი თავის იარაღით ებრძვის ესე იგი აჯანყებულებს და ესე იგი დამოუკიდებლობის მომხრეებს. ეს ბუნებრივი ამბავი იყო. ეს სხვა კოლონიური ქვეყნების ბრძოლაც რო ავიღოთ, იქ ყოველთვის არის რაღაც ამ მილიციის მაგვარი პრო ესე იგი იმპერიული ძალები. ქართული ის ესე იგი დასავლეთ საქართველოს სამეფოს გაუქმების შემდეგ უკვე ორი სამთავრო რჩებოდა იქ ვასალი. Იმისე რა ქვია, ოდიში და გურია. გურია 27 წელს გაუქმდა, ხოლო რაც შეეხება სვანეთის სამთავროს, ის პატარა სამთავრო იყო. Ну, თელ სვანეთსაც კი, თელ ზემო სვანეთსაც არ მოიცავდა. Და ის 1833-ში შევიდა რუსეთის შემადგენლობაში და შემდეგ უკვე 1857-ში, 18-ში ესე და ოდიში გააუქმეს. Თუმცა ოდიშის გაუქმება მოხდა ისე ცოტა ჯერ ითვლებოდა რომ ეს დროებით არის გაუქმებული და მერე აღვადგენთ, იმიტომ რომ დადიანებს ყველაზე მეტი დამსახურება ჰქონდათ მაშინ რუსების წინააღმდეგ, მათ არასოდეს რუსის წინააღმდეგ ხელი არ გამოუღიათ, ასე რომ ვთქვათ. მაშინ როდესაც სვანეთის უკანასკნელმა მთავარმა მურზაყან დადეშქელიანმა როდესაც მას განუცხადა რომ ქუთაის გენერალ-გუბერნატორმა რომ
შენი სამფარ უნდა გაუქმდესო მოკლა ის კაცი და ესე იგი ამიტომ დადეშქელიანები დასაჯეს და მათ რაღაც პატევი და ის აღარ შეუნახეს და ეს დადიანები პატევი ჰქონდათ და 67-მდე ითვლებოდა რომ ესენი აღდგება ეს სამთავრო მაგრამ მე გააუქმეს მაინც იმიტომ რომ რუსეთის კავკასიაში საერთოდ რთულ ადგილებში მოსაზღვრო ადგილებში ინარჩუნებდა ადგილობრივ ეს რესურსი იყო მათი ის რომ ადგილობრივი ხანები, მთავრები ასეთი ისა. Მაგრამ შემდეგ თანდათან როცა იქ ფეხს მოიკიდებდნენ, მათ გააუქმებდნენ ხოლმე და უკვე თავის იმას შემოიტანდნენ. Აი აფხაზეთში 1864-მდე მთავრის ის არის. Ამიტომაც თვითონ აფხაზეთში გარკვეულად ესე იგი 1820-იანი წლების შემდეგ 1830 წლიდან როცა უკვე მიხეილია იგივე ხამუდბეგი. Თვითონ აფხაზები ამ თავის მთავრებს არასოდეს არ უწოდებდნენ ამ ქრისტიანულ სახელებს, მხოლოდ აი ეს მუსლიმანური სახელებით იცნობენ მათ. Თვითონ აფხაზებიც ამ დროს უმრავლესობა მუსლიმანია. Თუმცა ეს მუსლიმანობა ისეთია, რომ არც ყურანი არ იციან, არც იცავენ რაღაც მათ წესებს, ფაქტიურად ასევე თავის ძველ სალოცავებს და თავის ღვთაებებს ისევ პატივს სცემენ და ლოცულობენ იქ. Მაგრამ ეს ღვთაებებიც რამდენად არის აი ძველი ძველი პერიოდიდან, ესე იგი ანტიკური პერიოდიდან შემორჩენილი, წარმართობის პერიოდიდან შემორჩენილი ღვთაებები, თუ ქრისტიანობის დეგრადაციის მერე, რაც აი მთაში ხდება ქრისტიანობის დეგრადაცია, ქართულ მთაშიც, იმაშიც, აფხაზეთშიც, ისა რომ... რა ენაზე საუბრობს უკაცრავად ეს ხალხი ამ თვით ამ დროს? ეს მთავრები რა ენა, მათი სამეტყველო ენა რა არის ყოველდღიური? ესე იგი, რო არ ისა ვქნათ, საფუძველია რო არ მიცეთ ვინმეს, რომ ესე იგი მოითხოვოს ამის დამადასტურებელი ისა, ვინეიდან აფხაზური დამწერლობა არ გვაქვს ჩვენ, ვერ ვიტყვით რომ აი რომელ, მაგრამ ეჯვე არ მეპარება ეს, რომ რა თქმა უნდა აფხაზურად ლაპარაკობს, ისე როგორც ფარნავაზე რა ენაზე ლაპარაკობდა. ხო, არ გვაქვს მაშინდელი ქართული, მაგრამ 19 საუკუნეა აქ უფრო ფარნავაზი. არა, ფარნავაზე არ ვამბობ, ანუ ეს ხო 19 საუკუნეა. არა, რა თქმა უნდა, მე აფხაზურად ლაპარაკობენ, აფხაზურად. ქართული იციან თავრებმა ამ პერიოდში თუ არა? თავრებმა საერთოდ იციან, დიდებულებმა იციან ქართული 18 საუკუნეში. მაგრამ მერე მალე ყველამაც არ იცის, მაგალითად აი საფარბეგი რო ვახსენე, მას ესე იგი შეხვდა ერთხელ ქართველი, ესე იგი ერთი მოგზაური, ავალიშვილი, რომელიც ესე იგი ცნობილი ქართველი მოგზაურია. ხო და ის ესე იგი მიდიოდა, ესე იგი რუსული გემით მიდიოდა ნუჯერ, იქ ავიდა ყირიმში, ბალკანეთის ნახევარკუნძული, ეგვიპტე და ასე შემდეგ. ხო და იქ გემ ისა ნავით, დიდი ნავი მიდის რაღაცა. ხო და ისო აი ეს ის მიდისო, რა ქვია, აფხაზეთის მთავარიაო და ნუ მას ესე იგი რუსულმა გემმა ეს მთავარიც მას რუსის ჩინი ჰქონდა რაღაცა, რაღაც მისალმება გაუკეთა და მიიწვიეს გემზე. ამოვიდა ეს კაცი გემზე, ეს საფარბეგი. მას კიდე ამალა ნაწილი ნაპირზე მიდის და ნაწილი აქეთ. ხო, ხო და მე გამგებული მქონდა რომ მანო ბევრი ენა იცისო, ეს ავალიშვილი წერს. თვითონ განათლებული კაცი იყო ძალიან. ხო და მე ვკითხეო მასო, დაველაპარაკეო, სომხურათაც კიდე ელაპარაკა თურმე, მაგრამ არც ერთი ენა არ იცოდა. აღმოჩნდა რომ აფხაზურის მეტი არც ერთი ენა არ იცის და ცოტა ქართული ესმისო, ცოტაო და აფხაზურის მეტი არც ერთი ენა არ იცისო. ეხლა ჩვენ გვაქვს ისტორიულად შემორჩენილი მაგალითად ის დოკუმენტები, რომელიც ესე იგი მან ხელი მოაწერა რუსეთის ტახტს. ის დოკუმენტი ესე იგი ხელს აწერს ის, ესე იგი ხელის მოწერა მას აქვს, ესე იგი ოსმალური ასოებით. ოსმალური ეს ფაქტიურად ნუ სპარსულ არაბული ასოებით არის ხელმოწერა. ხო, მაგრამ ეს ეტყობა გაზეპირებული ჰქონდა და მისი ბეჭედიც, რომელიც ასე ასვავს, იმასაც ოსმალური წარწერა აქვს. მაგრამ ეს ეტყობა იმ პერიოდის გადმონაშთია, როცა ჯერ კიდე შედარებით ცოტა ხნის წინ
აფხაზეთი ოსმალეთის ვასალად ითვლებოდა და ოსმალური კულტურის ქვეშ იყო. Da, amitomac, magram man ese gi laparaki arts osmaluri ari tsoda, arts rusuli ari tsoda, marto abkhazuri tsoda laparaki. Kho garda amisa ekhla sva ro ara vtkvat abkhazetis shi danatsilebi. Ai iseti kutkhesat samurzaqano, romelis saerto titvleba ro samigrelos natsili iqo. Amas verdavet ankhmebi, imitom rom საერთოდ საზღვარი იცვლებოდა დრო და დრო. Სამურზაყანო იყო ის ტერიტორია, რომელიც სამურზაყანოს უძახით შედიოდა სამეგრელოს შემადგენლობაში. Მაგრამ მეშვიდე საუკუნის შემდეგ უკვე აფხაზეთმა დაიპყრო და უკვე არ ხარითვლებოდა ის სამურზაყანო აფხაზეთად. Თვითონ იმის დადიანებიც კი, რომლებიც სულ ცდილობდნენ სამურზაყანოს ნაწილ დაბრუნებას და ესე იგი ამაზე ესე იგი რუსეთიც ეხმარება მათ ამაში, ისინიც კი თვლიან, რომ უძახიან ამას, რომ ესე იგი დადიანის მფლობელობაში მყოფი აფხაზეთის ნაწილი სამურზაყანო, აი უკვე ესე იყო. სამურზაყანოში არის ისეთი ორი ენა იყო მე-19 საუკუნეში გავრცელებული, აფხაზური და მეგრული. ქართული იქ ცოტა ვინმე მიცოდა. მე-19 საუკუნის ბოლოსაც კი, როდესაც იქ ეპისკოპოსი, ქართველი ეპისკოპოსი ჩადის და იმას კითხულობს იქ რა ქვია რაღაც მოსახლეობასთან მიმართვები აქვთ და რაღაცა ის ქართულად რომ ლაპარაკობს, იქ მეგრულად უხსნიან ხალხს ეს თარჯიმნები. Ხო, მაგრამ ესე იგი ჩვენ გვაქვს ორი ცნობა, ეს დიმიტრი ბაქრაძის და იმის კიდე ყიფიანის, ესე იგი ხო დიმიტრი ყიფიანის ისე, ხო, რომელიც ესე იგი წერენ, რომ ესე იგი აფხაზები, ისა სამურზაყანოელები თავადაზნაურობა ლაპარაკობს, როდესაც შეიკრიბებიან, აფხაზურად ლაპარაკობს, იმიტომ რომ აფხაზური ენა ითვლება პრესტიჟის ენა სამურზაყანოში. Შემდეგ სახლში ოჯახთან ისინი ლაპარაკობენ მეგრულად და ეკლესიაში არის ქართული წირვა-ლოცვა. Აი ასეთი მდგომარეობა იყო სამურზაყანოში, რომელიც ყველაზე უფრო მეტად იყო, ასე რომ ვთქვათ, ნუ პროქართული, ასე რომ ვთქვათ რა. Ხო, და მით უმეტეს შიდა იმაში, რა თქმა უნდა, იქ აფხაზური ენა იყო გაბატონებული და ნუ ქართული ენა კიდევაც თუ ვინმე მიცოდა, ბევრი ესე იგი კნეინა წარმოშობით სამეგრელოდან იყო, მათ მსახურები მოყვებოდნენ, მღვდლები, ქართველები იყვნენ, იყვნენ იქ ქართული ენის ცოდნი ხალხი, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს არავითარი მონაცემი იმისა, რომ რაღაცნაირად ეს ქართული ენა იქ რაღაც იმაში იყო. ეს იყო 60-იან წლებამდე ასეთი სიტუაცია. 60-70 წლებში მე გითხარით, რომ 64-ში გაუქმდა აფხაზეთის სამთავრო. Მანამდე აფხაზეთში რუსები არიან, ესე იგი, თავის ციხესიმაგრეებში. პირველად არის სოხუმის ციხესიმაგრე მარტო მათი და ცხვირს ვერ ყოფენ გარეთ ფაქტიურად. Ай патара топис гасрулис имазе შეიძლება гавиден ро ай хемо чехон тқе да рагаца шорс вер гадиан имиторо мат ан моклавен ан тқет миқавт да османлебз иқидиан хо шемдег ахали исини киде 30-იან წლებში ахали исини цихесимагреები гашенда и гагра ай каракуя ну сосой имаши სამხრეთ აფხაზეთშიც, დასავლეთ აფხაზეთშიც, მაგრამ ისევ და ისევ, ესე იგი, იქიდან ციხიდან გამოსვლა რუსებისთვის არის საშიში. Თუ კი იქ ვთქვათ, ცოტა გამოცდება გარეთ, შეიძლება მას ესე იგი უკვე შეიფხრონ და მერე ან მოკლან იქვე, ან წაიყვანენ და გაყიდიან და რაღაც უსვლავენ. Და ასეთი მდგომარეობა ხდება 65 წლის ჩათვლით გრძელდება. 64-ში გაუქმდა სამთავრო, მაგრამ მანამდე კიდე ერთი წელი კიდე რუსების იმაზე თავდასხმები გრძელდება ხალხზე. Мере უკვე რუსების ის უკვე მეტად შედის, ესე იგი, ადმინისტრაციული კონტროლი მოსახლეობაზე 60-იან წლების შუა ხანამდე საერთოდ არ არსებობს რუსული. Დრო და დრო შედიან
რომ ილაშქრონ საბრძოლო მოქმედებებია სოფლებს წვავენ ჯარი როა შესული მაგრამ ისე ვერაფერს 65 წლამდე შიგნით აფხაზეთის შიდა ტერიტორიებს რუსები საერთოდ ვერ აკონტროლებენ იქ ვერც კი დადიან სოხუმიდან თქვა ზუგდიდამდე გზა ეს ჯარის ნაწილი გაივლის თორე ისე მეტი ვერავით არის ესე იგი კურიერი ვერავით არის ეს ვერ მხოლოდ ზღვით არის ურთიერთობა სოხუმის და ჩვეულებრი მოსახლეობის მართვაგანგებობას ვინ თავრები ახორციელებენ თავრები თავადები აზნაურები ხო ასეა ხო მაგრამ მე ესე იგი არის 1866 წლის აჯანყება ძლიერი შემდეგ 67-ში თურქეთის ომი იწყება რუსეთ-თურქეთის ომში ესე იგი თურქები ძალიან უსვინდისოდ იქცევიან კავკასიელების მიმართ სულ იყინებენ კავკასიელებს არა მარტო აფხაზებს ვამბობ მე ჩრდილო კავკასიასაც რომ აი რუსებს მიუქციონ ასე ვთქვათ მაგრამ როდესაც მე ზავს დადებენ რუსებთან, მე პირდაპირ მაგათ ღალატობენ და არავითარ დახმარებას აღარ უწევენ. Არც დიპლომატიურ დონეზე არ უწევენ არავითარ დახმარებას. Აი 77 წელსაც რუსეთ-თურქეთის ომი რო დაიწყო, აქაც ამან თავის ის გამოაგზავნეს ჩრდილო კავკასიაში, აფხაზებში, ისინი რა ქვია, ემისარები და მოკლედ მოუწოდეს აფხაზებს აჯანყება. აფხაზები ამ დროისათვის უკვე ქრისტიანობას იღებენ. ქრისტიანები არიან მარტო შერვაში ძეები, ფაქტიურად მე-20 საუკუნის დასაწყისში ხალხი არის მუსლიმანი. მაგრამ ეს შერვაში ძეების კონტექსტი რა არის ამ პერიოდის აფხაზეთში? მათი ლეგიტიმაცია რას ემყარება? Მათი ლეგიტიმაციის მთავრები არიან ესენი უკვე დიდი ხანია მთავრები არიან. აფხაზურად არის ჩაჩბა შერვაშიძეების გვარი. ესე იგი მათ მშვენივრად იციან აფხაზური ენა, ის ლაპარაკი ყველაფერი. იმიტომ ვამბობ რომ ერთხელ ვიღაცამ დამიწერა იმაში რომ ესე იგი არიცოდენ ქართველ ისო ქართული არიცოდენო, როგორ არიცოდენ, ბოდიში აფხაზური არიცოდენო, მარტო ქართულად ლაპარაკობდენო. ეს აბსოლუტურად არ არის სწორი. სიმონ ჯანაშიამ სუწერია რომ ესე იგი სიმონ ჯანაშია იცნობდა ადამიანებს, რომლებიც პირადად იცნობდნენ გიორგი შერვაშიძეს და მათგან ომე გამიგია ის იმ გვარებს ასახელებს იმ ადამიანებსაც, რომ ამანო გიორგი შერვაშიძე, მო გიორგი შერვაშიძე 1918 წელს გარდაიცვალა, ასე რომ ისეთი ძველი დრო არ არის. ისეთ აფხაზურზე ლაპარაკობდა, რომელიც იმ დროს უკვე აი ესე იგი რაღაც არქაულ ენაზე ესე იგი თავრის სახში ესე იგი რაღაც ესე იგი ცდილობდნენ რომ ძველი აფხაზური ენა ყოფილიყო შენარჩუნებული. ხო და ეს ასე ყველანი ასევე ლაპარაკობდნენ და ასეთი ის იყო. ასე რომ ეს კონტექსტი ეროვნული ენის კონტექსტი რა თქმა უნდა ეს აფხაზურია. ხო შემდეგ ესე იგი აი 1877 წელს აჯანყება რომ მთავრდება მას კიდევ მოყვება დიდი მუხაჯირობა 1964-ში დაახლოებით 24-5000 აფხაზი გადასახლდა 1966-ში 20000 დაახლოებით ოსმალეთში წავიდა 1977-ში დაახლოებით კიდე 30000 წელს. კომუნისტების დროს უკვე? არა, 1800-ს ლაპარაკობ, ხო, 900-ე თქვი შემთხვევით. ხო, ასე რომ ესე იგი 70-იანი წლების ბოლოს უკვე აფხაზური ეთნოსის ნახევარზე მეტი ოსმალეთში აღმოჩენილი. მოსახლეობა ქვეყანა არის საერთოდ დაცარიელებული და იქ ესე იგი აი უკვე აღწერენ მაშინდელი ისინი, რომ აი ამერიკის პირველი აღმოჩენის დროს ცარიელი ტყეები რო არის ქართველი ჟურნალისტი აი ასე წარმოუდგენია მას აფხაზეთი მაშინდელი აფხაზეთი საერთოდ მანამდე ნაკლებით ქართველები ჩადიოდნენ იქ იმიტომ რომ ეს არ იყო ისეთი სიტუაცია აფხაზეთში რომ ის ჩახვიდე იქ იმოგზაურო და ის ცოტა არეულ-დარეული ქვეყანა იყო ეს შუა საუკუნეების ქვეყანა იყო ჯერ კიდე თავდასხმები ყაჩაღობა არა თუ ყავდა მასპინძელი აუცილებლად თავისი იმის სიცოცხლის ფასად დაგიცავდა მაგრამ ეს ყველას ხომ არ ყავდა ასეთი ის მასპინძელთანაც ის მასპინძელი თავის სოფლის საზღვრებამდე გაგაცილებდა სადაც უკვე სხვა იმაში ძნელი იყო რუსებმა ესე იგი ჯარები რო შეყავთ აფხაზეთში 1830 წელს ერთ-ერთი შეყვანა არის მაგალითად სადაც უკვე თავადებს მოელაპარაკენ რომ თქვენ ხელს არ გახლებთ ეს ჯარი მოდის რომ იქეთ ჩერქეზებზე უნდა წავიდეთ და უბრალოდ გაატარეთ თქვენ ტერიტორიაზე და ეს ჯარი
ესე იგი მაინც კი ვერ მიდის, მათ ყველა მათ ასევე თავისი ხალხი ყავთ ამ აფხაზ თავადებში, რუსებს განსაკუთრებით ვისაც ენდობიან და ყველა მათგანი თავის სამფლობელოდან მეორე სამფლობელომდე აცილებს ამ ჯარს. Და შემდეგ იქიდან უკვე იქაური თავადი თავის იქითას საზღვრამდე აცილებს. Ასე რომ ეს რთული მდგომარეობა იქ იყო. Ხო, ხო და შემდეგ ესე იგი ხდება უკვე ეს აი ესეთი ვითარება. Და ამის შემდეგ იწყება ხო კოლონიზაცია აფხაზეთის. Რუსებს ჯერ კიდე 60-იანი წლებიდან უნდოდათ იქ თავისი ერთგული ხალხის ჩასახლება. უნდოდათ საერთოდ სლავური კოლონიზაცია. Ჩერნოგორელების ჩამოსახლება უნდოდათ არ გამოვიდა ეს ამბავი. Შემდეგ კაზაკური ჯარის შექმნა უნდოდათ აფხაზეთის კაზაკური ჯარი. აფხაზეთის აფხაზების კი არა, რუსი კაზაკები უნდა ჩამოესახლებიან და ახალი კაზაკთა ლაშქარი უნდა შეექმნათ, ესე იგი აფხაზეთის კაზაკთა ლაშქარი. Ხო, ესეც არ გამოვიდა. გლეხებიც ვერ ჩამოიყვანეს. Ის გლეხები, რომლებიც რუსი გლეხები ჩამოვიდნენ, მათ ადგილობრივი კლიმატი, ადგილობრივი სოფლის მეურნეობა ალღო ვერ აუღეს. Ამის შემდეგ რუსებმა უკვე ნება დართეს უკვე ქრისტიან ქვეშევრდომებს, რომლებიც ესე იგი შეიძლებოდა დასახლებულიყვნენ. თურქეთიდან გამოპარული სომხები და ბერძნები და რა თქმა უნდა დიდი რაოდენობით საქართველოდან წასული ხალხი, პირველ რიგში სამეგრელოდან, იმიტომ რომ იმ დროს სამეგრელოში მოხდა ისა სწორედ მიწის რეფორმა. მიწის რეფორმა კიდე ბატონყმობის გადავარდნის ამბავი იყო და ეს რუსებმა ეს ჩაატარეს საქართველოში ძალიან მკაცრად გლეხობის გლეხობასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ქართველი თავადაზნაურობა მათ ესე იგი შეიბრალეს, ასე რომ ვთქვათ, რომ ძალიან არ გაღატაკებული იყო ქართველი თავადაზნაურობა, ისინი გლეხების ხარჯზე ცოტა უკეთეს პირობებში დატოვეს. რუსეთში მაგალითად ჩატარებული იგივე რეფორმა უფრო მეტად იყო, უფრო ნაკლებად იყო თავადაზნაურობისთვის გაკეთებული, ვიდრე საქართველოში, ასე გამოვიდა. Და ამიტომ ესე იგი აი სამეგრელოში, ნუ პირდაპირ როგორც ერთი მაშინდელი ავტორი წერს, რომ გლეხებს დარჩათო მარტო აი ჭაობი ადგილებიო და ისეთებიო, სადაც აი ქვასავით მიწარიო და არაფერი არ მოდისოდა. ამიტომ ამ დროს გვერდით აფხაზეთი განთავისუფლდა, სადაც შესანიშნავი მიწებია, სადაც ისეთი ჰავა და ისეთი პირობებია, რომ სწორედ სწორედ დასავლეთ საქართველოს და მეგრულ მეურნეობას აწყობს და ესმის, იგივე რუსი კოლონისტებისგან განსხვავებით, და ამიტომ რა თქმა უნდა მიაწყდა იქ ხალხი. ხო, და ამიტომ იწყება აი პირველი მეგრული სოფლების შექმნა და ასე შემდეგ. მანამდე ესეთი ცალკე ქართული ან მეგრული სოფელი თვითონ აფხაზეთის ტერიტორიაზე, რასაც აფხაზეთს უძახე, მე არ ვამბობ, საზღვარი იცვლებოდა ზოგჯერ. ზოგჯერ იგივე სამურზაყანო სამეგრელო იყო, ზოგჯერ ეს საზღვარი იქამდე მიდიოდა, სოხუმამდე და უფრო იქეთაც მიდიოდა, მაშინ იქ მოსახლეობა იყო მეგრული და სოფლებიც იყო ბუნებრივია, მაგრამ შემდეგ როცა საზღვარი უკან წამოვიდა ისევ და რაღაცა უკვე აფხაზური სოფლები რჩება. მეგრულენოვანი მოსახლეობა, რომელიც არის აფხაზეთში, ის სამურზაყანოში ძირითადად, ისინი იმივე სოფლებში ცხოვრობენ, რომელშიც აფხაზე გლეხები, სადაც მებატონები არიან აფხაზე თავადაზნაურები. სამურზაყანოს თავადაზნაურობა იგივე გვარები იყვნენ, რაც აფხაზეთში. ხო, და ამიტომაც ესე იგი თვითონ ქართული სოფლები იქ რაღაც 1880 წლიდან ჩნდება, რა თქმა უნდა. ხო, და გარდა ამისა რუსული, ესე იგი მოგიგითხარით, ბერძნები, ბულგარელები, ბევრი სხვადასხვა ხალხია. აი ამან უკვე კიდე აფხაზეთში შეცვლა გამოიწვია სიტუაციის, იმიტომ რომ აფხაზები აღმოჩნდნენ ძალიან ისეთ დაჩაგრულ და ცოტა დაბნეულ მდგომარეობაში. ესე იგი მანამდე მათი ქვეყანა იყო ფაქტობრივად, პოლიტიკურად მათი მთავარი იყო, თავადაზნაურობა მათი იყო, ვინც იყო პოლიტიკურ იმას განაგებდა. რუსები კი იყვნენ თავის ციხესიმაგრეებში, მაგრამ როგორც გითხარით, ისინი ხალხთან კავშირში არ იყვნენ.
ხო, მაგრამ ესე იგი აი ახლა კიდე შეიცვალა მდგომარეობა. Თან ეს ახალი ხალხი რომ მოდის აფხაზეთში, უკვე კაპიტალიზმია დაწყებული, უკვე რუსეთი ამ სამსაგლეხო რეფორმის შემდეგ აშკარად კაპიტალისტურ იმაზე გადადის და ეს ახალი მოსახლეობა, მათ შორის ეს ქართული მოსახლეობა, სწორედ ამაზეა ორიენტირებული, ბაზარზეა ორიენტირებული, საბაზრო ეკონომიკაზეა ორიენტირებული, მათ უნდათ მუშაობა, მათ უნდათ ნაყოფის ისა პროდუქტის მოწევა, რო გაყიდონ, რო გამდიდრდნენ, გამდიდრება უნდა ხალხს. Ერთადერთი მოსახლე იქ აფხაზეთში, ვინც გამდიდრებას არ ფიქრობს, ეს აფხაზები არიან, იმიტომ რომ მათთვის გაყიდვა რაღაცის სირცხვილია, მათ შორის საკუთარი შრომის ნაყოფის გაყიდვა ეს არ არის მიღებული, ეს სირცხვილია, თავის მოჭრა არის. ხო, გარდა ამისა ესენი არიან სახელმწიფოს მიერ დასჭილები. 1877 წლის მერე აფხაზეთის დარჩენილ მოსახლეობას სტატუსი აქვს ეგრეთ წოდებული დამნაშავე მოსახლეობა. ეს პირდაპირ ასე ქვია, დამნაშავე მოსახლეობა. დამნაშავე მოსახლეობას თავისი რეზერვაციები ათ ასე რომ ვთქვათ, შეიძლება ვთქვათ. ესე იგი საჭიროება მათთვის ცხოვრება. ზღვის ნაპირზე 7 ვერსი არ შეიძლება. სოხუმის გარშემო 25 ვერსი არ შეიძლება. მთაში არ შეიძლება დამნაშავე მოსახლეობის ცხოვრება და ასეთი ისა. ამიტომ ესენი უფრო შევიწროვებულები არიან აფხაზები და კარგა ხანს საერთოდ ვერ გაუგიათ, აი როგორ ქნან, რა ქნან, მაშინ როცა სხვები ძალიან ესე იგი იქ ფეხსი კიდებენ, დიდრდებიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ხო, აი ასეთია მდგომარეობა და აი ამ დროს უკვე იწყება შესაძლებელია, აი მე-20 საუკუნის დასაწყისისთვის უკვე ქართულ აფხაზური უკვე რაღაც მე-20 საუკუნის დასაწყისში ილია ჭავჭავაძე ჩადის სოხუმში. ჩადის, კი. ილია ჭავჭავაძის და ზოგადად აი ამ თაობის კონტექსტი რა არის? ილია ჭავჭავაძე რაზე ჩადის სოხუმში? ილია ჭავჭავაძე ოფიციალურად ჩავიდა, იმიტომ რომ 1903 წელს საერთოდ გაგრა რუსებმა შექმნეს იქ კურორტი. აი ესე იგი ეს უნდა გამხდარიყო რუსული რივიერა, როგორც ამბობდნენ. Teritoriulat is Abkhazeti dan ats gamoqves da misi esegi shemkhneli amisi iqo princi Oldenburgi romelits mepisnatisavi iqo ert-erti umoghlesi aristokratia rusetis kho da man esegi martela ai moatsqo gagra dghesats ai gagra ro vitsit turamia ik gaketebuli princis dros ari gaketebuli სასახლეები, რაღაც ბაღები, ყველაფერი ეს პრინცმა გააკეთა. და 1803 წელს ეს გაიხსნა ეს კურორტი. მაშინ თვითონ მეფეც იყო ჩამოსული ნიკოლოზი. ნუ მაშინ უკვე ესე იგი აფხაზეთ თავადაზნაურობა ცხადია, ჩამოშორებულია პოლიტიკურ ძალაუფლებას. ყველაფერი რუსეთის ჩინოვნიკების ხელშია, მაგრამ ნუ მათ პრესტიჟი აქვს აფხაზ თავადაზნაურებს. მეფე რო ჩამოვიდა, ესე იგი საპატიო ყარაული მეფის აფხაზი თავადაზნაურებისგან შედგებოდა ალექსანდრე შერვაშიძის მეთაურობით, იყო ერთ-ერთი ასეთი თავადი იმდროინდელი, რომლებმაც ესე იგი ნუ აი მეფის დაცვა იკისრეს თავის თავზე. ხო, და ესე იგი მაშინ და აი იმ დროს უზად მეფი შემოსვლის დროს არა, მაგრამ აი იმ პერიოდის ესე იგი იმაზე რა ქვია ამპებში 1903 წელს მოწეულია იქ რაღაც გახსნა არის რაღაც ეს სკოლის თუ რაღაც ეს გაგრაში და ილია ჭავჭავაძე მოიწვია პრინცმა ოლდენბურგმა. ილია ჭავჭავაძეს თან გაყვნენ ერთი სამი ქართველი თავადი შვილები, ისინიც სამხედროები, ისეთი ნუ ესეთი საპატიო ხალხი, ისინი იყვნენ იმის გახსნაზე. მოკლედ მერე უკან როცა გამოიარა ერეკლე ის ილიამ, მან ესე იგი სოხუმში დარჩა რამდენიმე ხნით, სადაც სოხუმის საზოგადოებამ, მაშინ უკვე სოხუმში ძირითადად ეს ბურჟუაზიული კლასი ქართული იყო, რომლებიც ესე იგი ისეთი იყვნენ, ნუ მათ როგორ ვთქვა ეს მაღაზიები ქართული რაღაცეები იყო და ესე იგი ვაჭრები ისინი ბურჟუაზიული კლასი იყო ძირითადად ქართული. მათ შორის ბევრი იყო, ვინც მხარს უჭერდა აი ესეთ ქართულ ეროვნულ მოძრაობას რაღაცა და ამიტომ ძალიან აღინიშნა ილიას ჩამოსვლა იქ. ნუ მათ შორის იყვნენ ასევე აფხაზებიც, მაგრამ აფხაზების შედარებით ცოტა, ვინც ესეთი მონაწილეობა მიიღო.
და თან უფრო ისეთი კიდე აი ეს ქართველი ქალები რომლებიც იყვნენ აფხაზებზე გათხოვილები ნუ უფრო მეტად ვიცი ეს თავადაზნაურობის წარმომადგენელი მამაჩემის ბებია მაგალითად თვითონ დადიანი იყო და ანჩაბაძეზე იყო გათხოვილი ხო და მათი მიიღეს და პურმარილი დიდი პურმარილი გაიშალა ძმების შერვაში ძეების სახლში ივანე და ალექსანდრე შერვაშიძე სწორედ ის ალექსანდრე რომელიც გითხარით იმათ სახლში გაიშალა ხო და ეს სახლი დღესაც არსებობს სოხუმში და იქ ნუ დიდი ის მოხდა დიდი ესეთი patriotul imit chatarda es sagamo da zalian iseti moglet nu iliam sitqva tkva kargi ragatsa ise kartul abkhazur zmobaze istoriaze ragatsa da ai es iqo mere dabrunda ilia ukve da ise rom esegi tkvat rom ai mashin imdenat shekheboda abkhazets ilia chavchvadzes da im dasis sakmeanoba ara imito ro titon ik khalki chota iseti naklebi iqo iqven rogorc gitkharit ai isetibi vins ai mkhars uchirda amas nu masstavleblebi nu samgdeloebis tsaromadgenlebi magram es imdenat upro ai pirveli taobis tsaromadgenlebi iqven amistana ragats imisi ინტელიგენციის და რაღაცის პოლიტიკური კონტექსტი როგორია ეს ბოლშევიკური მენშევიკური ამბები რომელიც ამ პერიოდში უკვე ფართოდ ცელდება თელ ქვეყანაში ესე იგი აფხაზები ძალიან დიდხანს ამ პოლიტიკაში არ ერევიან ის ხალხი აი ქართული მაშინდელი პრესა წერს რომ ეს აფხაზები რომლებიც რუსებს ასე ებრძოდნენ მთელი 19 საუკუნის განმავლობაში ეხლა ლაპარაკი არის ეს პირველი რუსეთის რევოლუციის პერიოდი 1905-7 წლები ეხლა პირდაპირ მეფის მხარეს გამოდიან და ესე იგი კიდეც არის ამისთან ისინი რომ ვინ იყვნენ იქ რევოლუციონერები ძირითადად ქართველები იყვნენ რევოლუციონერები აფხაზეთში ნუ იქნებ ზოგი რუსი იყო რაღაცა აფხაზებიდან სულ სამი არის რევოლუციონერი ცნობილი იმ პერიოდის 1905 წელს აი უშუალოდ 1-2-3 მეტი არავინ არ არის მთელი საბჭოთა პერიოდში რა თქმა უნდა ეძებდნენ რომ კიდევ ვინმე რევოლუციონერი ყოფილიყო 3-ის მეტი ვერ მიპოვეს ხო და იქ პირდაპირ ესეთი უკვე რაღაც დაპირისპირება ჩანს ქართველებს და აფხაზებს შორის იქა და იქ თავადაზნაურებმა ეხლა აი ქართულ იმებშიაც ეგეც ქართულ პრესაში და იმაში არის აფხაზმა თავადაზნაურებმა გააფრთხილეს რომ თქვენ თუ აქ რევოლუციებს და აქ არ მორჩებით ყველას გაგაძევებთ აქედან და ასეთი ის არის ხო ამიტომ ესე იგი აფხაზები არ არიან ესე იგი არავითარი რევოლუციის მომხრეები. ისინი ეს ლაკობას კონტექსტი გამიგია მე როგორც ბოლშევიკის და ეს შემდგომი ეტაპია. ეს უკვე შემდგომი 1905 წელს ჯერ კიდე არ ვიცი ახლა ლაკობა მაშინ რამდენი წლის იყო. მე უკვე 17-18-ში არიან ლაკობა ესე იგი ლაკობა არის ის რა ქვია ეშბა ეფრემ ეშბა ნიკო ესე იგი ნიკოლაი ეს რა ქვია აქერთავა ესენი იმისი ძმა ნიკოლაის ნიკო აქერთავას ძმა ბენშევიკი იყო ეს ბოლშევიკი იყო ესენი უკვე არიან მაგრამ ძირითადად ეგეც ცოტანი არიან ასეთები ძალიან ესეთი გლეხობა უფრო არ არის და თავადაზნაურობაც იმდენად არ არის და სხვა შორის აი არსებობს შემონახული არის გიორგი შერვაშიძის გამოსვლა უკანასკნელი მისი სიტყვა რომელიც იმან რაღაც აფხაზური ყრილობა იყო 1918 წელს რომელზეც ესე იგი აი სწორედ რევოლუციის პერიოდია 18 წელი რაღაც დასაწყისია ხო და ესე იგი ის გამოვიდა ხო ძმებო აფხაზებო ასე ეწოდება ამ მიმართვას ნუ რუსულად არის დაბეჭდილი მისი ეს სიტყვა
ხოდაც მებო აფხაზებო. Ჩვენ ვართო ისეთი ხალხიო, რომ ჩვენ არც ესე იგი, ну, моклет ის მოუწოდებს, რომ არავითარ რევოლუციაში აფხაზები არ ჩაერიონ. Ჩვენ არც ძალიან ბიდრები არ ვართო, არც ძალიან ღარიბები არ ვართო. Ყველას გვაქვს რაღაც შეძლებაო, თავადაზნაურობასაც და გლეხობასო, მაგრამ არც იმდენი არ არისო, რომ თავზე საყრელი ვთქვათო და არც ისეთები არ არისო, რომ ღარიბ ხატაკები ვიყოთო. Ყველანიო ჩვენ ჩვენი ლუკმაპური გვაქვს და რაღაცაო და ამიტომ ნუ დაუგდებთ ყურსო ამ სხვებსო, ვინ სხვებში ვინ გულისხმება, ნუ ბოლშევიკი ალბათ ბოლშევიკი აგიტატორები, რომლებიც თავაზობენ, რომ აი მიიღეთ მონაწილეობა რაღაც მოძრაობაში და რაღაცაში და ან შეინარჩუნეთო, იმიტომ რომ ჩვენ ვართო ესე იგი და არ უნდა დავღუპოთო ჩვენ, ჩვენი ერიო და ჩვენი და ჩვენი ერთობა და ჩვენი ესე იგი კულტურა და ის უნდა შევინახოთო. Აი ეს მისი ბოლო სიტყვა მეორე დღეს გარდაიცვალა უკვე ეს გიორგი შერვაშიძე, ეს მისი ბოლო სიტყვები იყო. Ასე რომ აი ამისთან როგორც ჩანს იმაში აფხაზეთის ლიდერებში არის ისა რა ქვია ასეთი განწყობილებები. Თუმცა მაშინ უკვე შემდეგ ესე იგი ნოე ჟორდანიას მთავრობას რა პოლიტიკა აქვს ამ პერიოდში აფხაზეთის მიმართ და კომუნისტების შემოსვლა ოკუპაცია 1921 წლის შემდეგ რა იცვლება? ესე იგი შემდეგ რა თქმა უნდა ახლა პოლიტიკური ცხოვრება აფხაზეთში არის. Იქ იქმნება ეგრეთ წოდებული აფხაზეთის სახალხო კრება, რომელიც არის აი სწორედ ნუ ასე რომ ვთქვათ აფხაზეთის პარლამენტი. Ну პირველი სულ სამი კრება იყო, სამი იყო მოწვეული საბჭო, სამი საბჭო აფხაზეთის ეროვნული საბჭო. Პირველი ორი როგორც ჩანს ყველაფერი ახლა იცით ჩემთვის ყველაზე უფრო ნაკლებად ცნობილი ეს ადგილებია, იმიტომ რომ მე უშუალოდ ამაზე არ მიმუშავია. ძნელი არის დავეყრდნო ისტორიკოსებს, რასაც წერენ. Და ესე იგი აფხაზები თვლიან, რომ ქართველებმა დაშალეს პირველი ორი საბჭო და მესამე აირჩიეს. მამაჩემის მამაც ეს რომელი წელია? 18 წლიდან 21 წლამდე აფხაზეთის ეროვნული საბჭო არსებობს. Ხომ თითქოს პირველი იყო უშუალოდ აფხაზური, შემდეგ უკვე სხვებიც იყვნენ. Მე არის ბრძოლა იმაში, რომ აი ახალჩასულმა ხალხმა, ვისაც აფხაზეთში არ უცხოვრია, აი თქვა ჩასახლდა აფხაზეთში, მას უნდა ქონდეს უფლება, რომ არჩევნებში მონაწილეობა იყოს და ხმამიც თუ არ უნდა ქონდეს. ესე იგი აფხაზები ამბობენ, არ უნდა ქონდეს ახალჩამოსულ ადამიანს, ქართველები ამბობენ, თუ დემოკრატია არის, უნდა ქონდეს და ასე შემდეგ. ხო გასაგები ახლა იმათ რატო არ უნდათ, რომ ზედმეტმა ახალმა ხალხმა აფხაზე არცაიდან არ ჩამოდის, ისევ ჩამოდიან ქართველები, ჩამოდიან და შეიძლება სხვა ვიღაც ჩამოდის რუსეთიდან გამოქცეული. ხო მაგალითად მამაჩემის ბაბუა იყო ამ საბჭოს, მამაჩემის мама ამ საბჭოს წევრი. Ну, უფრო ის მუშაობდა საკითხებზე, მაგალითად აფხაზეთის ავტონომიის საკითხებზე, საქართველოს შემოადგენლობაში იყვნენ ასეთებიც, ესე იგი იგივე ჟორდანიას ხდებოდა ამ საკითხზე. Მაგრამ მამაჩემის ბაბუაც წერს ერთ იმაში, მე სამწუხაროდ ახლა განადგურებულია ის დოკუმენტები, ხო არქივი ხომ განადგურდა ომის დროს 1992 წელს გაგრის აღების შემდეგ დაწვეს ის არქივი. Ხო და ესე იგი ცოტა გაუგებრობა არის როგორც ჩანს აფხაზ და ქართველ პოლიტიკოსებს შორის, მაგრამ ბოლომდე მაინც ესე იგი საბჭო მუშაობს, იქ აფხაზებიც არიან, ქართველებიც არიან. მესამე გაუგებრობა რა ნაწილში? გაუგებრობა არის ესე იგი ну, მაგალითად არის გამოქვეყნებული ესე იგი ეს დოკუმენტები თბილისშიც არის, მაგალითად აი ბაბუა ჩემი ამბობს მაგალითად იქ საბჭოზე, რომ ჩვენ არ გვეყარება ეჭვი არავის, რომ აფხაზეთი არის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შემადგენელი ნაწილი, მაგრამ რატომღაც ვერ მოახერხეთ რაღაცების გარკვევა და რა ნაწილშია ძირითადად, იცით რომ ესე იგი მაინც ეს აფხაზეთის სტატუსი დარჩა გაუსაზღვრელი. თუმცა ესე იგი ვამბობთ, რომ არის ავტონომია აფხაზეთის, მაგრამ ავტონომია ხო უნდა იყოს იმითი გამაგრებული რაღაც კანონით, ხო რაღაც აი რა რას ქვია ავტონომია?
ხო, აი ეს არ მოხდა. Ამიტომაც გაჭიანურდა რამდენადაც მე ვიცი საქართველოს ავტონომიის, საქართველოს კონსტიტუციის მიღება, რომ აფხაზეთის კონსტიტუცია ვერ დაიწერა. Იმიტომ რომ ამიტომაც ესე იგი საჩქაროდ მერე მიიღეს უშუალოდ რომ თებერვალში, როდესაც უკვე რუსები იყვნენ თბილისზე მომდგარები. Ანუ ის რომ ესე იგი აფხაზეთის autonomia rasnishnavs abkhazetis konstitutsia ra ari ai es ver miagtsies iqo amaze kamatebi iqo amaze ragats shekhvedrebi soxumidan chamodioda tbilisi khalkhi salaparakot tbilisidan soxumshi midioden es midioda politikuri protsesi midioda magram ai im ornakhevare tslis ganmavlobashi ver mokherkhda amis gaketeba samtsukharoa es ambavi rom ase iqo kho magram esegi რაღაცის ეშინოდათ ახლა ერთი ქართველი ავტორი წერს მაგალითად რომ მე მგონიო ეს ეშინოდათო ქართველებსო აფხაზების სეპარატიზმისო მაგრამ მე უკვე გამოცდილებამ მაჩვენა რომ სეპარატიზმი ყველაზე საშიში იმ დროს როდესაც პოლიტიკოსები ვერ ბედავენ რაღაც ესე იგი ნაბიჯების გადადგმას მე არ ვამბობ ისეთი ნაბიჯების როგორც ჯარების შეყვანა და რაღაც ცეცხლის და იმის გაჩენა არის არამედ უნდა გავაკეთოთ ისეთი რაღაც ნაბიჯები რომელი თითქოს არ არის საეჭვო არის, თითქოს არის ვიღაცებს არ მოეწონებათ შეიძლება, მაგრამ სხვანაირად არ შეიძლება. Თუ კომპრომისებს არ ვეძებეთ, ეს დღევანდელ დღესაც ეხება და ყოველთვის ეტყობა ეს ასე იყო, თუ რაღაც კომპრომისები არ მოუძებნეთ, თუ კარგად არ გავიზიარეთ ორივე მხრის ის ჭირვარამი და ყველაფერი, ესე იგი არაფერი გამოა. სხვა შორის აი ეს აი ნოე რამიშვილი იყო როგორც ჩანს ასეთი ის არა ქვია ასეთი პოლიტიკოსი ქართველი იმდროინდელი ქართული ესე იგი პოლიტიკური ელიტაში მახსოვს ერთი რაღაც დოკუმენტი რომელიც მე არქივში ვნახე სწორედ ამ პერიოდის არჩევნებს აფხაზეთის რომელიღაც საარჩევნო იმას საკითხებს ეხება და ნოეს ის არის რეზოლუცია აქვს ცავით დადებული, რომ თუ ჩვენ ესე იგი აფხაზეთის ის არ გადავწყვიტეთ სამართლიანად და რაღაცა, ესე იგი არაფერი არ გამოგვივა და რაღაცა. ის ახლა სამწუხარო ზეპირად არ მახსოვს. ისე კარგად თუ წერია, რომ პირდაპირ აი, ნუ აი მესიემონა რა გულზე, რომ აი ასეთი კაცი იყო, რომ აი ესე ფიქრობდა. სამწუხაროდ მთელი საქართველოს მთავრობა მაშინდელი ეთყობა არ იყო. ბევრმა არც იცოდა ეს საკითხი. მერე იცით რა არის აფხაზეთი, აფხაზეთშია მნიშვნელოვანი, თორე თბილისში უამრავი სხვა პრობლემა აქვს. თბილისში პოლიტიკოსებს მაშინდელს რამდენი რაღაც ჰქონდათ და ნუ ვერ მოხდა მოკლედ 23 თვეში. Და რაც შეეხება ესე იგი უკვე 21 წელში რო შემოვიდნენ ბოლშევიკები, უკვე ეს აი აფხაზეთში იქიდან სოჩის მხრიდან შემოვიდნენ ეს მეცხრე არმია ხო და იქ მათ დაიკავეს ეს სოხუმი მარტში 4 მარტს აი მამაჩემის ბაბუ ის მამაჩემის ბიძა ბაბუაჩემის ძმა ერთ-ერთი ის იყო მეთაური მაშინ ქართული ჯარის და ის მეთაურობდა იმ ქართულ ჯარებს რომლებიც ამ აჩერებდნენ რა ქვია ამ წითლების შემოტევას სანამ ძირითადი ნაწილები უკან იხევდნენ და ის დაიღუპა სწორედ გუმისთას ხიდზე 1921 წელს ალბათ ნუ ალბათ 3 მარტს ან 4 მარტს. ხო და ასე რომ შემოვიდნენ, ასე რომ აფხაზები იბრძოდნენ, ახლა არ არის ისე რომ სულ პრობოლშევიკური იყვნენ, მაგრამ აფხაზეთში კიდე რა მინდა ვთქვა, იყო ყოველთვის ისეთი უფრო ძლიერი გაცილებით ვიდრე საქართველოში. ის ჩრდილოკავკასიისაკენ მიხედვა გარკვეულად თურქეთის გავლენაც იყო. მაშინ ვიტყვი კიდე მოკლედ იმ ეგრეთ წოდებული თურქული ან აფხაზური დესანტის შესახებ, იმიტომ რომ იქ როდესაც ესე იგი 1918 წელს ხდება იმისი რა ქვია აი ბრესტის ზავის დადება, რომლის მიხედვითაც თურქეთმა საქართველოს ჩამოაჭრა ბათუმის და ესე იგი ახალციხის ჩათვლით მთელი სამხრეთი ნაწილი. ხო, მაშინ როგორც ჩანს ოსმალეთს აგრეთვე
Abhazetis gauchda interesi, magram Brestis zavis mihedvit Abhazeti ariqo Turketistvis. Sheidzleba amitom iqo rom ik titon Abhazebs miandes es sakitxi. Iseve rogorc 1867 tsels. 1867 წელს რო გითხარით აჯანყება იყო, იქ პირდაპირ ოსმალეთის ჯარი არ შემოსულა. Მერე კი შემოიყვანეს ჯარი, მაგრამ ეს ძირითადად პირველად აფხაზი მუჰაჯირები დაბრუნდნენ. მუჰაჯირების დესანტები გადასხდნენ სოჩიდან ოჩამჩირემდე, რამდენიმე ადგილას აფხაზი მუჰაჯირების დესანტი გადასხდა. Აი ასეთივე ამბავი ხდება 1918 წელს, როდესაც ai ragat schomal de bit muad gebien napirsta, de aclo bit ruasi, abhazi, muhajiri, samhetro mosam sahurebi, majoris opicrebi, metauroben, turketis armii opicrebi, magrametni curat hoelani abhaze biarian, gadmoshudenda, de aclo bit samiatasikatsis șesaiera rebeli, topide, topistamalida, topiera rim, mochamoitanes. Nu, cartun tauroba amaze șeșpotta, ესეგი მაშინ ესეგი მოხდა დაპირისპირება ქართულ ჯარებსა და ამ აფხაზებს შორის. Ზოგი წელია 1918 წელია. Ხო და ნუ ბოლოს აი ოჩამჩირის რაიონში მოხდა ბრძოლა. Ხო და რომლის ნუ ისინი 800 კაცი იყვნენ და უკან დაიხიეს და შემდეგ წავიდნენ აფხაზეთიდან. Ხო, მაგრამ ამ პერიოდში ქართულმა იმან სოფლები გადაწვა რაღაცა, ეს ცუდად აფხაზეთში დარჩა. Მერე მართალია საქართველოს მთავრობა ამაზე მოკლედ ის არის დოკუმენტები არის არქივში, რომ ესე იგი აუნაზღაურეს დამწვარი ისა რაღაცა, მაგრამ ნუ იყო ასეთი ამბებიც იყო, მაგრამ ამავე დროს არ ყოფილა ისეთი რაღაც, რომ აი პირდაპირ აი ქართულ აფხაზური დაპირისპირება 21 წლამდე არ ყოფილა ისეთი, რომ აი ესე იგი ეთნიკური სახით გაიყო. ისევე როგორც ქართველებში იყვნენ ბოლშევიკებიც, იყვნენ მენშევიკებიც და იყვნენ ნეიტრალური ხალხიც, ასევე იყო აფხაზეთშიც. Ხო, ხო და მე მაგალითად ჩემი ოჯახის მაგალითს ვლაპარაკობ. Იქ ესე იგი სამი ძმა იბრძოდა მამაჩემის ბაბუის ესე იგი შვილები. Იქ იბრძოდნენ ამ რუსების წინააღმდეგ, ქართული ჯარის ოფიცრები იყვნენ, ერთ-ერთი დაიღუპა მათ შორის, როგორც გითხარით. Ხო და ესე იგი ამისთან სხვებიც იყვნენ, რა თქმა უნდა. Და იყვნენ ალბათ ისეთებიც, მე ახლა არ ვიცი ის როგორ იბრძოდნენ ის აფხაზი გლეხები, რომლებიც იყვნენ გარკვეული სამხედრო ის ჰქონდა ჩექმნილი კერასი, რამდენად იყო მათი ბოლშევიკებთან ისა, მაგრამ ნუ ისინი შემდეგ როგორც წითელი პარტიზანები ისე ითვლებოდნენ. Ასე რომ ეს დაახლოებით ისეთივე იყო ვითარება და დაყოფილი ბოლშევიკები, მენშევიკები რაღაც, როგორც სხვაგან საქართველოში. Აი ესე შეიძლება. Აი ასეთი პოლიტიკური იმითი შევედით ამ საბჭოთა ესე იგი საბჭოთა ეგაში ეპოქაში. Პირველი პირი ამ დროს აფხაზეთის, ანუ მთავარი ბოლშევიკი არის ნესტორ ლაკობა, თუ სწორად მახსოვს სახელი და გვარი. ყოველთვის ნესტორი არისო, ხო. Ну, სანამ პირველი პირი თუ ვიტყვით, იყო ეს სახალხო საბჭო, რომლის სათავეში ორი ადამიანი ედგა, ესე იგი არზაყანა იმხვარი და ესე იგი ისა შერვაშიძე, ბარლამ შერვაშიძე. Ну, арзақани არ უყვართ აფხაზებს. მოღალატე თვლიან მას. ბარლამზე მე ეს არ გამიგია. აი პროტესტები აფხაზების მხრიდან, აფხაზეთის სახალხო საბჭოს მხრიდან, ისე ბარლამიდან მოდის. Მე ახლა არზაყანის ის არ გამიგია, რომ ესე იგი არზაყანი რაღაც უფრო პროქართული ჩანს. აი რომ აი სოფლების დაწვაზე და რაღაცაზე აფხაზეთის საბჭომ ის პროტესტი განაცხადა. Აფხაზეთის საბჭო, როგორც გითხარით, აფხაზეთის ადგილობრივი ორგანოა, რომელიც ცნობს საქართველოს უზენაესობას. Ხო, მაგრამ ამაზე ჯერ ხო ახლა უკვე ბოლშევიკები არიან თუ ჯერ კიდე მენშევიკები? Არა, ჯერ მენშევიკები არიან, ხო, აბარა არა. ეს ბოლშევიკები რო ჩამოვიდნენ, რა საბჭო ვიღა გააჭაჭანებდა იმ საბჭოს. Ხო და ესე იგი ასე რომ ესე იგი
ასე რომ პირველი პირები მაინც აფხაზეთის ითვლებოდნენ ეთნიკური აფხაზები. Შემდეგ როდესაც მოდის უკვე ხელისუფლება ბოლშევიკებისა, იქაც ესე იგი მოდიან ისევ აფხაზები ძირითადად. Არიან ქართველებიც ხელისუფლებაში, მაგრამ ესე იგი მაინც ესე იგი ჯერ პირველი პირი არის თუ არ ვწდები ესე იგი ეფრემეშბა. Ხო, შემდეგ ეს რევკომი იქნება, აფხაზეთის რევკომი. Ხო, ყოველგვარი რევოლუცია რევკომით იწყება და აი სამი ადამიანია, ესე იგი ისა რა ქვია, ლაკობა, ეშბა და ისა რა ქვია, აქირთავა. აქირთავა ის არის სამურზაყანოელია, მაგრამ ეს აფხაზური გვარია. Თუმცა ხლა რამდენად კარგად იცოდა უკვე კოლამ ოჯახეთს სახელით ვამბობ მე. Ჩემი мама ჩემის მამიდის ქმარი იყო. ხო, ეს არ ვიცი, მაგრამ ნუ აფხაზები იყო, რა თქმა უნდა. ისინი აფხაზებად თვლიდნენ თავს მაშინდელი სამურზაყანოელები. Ხო, და ეს ეშბა იყო ოჩამჩირიდან, ხოლო ლაკობა არის ისა რა ქვია, გუდაუთიდან. სხვათაშორის ლაკობა იყო მარტო გლეხი, თორე ესენი აზნაურები იყვნენ. ლაკობა დიდი ხნის განმავლობაში არის ფაქტობრივად გავლენიანი პირი, გარდაცვალებამდე ფაქტობრივად. ამ კაცის შესახებ მინდა მომიყვეთ და მათ შორის საიდან ქონდა მას ის რეპუტაცია და ავტორიტეტი, რომელიც თითქოს რაღაცა უცნაურად, მაგრამ ქონდა იმ პერიოდის აფხაზურ საზოგადოებაში. Რა განაპირობებს ამას და ზოგადად ვინ არის ეს ადამიანი? Აი იმ პერიოდის ისტორია რო დამანახოთ მისი მონაწილეობით. ესე იგი, ესა რა ქვია, ლაკობა, ნუ არა გავლენიანი კაცი იყო, კი. ისეთი მის ის იყო რა ქვია, გუდაუთელი იყო, როგორც გითხარით, სოფელ ლიხნიდან, ხო, და იყო ესე იგი მაშინდელი აფხაზეთის, ნუ რომელი წლიდან არ მახსოვს, თვლად 21-დან არა, მაგრამ ფაქტიურად 20-იან წლების დასაწყისიდან 36-ში გარდაიცვალა. ხო, ესეთი. Ну, აფხაზები იმას თვლიან, რომ ის ცდილობდა აფხაზების ესე იგი დაცვას ამ რეჟიმის პირობებში. Მაგალითად, რომ გვიან გაატარაო აქ აფხაზეთში, მაგალითად არ ყოფილა რაღაც 24 წლის აჯანყების მსგავსი გამოსვლა აფხაზეთში არ ყოფილა. აფხაზეთში ძალიან თითქოს რბილად გაიარა იმან კოლმეურნეობების შექმნა, იმიტომ რომ ეს კოლმეურნეობები ფაქტიურად უფრო გვიან შეიქმნა, ვიდრე ესე იგი სხვაგან რაღაცა. შესაძლებელია მართლაც ლაკობა რაღაცნაირად იმას შვებოდა, იცავდა ამათ, თუმცა ბოლშევიკების ცოტა ისიც არის. Ну, 32 წელს, როცა ეს აი ეს ბოლშევიკური ეს კოლმეურნეობები აფხაზები უკვე აჯანყებას აპირებენ. Იქ დიდი ისინი იყო, ესე იგი გუდაუთის რაიონში შეკრებები, მთელი აფხაზეთის სოფლებიდან, აფხაზური სოფლებიდან მოდის იქ ხალხი, მონაწილეობენ იმაში და ესე იგი მოითხოვეს, რომ ესე იგი ან უნდა თურქეთში გადავსახლდეთ, კოლმეურნეობა არ გვინდა, ან თურქეთში უნდა გადასახლდეს, ან აჯანყება უნდა დავიწყოთ. მათ კიდევაც ესე იგი ახლა შეიარაღება ყველა აფხაზებს ჰქონდათ სახლში. ესე იგი 1930 წლის ერთი ჟურნალი აგანოკია, იქაც არის მაგალითად აფხაზი გლეხები და პირდაპირ კიდიათ რევოლვერები, კიდიათ და რაღაცები. შეიარაღებული იყო ხალხი, ხალხი იყო შეიარაღებული საბჭოთა პერიოდშიც. ხო, მაგრამ ესე იგი აი ვაზნების გამოსაყიდლად ხალხი გამოაგზავნეს უკვე სოხუმში და ის გპუ-მ დააპატიმრა ეს ხალხი. ხო, რაღაცები, ნუ მოკლედ ბრძოლისთვის ემზადებიან. შეთავაზეს აგრეთვე ქართულ და სომხურ სოფლებს, რომ თქვენს შემოგვირდითო და ერთად დავიწყოთო ბრძოლა ბოლშევიკების წინააღმდეგ, მაგრამ იმათ თავი შეიკავეს შეერაღებული გამოსვლისგან. ხო, მაგრამ ამის შემდეგ ესე იგი მაინც მოხდა ისე, რომ მოახერხეს, თუმცა უკვე ის ჯარები იყო, საბჭოთა ჯარები მობილიზებული აფხაზეთში, აი გპუ-ს ჯარები იყო ჩაყმანილი. ხო, და მაგრამ ესე იგი მოატყუეს ფაქტიურად ხალხი, დაშალეს და შემდეგ უკვე ლიდერები, ვინც იყვნენ ამ მიტინგების და რაღაცის, ისინი ცალ-ცალკე დაიჭირეს და სწრაფად ესე იგი აკრიფეს და შემდეგ დახურტეს და ასე შემდეგ. ასე რომ ყველაფერმა ამან დააგვიანა აფხაზეთში გატარება ამ იმისი.
glechori, ese gii colme urnobe bis gatareba, ai duripșis egrețo debuli, duripșis ese giam grilobe madarac, sopel duripși hdebode, stavși grilobe bide, isini gamosulebi, agenre bis sina ardec. Agenre bis motchovnit, bolșevge bis sina ardec. Hoda ese gii rogorc gitarit, mohta mere ese gii. Ozdatexmetzels, lakoba gardaicuala. Gardaicuala este tbilisci. Mulod nilat gardaicuala lakoba. Sim sagamos este beriestani osahši. Nu, eu așimes mastan. Șemdec cavide nertata pirveli kartuli balet is premierazem, zece abuki. Da, ik lakoba cudat gahta. Am gadmovid, gamovid, echiden, ardarcea spectacle, bolumde, tabrunda, tavis, sastum roșida, nu e gimba mesmogota. Nu abhaze ce e tulebarom, e cu ikoela zgera, misirom, e zberia stan sahši, e omocamluli. Ramdeina testoria, e hlame, e nam duile tarvici, e sambavi. Hoda, ma e segi, lakoba șemdek, ukwe. Hoda, e se lakoba. Mă uit la Stalin și Piradatic Nobda. Ki, rogorar, Piradatic. Raghana Pirobebda, Sabolo Džamšit, un dat comunist, evis, bolševik, evis, șignit, autoritate, romelic, mas, raga s-a zresit, adzileu, dat un dat semi sașuale bașro, perias, da, iris, pireboda, evis, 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 Machoris forma martelobis, rogorit da autoritetis, rogorit maskonda abhazeci, da, ucnauria, da, ucnauria, sabčota kavširis pirobebši. Izidra, abhazetis titon dgomar robas, es mardolakob mereciko, igive Hruščovis damu urt ahlobloba abhazetis pirvel pirtanim rakvia Bhajbastan, radu abhazeti iqo kururti, sakururto mkhare iqo. Qvele eseni sada dasasveneblat chamodioden abhazetshi, Stalinidan moqolebuli da Gorbachovit damtavrebuli. Sabchota tavrobis sabchota kveqnis upirvelesi pirebi qvela isvenebda abhazetshi. Asat pirobebshi tsxadia isin ro chadioden igragnoba Tbilisidan chavidoda kholme ik sakartvelos tsekas pirveli mdivani shekhvdeboda. Mise teritoriei, cum agram, abhazetis, pirueli, esegi, saulko comitetis, pirueli, divani, ideu promete, esegi, isegora, cu e maspinzeli, amito mes kavšire bigo. Și unde lakoba stavistruze, bodiši Stalin stavistruze, abhazetan kunda kavšire, man abhazeti ciho, tavisi revoluțiuri mozraubis periodi. Hlmiaruici mașini, icnobda tuara, lakobas, aruici, memgoniara, argami, armahsovsehla, veruixse nepragata, smagra. Holčem toši, tavidan vi is, iqo lakobastan, esegi, nu, ahlos iqo, icnobda mas. Ramdeinatac abhazebi ceren, beriac man pirvelamat lakobam tsarudgina Stalins. Hoda, amitomac bunebrevia rom iqo Abhazet uprometi ragatsnaerat gavlena konda mtlienat sabchota kavširshi videre sva avtonomiur respublikebs. Garda amisa abhazet kide statusits ar konda qoveltvis es avtonomiuri. 1931 წლამდე abhazets konda isetive statusi rogorc sakartvelos sabchota respublika, sabchota socialisturi respublika. Ubralot ak Atas frasos de articolis bolosos de orcelși, mohda esegi am Republicii Șesule Sakartvelos Șemadgenlobași. Es ertaderti șemtchovai, o sapciota kavširshi roca, erti mokavširi Republica, șevide meore mokavširis Republicii Șemadgenlobași. Aka esegi es ozda ori, ozda samt, lepši hdeba es ambavi. Am șemtchovai, ehla miarvici, lakoba, ისე ჩუმად რას აკეთებდა, მაგრამ აი მისი გამოსვლებია შემორჩენილი, მისი ესე იგი სტატიებია, რას იმსურო, ჩვენ ქართველებთან ერთად უნდა ვიყოთ საქართველოს შემადგენლობაში, აფხაზეთის ეკონომიკა რაღაც უფრო მეტად გაიზრდება, უფრო რაღაც ეს ნუ რაც ის იყო ყოველ შემთხვევაში მოსკოვიდან რა ისიც მოდიოდა ეტყობა, იმას ეს მხარს უჭერს და თავისი გამოსვლებში ეს მას აქვს. Ხო, ესე იგი, სტატუსი როგორ იყო, როდესაც მოხდა აფხაზეთის გასაბჭოება და საქართველოს გასაბჭოება,
ხო, აფხაზეთის გასაბჭოების თარიღი ითვლება 4 მარტი, როცა აღებული იქნა სოხუმი და თბილისის 25 თებერვალი, როცა აღებული იქნა თბილისის თორე. Შემდეგ კიდევ აგერ მარტამდე გაგრძელდა ამ საქართველოს გასაბჭოება, ფაქტიკურად დე-ფაქტო გასაბჭოება. ხო, ამის შემდეგ, ესე იგი, აფხაზეთს თავიდან მიენიჭა დამოუკიდებელი რესპუბლიკის სტატუსი, ისე როგორც საქართველოს. Აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. Შემდეგ უკვე რამდენიმე თვეში დაიწყო აი ეს პოლიტიკური პროცესი, თუ როგორ შემოვა საქართველოს შემადგენლობაში აფხაზეთი, საბჭოთა საქართველოს შემადგენლობაში და გამოი ასეთი უნიკალური ვიტყვით, იმიტომ რომ მე მეორე სხვა რამე თუ იყო ასეთი საბჭოთა კავშირში მე არ მაგონდება. ესე იგი სადაც დაწერეს ასე რომ ესე იგი აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა მოლაპარაკებების ისა შეთანხმების შედეგად ნაასნავანი დაგავორა ესე იგი შეთანხმების შედეგად შედის საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკაში. ამიტომ ზოგჯერ მოკლედ აფხაზეთზე პირდაპირ წერდნენ დაგავორნე რესპუბლიკა მოლაპარაკების იმხრივ რო აი მოლაპარაკებების შედეგად. Ანუ არა უპირობოდ აი საქართველოს ნაწილია მორჩა და გათავდა, არამედ ეს როგორც დაახლოებით როგორც ფედერაცია, კონფედერაცია კეთდება, მაგრამ რეალურად ფედერაციას ეს არ ერქვა. ამაზე აფხაზები ცდილობდნენ რომ აეყვანათ ეს სტატუსი ფედერაციამდე. 1925 წელს იყო აფხაზეთის კომისიის შექ რაღაც საბჭოთა კონსტიტუცია უნდა დაწერილიყო და აქ აფხაზებმა ცადეს რომ ასეთი ის გასულიყო სიტყვები იქ აფხაზეთი შედის საქართველოში ფედერაციული ესე იგი ფედერაცია ფედერაცია ხო ფედერაციის საფუძველებზე შედის საქართველოში. Აი ესე თბილისმა ეს არ დაუშვა და მოსკოვმაც არ მხარი დაუჭირა თბილისს თორე ესე იგი დარჩა ისევ ეს ხელშეკრულების რესპუბლიკა, მაგრამ ფედერაციის სიტყვა არ იქნა აქა. 31 წლამდე ასე იყო და 31-ში კი უკვე როგორც საერთოდ როცა უკვე გამაგრებულია ხელისუფლება რაღაცა, ისე შეცვალეს ადვილად, რომ მიიღეს ამ იმაზე რაღაც ვიღაცამ თქვა, რომ ახლა გვეყოფა, უნდა გავხდეთ ჩვენ ავტონომიური რესპუბლიკა, როგორც სხვები არიან და ნუ მართლაც ესე იგი ის სხვა არც ერთი ასეთი ხელშეკრულების რესპუბლიკა საბჭოთა კავშირში არ იყო და ნუ ჩათვალეს რომ ესე იგი ყოფილიყო ავტონომიური რესპუბლიკა და ამას რაღაც დიდი ის არ გამოუწევია და უშოთ წინააღმდეგობა. თქვათ მაგალითად 21 წლიდან არის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა საქართველოს შემადგენლობაში, საბჭოთა საქართველოს შემადგენლობაში იყო 21 წლიდან აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა. 22 წელს შეიქმნა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი და ის იყო 22 წლიდან და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა იყო დე-ფაქტო 1931 წლიდან. თუმცა მანამდე ესე იგი იყო როგორც გითხარით ხელშეკრულების რესპუბლიკა, მაგრამ ისე ფაქტობრივად თუ ვიტყვით, ისე ფაქტობრივად ეს იგივე ავტონომიასავით იყო, მაგრამ მაინც რაღაც ფორმალურად უფრო მეტი ესე იგი აფხაზეთს რაღაც სხვანაირი უფლებები ჰქონდა რა, რაღაც მაშინელ დოკუმენტებშიც რაღაც რო ხედავთ, უფრო ქართული ნაკლებად არის წარმოდგენილი. შემდეგ უკვე ასე იყო, ხო, ჯერ წერია აფხაზურად, მე საქართველოში როგორ იყო მთლიანად საქართველოში დოკუმენტზე, ხო, ჯერ ქართულად ქუჩები მაგალითად, ჯერ ქართულად, მერე რუსულად. აფხაზეთში იყო ჯერ აფხაზურად, მერე ქართულად, მერე რუსულად. ხო, აი მანამდე ქართული მანამდე არც იყო ფაქტობრივად აფხაზური და ის იყო რუსული თუ რაღაცეები. უფრო მეტად რა თქმა უნდა შემოდის უფრო 31 წლის მერე ქართველობა იქა ქართული რაღაც და შემდეგ კიდე უკვე 30-იანი წლების რეპრესიების შედეგად, როცა მთელი ეს ლაკოვას კლანი იქნა განადგურებული მისი ოჯახის ჩათვლით, ფიზიკურად განადგურებული, მათ შორის ახალგაზრდა ბიჭები და რაღაცა მეშვილები? ერთი შვილი ყავდა ლაკობას, რაუფ ლაკობა, რომელიც მამაჩემის მეგობარი იყო ბავშვობის. ჩვენი ოჯახები, ესე იგი ბაბუაჩემის ოჯახი და ლაკობას ოჯახი, გვერდ-გვერდით ცხოვრობდნენ, მაგრამ არ ჰქონდა თუ დიდი ურთიერთობა. მამა ბაბუაჩემი იყო იმისი მთავრობის წევრი,
Sakart Abkhazetis, ჯანმრთელობის დაცვის სახალხო კომისარი იყო. Სხვა შორის ის იყო ერთადერთი უპარტიო სახალხო კომისარი საქართველოში, ბაბუაჩემი. Ხო, მაგრამ მას მაინც და მაინც ლაკობასთან არ ჰქონდა ურთიერთობები ისეთი, იმიტომ რომ მაინც სხვადასხვა იმიდან იყვნენ წარმოშობით, სხვადასხვა პოლიტიკური და სოციალური წარმოშობა ჰქონდათ. Ხო, მაგრამ ბავშვები მეგობრობდნენ, ბიჭები ერთმანეთში მეგობრობდნენ. Აი რაუფი დაიჭირეს 16 წლის, ის დაახლოებით 2 წელი იყო იმაში, ციხეში ისდა. Masan ertat, nu, amavedros kide svebits, am taobis shvilebi, am lakobas klanidan, da, shemdeg 18 tsilis ro gaxden, gaasamartles da dakhvrites rogor tsrulzluanebi. Kho, lakobas klans ro vambob, imto ro martle es dajghupeba iqo, romelis esegi martle abkhazatshi qualapers eseni akontrolebden. Magram fizikurat gaanadgures. Amis shemdeg ukve khdeba ახალი ხალხის ჩამოსვლა და თანდათანობით უკვე 40-იან წლების დასაწყისში უკვე ქართველები შეიცვალა და მერე უკვე ხდება პრაქტიკულად აი ომის დამთავრების შემდეგ დამთავრდა თუ არა ომი ცდა იმისა რომ აფხაზების გაქართველება მოხდეს ეს ძალიან დიდი შეცდომა იყო თუ ჩვენ აფხაზურ ქართულ ურთიერთობებს შევა იმას შევიზევთ რა თქმა უნდა ეს ქართული მხრიდან. ახლა მე თვითონაც წერ ადრე რომ არ შეიძლება ეს ყველაფერი ქართველებს დავაბრალოთ, მე ეს მიწერია რომ ესე იგი იმიტომ რომ იმ დროს ხდებოდა პოლიტიკა ასეთი იყო საბჭოთა კავშირში რომ პატარა ხალხები შეუერთოთ დიდ ხალხებს. თუნდაც რომ ვნახოთ აი ხალხების რაოდენობა საბჭოთა კავშირის ოფიციალურად აღიარებული ხალხების რაოდენობა 1926 წლიდან 1999 წლამდე როცა არჩევნების წინ იყო ხოლმე აღწერები და რაღაცა სულ უფრო მცირდება და მცირდება რაოდენობა აი ხალხების რაოდენობა ხო და როგორც ჩანს ასეთივე ის უნდოდათ ქართველი გაქართველება აფხაზეთის აფხაზების ხო და აფხაზური სკოლა, რომელიც იყო 4 კლასამდე აფხაზურ ენაზე, შემდეგ კიდე რუსულ ენაზე გრძელდებოდა და აფხაზური როგორც ენა რჩებოდა. Ეს იყო გაუქმებული და ქართულ სკოლად გადაქცეული, რომ პირველი კლასიდანვე უნდა ყოფილიყო ქართული ენა. ამან ძალიან გამოიწვია აფხაზებში ეს ცუდად დაიმახსოვრეს ძალიან ეს მოვლენა. ძალიან ეს ახსოვთ აფხაზებს, იმიტომ რომ ესე იგი ამ სკოლებში ბავშვები, რომლებმაც მანამდე აფხაზური არ იცოდნენ, არადა აფხაზური მაშინ ბოდიში ქართული არ იცოდნენ. ქართული ენა აფხაზეთში იმდენად არ იყო, როგორც დაუშვათ ჩვენ გვახსოვს 70, ну, ჩემი ხნის ხალხ 70-იან წლები, 80-იან წლები, მანამდე არ იყო. აქ სალაპარაკო ენა აფხაზეთში ქალაქებში, რა თქმა უნდა, იყო რუსული. სოფლებში ახლა გააჩნია ქართული სოფელია, ну, ალბათ უფრო მეგრული ან სვანური სოფლები მთაში გაჩნდა 20 საუკუნის დასაწყისში კოდორის სათავეებში. ხო, მეგრული სვანური, ხო, თვითონ ქართული სოფლები რჩიჩდება 40-იან წლებში, ესე იგი რაჭველების ჩამოსახლებით, იმერლების ჩამოსახლებით. ხო, აფხაზურ სოფლებში აფხაზური ენა, სომხურ სოფლებში სომხური ენა, ბუნებრივი ესა. ყველა თავის, მაგრამ აი საერთო ენა, სახელმწიფო ენა, ასე რომ ვთქვათ, ოფიციალური რუსული იყო. იმაში მიდიხარ მაგალითად რაღაც სახელმწიფო ორგანოში რაღაცაში, ეს ყველგან რუსული იყო, ხალხი ეს შეჩეული იყო ამას. ხო, ეს პრაქტიკულად სანამ არსებობდა საბჭოთა აფხაზეთი, ყოველთვის ასე იყო და მნიშვნელოვანწილად ეხლაც ასეა. თუმცა რა თქმა უნდა, აფხაზურმა ენამ უფრო აიწია სტატუსმა. დღეისთვის რაღაც თუნდაც დამწერლობაც იცვლება, ხო? დამწერლობა. დამწერლობა ერთი 4 ჯერ შეიცვალა აფხაზური. აფხაზური დამწერლობა, როგორც გითხარით, შუა საუკუნეებში არ არსებობდა. თუმცა ახლა ზოგი ცდილობს რომ რაღაც დაამტკიცოს, მაგრამ არ გამოა. სანამ რეალურად თუ რამეს არ იპოვიან, ისაც რომ აი აფხაზური წარწერა არის, მე ვერ დავიჯერებ რაღაც ის
რაღაცა ესეთ მოსაზარებებს. აი საბჭოთა კონტექსტი როგორია, აი ნობრივი პოლიტიკის ფაქტორი. ხო, ესე იგი, თავიდან აფხაზური დამწერლობა შექმნეს რუსებმა 1860-იან წლებში. ეს გააკეთეს რუსიფიკაციისთვის. Მათ არამარტო აფხაზური შექმნეს მეგრული, სვანური, ჩეჩნური დამწერლობა, ოსური დამწერლობა. Ეს იყო იმისთვის, ესე იგი, მოგონილი, რომ ეს კერძოდ აი აფხაზეთში რო აფხაზებიო თავის დამწერლობა არ აქვთო და ან ქართულზე არ გადავიდენო, ან თურქულზე არ გადავიდენო და ესე იგი, რო ესე იგი მათო თავისი ეს ლიტერატურა მაინც არ ექნებათო და ბარეღამო დაიწყონ ვაი იმ დამწერლობით, რასაც ჩვენ შევუქმნითო და შემდეგ ამით აქედან უკვე რუსეთის რუსიფიკაციას უფრო მოვახერხებთო. Ნუ ეს კოუზი ამ შემთხვევაში ნაცარში ჩაუვარდათ რომ მიტყვიან, იმიტომ რომ არავინ არ ესე იგი გარუსებულა ამით, ვისაც არ შევუქმნეს ესე იგი ენები. Ну, სამეგრელოში მაგალითად ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეხვდა იქ ადგილობრივი ინტელიგენციის მხრიდან. კირილიცა თიუდოდათ ამის შექმნა? Იცით რა, ძირითადად კირილიცა, მაგრამ ზოგიერთი ისეთი სიტყვები, რომ ასოები წ, ჭ, ყ, ამას ქართულს იყენებდნენ, თორე ძირითადად კირილიცა. Და მეგრული უნდა ყოფილიყო, ვთქვათ, ბოდიშით კირილიცას და ქართულის ნაჯვარი, ანუ ხო, ხო, ასეც იყო, კიდე შეიქმნა ეს აშორდიამ, ვიღაც აშორდია მასწავლებელი იყო. ესეც აშორდია არ არის, სხვა შორის ზოგჯერ ერევათ ხოლმე აშორდიას აზნაურები ეგრეთ წოდებული რომ იყვნენ. Ერთი სხვა აშორდია იყო, რომელიც აი აზნაურობის იმებს ყალბას იგელებს აკეთებდა. ხო და ეს აშორდია მასწავლებელი იყო. ახლა მეც არ ვიცი მის შესახებ ბევრი არაფერი. სამწუხაროდ ჩვენთან ამისთან ხალხზე არაფერს არ წერენ. Არადა საინტერესოა ესეც ყველაფერი. Ხო, ხო და მოკლედ მან შექმნა ეს მეგრული ამბანი, მაგრამ არ იმუშავა აბსოლუტურად ამ ამბანმა. ისევე როგორც სვანური ამბანი, ლუშნუ ამბან, ასე ერქვა სვანურ ამბანს. Სვანურად, ესე იგი, სვანური ამბანი, ლუშნუ ამბან, მაგრამ ის არ იმუშავა. აფხაზურმა ამბანმაც არ იმუშავა თავდაპირველად. თუმცა ძალიან ცნობილი რუსი ენათმეცნიერები იყვნენ ჩადმული საქმეში. Შემდეგ აი აფხაზ იმებს, რა ქვია, იყენებდნენ, რო აი შემდეგ როგორც იმებს, აი ენის მცოდნეებს, მაგალითად გრიგოლ შერვაშიძე იყო გენერალ ლეიტენანტი, ცნობილი პიროვნება აფხაზეთში, მას წააკითხეს ეს და მან მოიწონა, რომ კარგი ამბანიაო და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ამბანს არავინ არ ხმარობდა. რეალურად რა ქნეს, რომ მაშინ მიდის 60-იან წლებში აფხაზების გაქრისტიანება. აფხაზები ადვილად ბრუნდებიან ქრისტიანობაში, ესე იგი წელიწადში ათასობით ოჯახი ინათლება. Ხო და ესე იგი მათთვის იწერება უკვე აფხაზურ ენაზე გამოდის ეს ლიტერატურა, მაგრამ მაინც არც გლეხობაში და არც თავადაზნაურობაში ეს ამბანი მაინდამაინ არ გავრცელებულა. Შემდეგ უკვე როდესაც აფხაზური ლიტერატურა ჩდება მე-20 საუკუნის დასაწყისში, ეს გიორგი იმისი გულიასთან არის დიმიტრისთან დაკავშირებული. Ну ман უკვე რაღაც პირველი ლექსები აფხაზურად, რაღაცა გაზეთი, პირველი გაზეთი და ასე შემდეგ და უკვე ჩდება რაღაც აფხაზური. Მერე საბჭოთა პერიოდში კომუნისტები თავიდან არ იყვნენ ისეთი რუსიფიკატორები. Ისინი უფრო ისეთი მთლიანად, მათი მიზანი არა რუსეთი იყო, არა მთლიანად სოფლიოს დაუფლება იყო საჭირო. Ამიტომ ისინი უფრო ინტერნაციონალური იყვნენ. მათ ეს რუსული მასე შექმნილი ამბანები, ნაციონალური ამბანები გადააკეთეს ლათინურზე. ხო, შეიქმნა აფხაზური ლათინური ამბანი. მერე კიდე შეიცვალა ეს ქართულ ამბანად. ქართული ამბანი უკვე ეს 30-იან წლებში, როცა აფხაზეთის გაქართველება უნდა დაიწყოს. ქართული ამბანი სხვათა შორის მე ძალიან ვიცი ესეთი ხალხისგან, მათ შორის მამაჩემისგანაც პირველ რიგში ვიცი, აფხაზურ დამწერლობას ყველაზე, აფხაზურ ენას ყველაზე კარგი ამბანი იყო ქართული ამბანი. იმიტომ რომ ყველაზე მეტად, ესე იგი, ქართული ამბანი უხდება აფხაზურს, წიყ რაღაცა ასეთი ამების ბგერებით და რაღაცა. და ის იმდენად იყო პოპულარული, რომ აი გლეხობა, რომელიც თავის დროზე აი ამბანი ისწავლეს სკოლაში, ეს ამბანი იყო ძალაში 1954 წლამდე, მერე ისევ კირილიცათი შეიცვალა, მაგრამ სხვანაირი კირილიცათი, ეს უკვე ის
62-წლის ამბანი კი არ იყო, მაგრამ ნუ იმის ნაირი, ისე რუსულის ბაზაზე, მაგრამ უკვე სხვა ამბანი. ხო, ესე იგი, ეს კიდე აი მეც კიდე მახსოვს მაგალითად, რომ როცა აფხაზურად წერდნენ წერილს, აი ქართული ასოები წერდნენ 80-იან წლებში, ჯერ კიდე მე მახსოვს, რომ ხალხი იყო, რომელიც ისევ აფხაზურად, აი გლეხები ისევ წერდნენ ამ ქართული ასოებით. მაგრამ შემდეგ საქმე გააფუჭა სწორედ ამ აფხაზების ძალით გაქართველებამ და ეს გავრცელდა უკვე ამ ამბანს. ეს განათლების რეფორმის გარდა რაში გამოიხატა? ყველაფერში, საკადრო რეფორმებში. მთელი აფხაზეთის ხელმძღვანელობა უმაღლესი თანამდებობებიდან და დაწყებული და პრაქტიკულად აი კოლმეურნეობის თავმჯდომარეებით დამთავრებული იყო საქართველოდან, აი აქიდან გაგზავნილი ბოლშევიკები. ადგილობრივ ქართველებსაც არა წინაურებდნენ. ადგილობრივი ხალხი არ იყო. ერთი ორი აფხაზი იყო მარტო ხელისუფლებაში, გვარებს არ დავასახელებ ახლა, რომელიც ესე იგი რომლებიც დელბა იყო მაგალითად ერთი, რომლებიც უფრო ისეთი თანამდებობები ჰქონდათ, მაღალი თანამდებობა, მაგრამ რო არაფერს არ წვეტავს და აი ესენი იყვნენ. მაგრამ მეტი არაფერი არ იყო ფაქტიურად. ხო და შემდეგ ესე იგი დანარჩენი ესე იგი სულ ესე იგი ჩამოსული კადრები. ჩამოსული კადრები. შემდეგ ესე იგი ძალიან წავიდა მაშინ იმის გამოცვლა. სახელწოდებების, გეოგრაფიული სახელების, ტოპონიმის ცვლა. ესე იგი, ჯერ ახლა ხშირად გაიგებთ ხოლმე ზოგჯერ აქ, რომ ჩვენ ვცვლიდით არა იმას, რა ქვია, აფხაზურ სახელებს, არამედ რუსულ სახელებს. რატო? იმიტომ რომ აფხაზების გასახლების მერე ბევრი სახელწოდება რუსულით შეიცვალა. გეჩრიფში იყო და გახდა ერმოლოვსკაე, ეს შემდეგ ნორმდელი, ესე იგი, მაგრამ ამ ერმოლოვსკაეს დროს იმას ლესელიძე დაარქვეს, იმას ყოფილ ცანდრიფშს განთიადი დაარქვეს. აი საბჭოთა პერიოდის რუკა რო ნახოთ აფხაზეთის, ძალიან ბევრია სალხინო, წალკოტი, კულტუბანი. კულტუბანი რა არის, თუ ვიცით? თურმე ესე იგი ოდესღაც იქ რაღაც კულტურები დაირგა 30-იან თუ 20-იან წლებში. ხო და იმ ადგილს ეძახდნენ კულტუჩასტკი, როგორც გითხარით, რუსული ენა იყო იქ ოფიციალური ენა, ანუ კულტურული უბნები. და შემდეგ იმ ადგილას უკვე ჩამოსახლებული ხალხი დაასახლეს ქართველები და სოფელს დაარქვეს კულტუბანი. ხო, ასეთი რაღაცები. მერე ეს უამრავი ესენი ისეთი ბოლშევიკური სახელები, როგორც აი ოქტომბერი და რაღაც ასეთები. მე საერთოდ ვთვლი, რომ ეს ქართული სახელებიც არ არის ესე, იმიტომ რომ თვის სახელი ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი არ არის ეს. ქართულ ტოპონიმიას არ აქვს ისტორიულად ასეთი რაღაცები. ასევე განთიადი, განთიადი ეს დროის მაჩვენებელია. განთიადი შუა დღე საღამო არც ერთ სოფელს ისტორიულად არ ქმევია. ეს ძირითადად საბჭოთა სახელებია, ხო? ამიტომ მე ვამბობდი ჯერ კიდე აი 99 წელს რო დაიწყო და ესე იგი მაღალ დონეზეც მითქვავს საქართველოს მთავრობისთვის, რომ ეს შეცვალეთ, დაიწყეთ ამის გამოცვლა, ეს აფხაზებს აღელვებთ. ამათ არ უნდათ რომ ცანდრიფში ერქვას დაუშვათ ეს განთიადი და რაღაცები და აი ეს რომ გამოცვალოთ, არაფერი არ მოხდება, პირიქით ეს დაამშვიდებს იქაურობას და არა, არა, რა თქმა უნდა ვერელევიან ამას, დღემდე ვერელევიან ამას. მარა და ეს მართლა ის იყო რა, კარგი ის იმ კოლონიზატორებმა რუსული სახელებს დაარქვეს, მაგრამ შენ ბარეგამ გააკეთე ისე, რომ შენ სახელს ნუ ბერია ხელმძღვანელობს ამ ოპერაციას. არ ვიცი ახლა, საერთოდ ყველაფერი ბერიას მიეწერება, მაგრამ მე ეგეც არ ვიცი ახლა. ბერიას თავისი საქმე ჰქონდა, როცა იყო ბერია საქართველოს ცეკას პირველი მდივანი, შეიძლება იმ დროს ბერია ხელმძღვანელობდა, მაგრამ მერე ბერია მოსკოვში იყო გადაყვანილი რაღაცა, მაგრამ მიყვენ ის კადრები იყვნენ მაგის გამკეთებლები. ეხლა მე რას ვამბობ, რომ ეს პოლიტიკა მთლიანად იყო რა თქმა უნდა მოსკოვში დაგეგმილი და მე ამას სტალინის ქართველობას არ მივაწერ. პატარა ხალხებზე ესე იგი შეტევა, ბევრი ხალხი
nu, igivi abhaze bis hela halchici, când da ușat talișebi azerbaidjanși, sini azerbaidjanele bigahte în deragața, ho raudenobit v-am bobme. Da, pe evri sa iertot aseti halchi, șemțir da raudenobit. Nu, nu, este. Ide raico, iseti romelic, abhaze bis kahezijane basit, ce da, imtor romelic, romocijan, ce lepši, mitinge biski i martele. Hoda e rar, risi ertoblio bais, rar, rar. Este ghi, scolam, zalien, sudi, rogorski tharit, șem de gesegi, ihsene ben, rogor, șciden, baușeps, mascale, blebi, abhazura dala, parake, bistu, scolepsi, ai rogorc, akakic, ai retlis, mogone, bepsi, ro. I Kutaisis gimnaziaši, rožđiden baušeps, kartulat dala parakebistus. Isetive ambebija i kapazati skolepši. Ho, ertmamit haro, deda čemso masalebel mao, a idu bhuđat mebi mua gliđao, kartu abhazurat dala parakebistus. Da, se čem dek. Aseteps, nu, koje bijen halki dehla, armgonjero, koje la tu odesta ragaca. Ho, imitorom, masalebele bicari, koji cites, masalebele bis... Sadi cu imdeni masale blebi, ramdeni ucep scola gahta abhazeci kartuli. Hoi cu ramdeni mi-a teuli scola mai ins abhazuri romelic kartulat. Arda, esari ormuz da huti celi. Kadri biarari. Mașin bevri kaci masale blebi, romlebi jarși, un sahuan elevi da dai hoca bevri halhi. Masale blebi ari, un amitom. Pirdapir gadacar blebi scare șeile, bat kmarom, ai ca parik maherebi, cartul scolis masalele, este că rauunda, i comarto cartul e niște literaturi masalele, era saciro. Cartul e vigat să munda chimia sau los istoria sau los geografia sau los cartulat, hosoria, ragazna era taj, oela peri eseni, biologia, sadari am veni masalele, cartul e nisro, ai oela e sa sau am tom, ne bi smieri, zoli i cotu, i si oracvia, Parec maheri tu ragaza, oela s-a masat blat ușor. În cartul masat, oela blat, reputația s-a gaupucnat. Gaupucnat, ho. Ești zuhba mi cu boda, mesenierii goro. Are o, imen ați mom, cu mese s-ar mai interese de vechi, it hebodi, ra, halhs. Ho, e cu eu tmuțien s-o lepșie, mama ce mi-u cu ea gara rețoț hale, meic, David, ce este ghi tana lecție biscuit, ho, s-o hum și ertitut ceau de iudi holmeda, kit holovdi. Udzirit a dat sub tvilișul țorob din mereța, magram ceau de iudi ertitut, da. Este ghi ai mașini, e scola perioada, e mai interesă, da, da. Iman momi, o iman momi, o igi, e scola și e scola, e scola biscanat, scola, da, e buliro, rogor sudat, i ceo din amistana, amistana, zoli ruari, da, veveri, vera sau li sam cartus, gabraz de bada, gala haus, baur sa abhazurat la parakestu și ei leba. Homa, argiți cu ai, cartul s-a salubi cu adu ai, i s-a segubnu, ai rogorit, ai rebo, ai k, e zevidanat, da, kvevidanat, ce am odista, ragat, ragat, asta e argi masalul bicicon, magram istudim masalul bicicon, magram da, argi masalul bicicon, martu am zuhba mitra, rog argi bicicon, mara, cude bicicon, vela sahsot, homicet asia, rogor cehla cartul, șirat gamigia rom, ai croceau diodit, ce în magazieși, cartul at arguela parake, bodin da, uheșat pasul hobden, es, albat martlat șirat de boda. Magram esu cu ei are roța es, da, pirispireba șesulia, roța esu cu ei am scole bisambavi gavlilia, da. Mesegi, șesnățelibelia, ai acasă... Vă rog, ești din atari, vizorod, cartulii probleme, mesho, sabciota problema, rog. Sabciota problema, magram. Gada uțuita, cartulii visahele. Sabciota problema, magram, nahet ramohta, ca cartulii bis, droșit, cartulii funcționere bi atare pe namas, cartulii funcționere bi. Da, isev, ca cartulii bis, droșit, hdeba, oela peri. Amitom, es... Cartul dar ce ratcma unde i da, nu ratcma unde i în cartul e și ragat să și o șeile ba, i să vigați rai cum dune vi de vigați să ebi. Picro bero ce în amiti cartul va să cmes va câte. Ratcma unde i în asă tebi. I să ve rogor să ai arda de gasașeli rom, barega mi să șeți valati să toponime bi. Nu rasa ce rua roai, octombrie cu a bolom de da, cartul ruc ebze, ehlați octombrie ați aria. Magari tat sopels. Rasaci ro octombrie cu sopels. Sapciota ca șirșii, ne bo octombrie cu șețul din mara, imi șețul și ele budă, hora ca să am alcot este ragat să ebis, cultul nu este ragat. Canatele bisnați, ili toponime bisnați, ili kiderari. Sacadropolitica, sacadropolitica, ho. Ide,
Hok, ide istoria, istoria. Ucui ormuz da tsharat salidan itzreba es pirvelat. Iho aseti isit sarakvie. Esme vici, mama ce mi scanat scamigia, kalbat oni ketevan scanat scamigia, ako misi, lomtatit scan. Roma esegi, cek aši dai bares ramdenimi kartveli cnobili mecnirita. Es rad să următ sensul ei bisboluada, și stava ze smat. Rom, esegi, mat, esegi, dae, mtrice, bine, rom, abhaze, biari, în cartfele, bi. Es mama mitra rom, esegi, ketevan lomtatitzem da Arnold Chikobavam, tu esro, ce învart, mecnisini, erat mecnire, bi, ce învicit rom, abhazurie, nararis, cartulie, nada, esegi, am să cunosc verita am tăiat să te vrea naia. Te zici să te samu calaco vascat sobisici cu mașin radcma unda. Nu istoricosi Nico Berzenișunat cu arom me enaze vera persoarutru me istoricosiuar. Magram istoriul at radcma unda sa cartulos istoria da abhazet istoria ganu copelia da sa cartulos istoria și abhazet istoria și dista este reacționa. Martlas Nico aset cerda. Magram Nico mai ins tavisi poziția conde Nicos. Nu așa, agar ați avut când shorts, magram ruarți avut de magram, îi coasete. Mogle tăsete de sămțda, îi coasamțu harot mere miarvici, argat, ide vini, ben, rogori, magram mai tăsete de ștei loba îi co. Am dros țindeba, ormozdat scharat elși, ițreba, vechiudam, ingorocvas, imis Gheorghe Merciulis, Jerry's jurnalșii, vechiudebodam natopși, șemde cu coet signat gamovida, ormozdat totmeci. Romelșit sa iaris is teoria, romelit se segi abhazetis istoria, romgurit dres cartuel istoriografie și emirebul, iar aris cori cers, cdaria cers, ase Pavle Ingorova. Is abhazebi aripen, es abhazebi, tanametrovi abhazebi, is in iunen esegi, tidan ciamusahlebuli, tielebi, Romelii abhazebi? Ai, tanametrovi abhazebi, arem, tielebi, ciam, țuelii abhazebi, în cartulit omita, esenic idei, arem, meciunte sau gunășim, tidan ciam, osahlebulebi. Ho, turogor, rodis, da, rapirobeb și mohtamate, ciam, osahleba, amaso, meo, țalke, dauțero, amaveți ignis, imașio, țalke, narcoșiu, magram, arar, dațerili. Ormuză tot metrul strâmb psihnica movide, ca axnare arare, vincea mosahda, racea mosahda, socjeri tuianro, nico, isa peda paulingo romut coro, absuebi cea mosahda numara, isa absuebi este tana metrovia, uke, absuebi sunt zahar. Am asta, nici nu l-a condat, când tu am putut da ușa, subjecta propagandist, ce cu eta, tu a tanda gata aseti, am asta, da, nici nu l-a bakus, riscul este stari să-ți spui. Abhazebi, abhazebi. Ai istorul. Ce am o sahle bule biarian tu arăren? Ai harvici, magram, mera sunt buprom, mi am bupta, am dros hdeba, istoria ze, asetit sulile bebi. Mere halxi, kithulob den lecție, psrom, abhaze biarian cartfele bi. Hoda, memit raert ma cartfel ma istoricosma, mașina halgazda e cu este, meo isa rakvia. Ai mei vestrebodiu, dar arat se sigi soplis creba, ima și culturi sahșiu, da gamodienu, abhazebiu, plehebira, da i se arat ne eret, da bohmile biarian, ura, da, meri davila parakeo, erte abhaz colegaso. Hoda, sigi, otar Jafaridzim, mitrame, arheologma. Hoda, ramuhta, umeri, umeri, odhari, vehlas, scartul, da, are, vehla, vehla, șin rugit hlasovin, memorom. Da, ușor, și în cartuele era harul argețnimi, ba, da, este tisa, iho, este tisa. Asta rog, mai este istoria zeșeteva, ena zeșeteva, ima se rakvie, igive sa catropolitica zeșeteva, da, mașini o aseve, didi, da, scada sahlebe pe cartuele bisa, abhazeci, didi raudenu bit halhiga da sahles. Cada am șent cu aici, tu ai otmot sienzele, și otmot zatenzele, și mețhame de sau bunis, mi-oți stați ca și cartuele bicea sahleba sumidi, si sinierien sol, mohale se biarien, ra, esegi, stagutare surul itmodienic, mere ruse bizogere, arușe ben cartuele, smica sa razeleven.
magram isini merchebian, ucui arendatorebat, arendashi reben, mat ratkmonda memamule bizalian, imasuceven, rakuia, exploatacia suceven, mara mainz, es halchim modista, es egim musha obsta, nagede pulit, mica skidul obsta, mainz ragasnairat, stilops damagrates am mizase. Magram ucui Osta tensele bidan mokolebul da ormuzda tensele bidan ormuzda tenis da satsri shuk e sahem si po politica ari ce am osahlebis. Shekunili ari esati samšene blo tresti, abhaz pere serem stroi, abhaz eti zgada sahlebis se gim shene blo bada, soplepsi set zalien ertner orotahen da samutahen sahleb sa shene bden, ahali soplebi shekune, gad musahlebule bistvis, gad musahlebule bi zirita da savle sa kartulu shoda s horajone bidan, tanac mate segi. Este gii pacti urat zalitari matica da sahleba. Este centralizabulat hleba da ușat romelim raions, hobis raions da ușat, da valebenro, orasi, ojahi gada sahlo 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 Da vine da nico mere pacte șentrul biro is halchi, că nu arunda zogs, ca da sahleba, da mere gamor boden ucan. Amito amat sahlepsa, cvavden, am sahlepsa, anat gurebden, ca uroba, s-a romese, da sa brunebeli arconodata, a se moglet iskne srakvia, cvoda ideu pro gazardes. Amito amat se sege. Ai zulebden, cartul, sahsut odren, tu. Ucubandven, deh. Da, i habhazeb sușliden, nerueb, samate i ceasul. Ceasul, deh. Amito amat se sege, ruabi, hote sege. Raodenoba mosahleobisa. Utkvat, atas hrasus de excel spiruli isorča chatarda, rakvia, ahcer mosahleobis. Abhaze biarien, ozdarva procente abhazetis. Da, ormuzdat je lepši, ukvijaki dan, segi, ozdat je ormuzis, sad ozdat je celis šendek. Ho, tchutmeti procente jarien, ukvij abhazeti. 15%, ასე დაბალი პროცენტი არ ყოფილა, მე უკვე დაიწყო ისე ცოტა ავიდა და ბოლოს იმ 18%-ზე ვიღავით საბჭოთა პერიოდში, რასაც ხშირად ამობდნენ 18%. ესე იგი, აი 30 წლის განმავლობაში 28%-დან 15%-ამდე ჩავიდნენ აფხაზები. ხო და ესე იგი აფხაზები ესე იგი მიწათქვენი არ არის ისტორიულად. Ki, ძალიან სწორად იყო. Ხო, არავისი არ იყო სამზაკავშირის. Რა თქმა უნდა, ხო, რა თქმა უნდა. Ხო, მაგრამ ჩამოსახლებული ხართ ისტორიულად თქვენ არ გეკუთვნით. Თან აფხაზეთის ისტორია მაშინ არ იყო დაწერილი, არ იყო მაშინ ეს აფხაზეთის ისტორია. Აი, ვთქვათ, რეალურად მაგალითად აფხაზებს არ ქონდათ ისტორია, დაწერილი ისტორია. Პირველი წიგნი რომელიც აფხაზეთის ისტორიას ეხება, გამოვიდა 1922 წელს. Ერთი რუსი იყო ავტორი, ისეც ისეთი ნარკვევებია რაღაცა. 1925-ში დიმიტრი გულიამ დაწერა აფხაზეთის ისტორია, მაგრამ ეს ხომ წერალი იყო, ამან ისტორია არც იცოდა. Ნუ რაღაცეები უწერია, თორე პრაქტიკულად ეს არაფერი ისტორია. Ასე რომ ვთქვათ, აი წიგნი, ისტორიის წიგნი, რომ გინდა ადოღუშთ აფხაზეთის ისტორიის, შეიძლება რომ ვერ შეისწავლეთ, იმიტომ რომ არაფერი ეს წიგნები არ იყო. Ეს შემდეგ უკვე მე 50-იან წლებში დაიწყო ამის წერა. Ამიტომ ხალხმა არ იცის თავის ისტორია, მაგრამ ის არ ახსოვთ, რომ ეს ჩვენი მიწა არის. Ეს კი ეს აი სახალხო კრებების აღწერა რო არის 19 საუკუნის ამ აჯანყებების დროინდელი სახალხო. Იქ სულ ლაპარაკია ჩვენი მიწა, ჩვენი წინაპრები, მე მუჰაჯირობა რო არის, მიწა აქვთ, მიაქვთ თავისი, რატომ მიგაქვს ეს მიწა აფხაზეთს და იმიტომ რომ ესე იგი მე ალბათ აღარ დაბრუნდები აფსნიში და რომ ჩემმა შვილებმა გულზე დამაყარონ ეს მიწა. დიდი ესე იგი სიყვარული აქვთ ამ მიწის და ხალხი არის დარწმუნებული რომ ეს მიწა არის მათი. Ხო, ეს სხვათაშორის 80 და 9 წელსაც რომ დაიწყო ღია ქართულ აფხაზური
conflicti, me tuli rom, ai să rădria conflicti, o tmuză țrași de aici. Ai să rădri că lihnis hreiloba, da, și îndeg escartului, mitinge bida, iam, da, și îndeg piruele si schlizora, ima și Ivlis și atasras, o tmuză țrați. Ai să rădria conflicti, sta treba. Mașina prazebie, salut sau și țasulam, mere, rogurțme, gavige, hoda. Ce nu, mimerte scutaie băsrom, ce nu a se uițetru, e smica ce nu ia o magram, e se ni guartme venu, da, vinso, da, mneșa viariu, e da sa geo. Moglet, ce nu stau cu sa geo, tu ar, moglet, ai se ti, e se cum, mit cum e bi. Hoda, a se dros rog, e obne ven, mica ce nu ia rare, ce nu ia ze, arunda ila parako, ce nu ia ze, a se, a se, bevri ragațe, bi, a se ti ragațe. Stalin, da, beria, sigur, ili traițule, da. Stalin da Beria sigdulit, nu, hoal și întrua și Ițuleba, Gada Sahleba, Tskadeba, Abhazuri Scola Agdega, Șeițuala Cartuli, Damțerloba, Atasra, Sormuzat, tot Hmetsel, Rusul Damțerlobit, da, Saku, Sagadro politici, Ucue Ițuleba, Abhazati, Sasarkeblot, Magram, Esut Separhteba, Magram, Tanda Tanobit Hdeba, Rats Aseve, Ertertim, Nușnelovani, Esegi, Pactorie, Cartul Abhazuri, Șendkom. Cum să cam o slobi de proteste, mai înțeleba, urmoz dat i-a nepsit, s-a nepsit. Nu, urmoz dat text matching-oni, o, Șendega, Samos da Švici, tu ar trebui, ho, samo za șuci, samo za tramici, ho, escam. Da, era asta protestul, mașine, schalhida, akrari, cartul, abhazuri contexti. Ormoz da texmet celepși, memgonim, es ingorova signis ca un muhta. Ormoz da totmet ce gamo vide ingorova signis. Magram, nu, titon, manam de uke, ormoz da schrași, ho, isara, cuiam, natopși, magram. Nu, isara, isar, și umčnevia, ara, isar, utkuia, ima ze, ara, peri. Imitor rom, nu, arts auk ithal tahlai se abhazeci imat vins da ușat șembe khals modebda. Ho, ho da, ormul za text mecim goni isigurom goni ingorokas academie și arceva sa pirevdenda, gazeci rom, eligat republicul gazeci, da ițera rom, isau mandam, kitsau rom, abhaze bio, cartvele bio, enode, ragața da, isukue. Gazeci roțai, kithes, goni ai mașini mohta, ca zostat mi-ar fi, și le-a arțat un amet cu imt, rotura mi-șepsti, mi-epsti lupru asetira mi-ebi, mi-esai totul la paracop, mi-esai totul la paracop, ma gravai, ormul za text mi-e cel și ubrulot mgoni, ratum ca să se mahsu sruesi, ormul za text mi-e cel. Samul za șuiciți, o rai, o mașin, samul za trameci. Hoiko, nu, mehle, este aruar monat ili obdi, am pe pșide ragață. Aici, al meu, din etro, macioris, rast, cuent, tuiton, kinahaut, tuiton, gigzuniat, pirovitat. Ai ucoe, o samozdatian, o tmocian, lepsi, ra pretenzia, tavari abhazuri pretenzia, sa cartel, cartel e bismimart. Romelic mele și luați a chezos, uigați mei zdamat, a izdamat, mi-a vedit tot cum zdati, am slăbam de mara. Carda i mi se rați mă cuiva razet ce nu cuiva la paraget. Nu mă știu, nu mă știu, nu mă știu. Azi bine, în șeș potebule, bi imitirom, mudmivat izdeba cartele bis procente a pazeci. Ce nu știu, le bis tu su agaric nebom, mica dar ce ne leu a pazeci. Asta e bobe. Ho, carda mi se isevari, da, irispire bebi, ima se. Sacadro politică. Sapciu ta cafșiria, da, sacadro politică, mă găsesc în debat, mișe la vaniac. Ho, ho, ise mere, sadra țara. Am văzut că am zvonit la lebi, pirul, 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 abhaze biarien. Samozdat, ian. Abhaze, ci, șemdega, ceamu cale, pe da, ise ti, nu, nu, princip, ci, sorry, ceamu cale, da. Ase ti, ise ares, magal, da, ai. Beur, s-a zorgartis cu ea, și țari, s-a dat, ase ti. Da, pe respire bari. Ragasneri, separate stoli, separate, este balansi, ho, balansi este. Au magaltat, pirveli, piri, iho, în sapciota perioci, oltuis partiului, bonza unda copil, ho, bossi partiului. Esares, abhazeti, saul cu comitetis, pirvelim divani. Pirvelim divani, esares, abhazis, is prerogativa. Meorem divani aris cartveli. Mesamem divani ari abhasi. Es partiul esegi rangshi,
პირველი კაცი გამოდის აფხაზი, მეორე კაცი გამოდის ქართველი და მერე მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და ასე შემდეგ მოდის. Ეხლა რაც შეეხება მთავრობა, ესეც მნიშვნელოვანი არის ხელისუფლების დარგი, ხო? აფხაზეთის პრემიერ-მინისტრი მაშინ არ იყო მოდაში, ესე იგი მინისტრ საბჭოს თავმჯდომარე არის ქართველი. Მისი მოადგილე პირველი არის აფხაზი და ასე შემდეგ. Ასე რომ იყო ეს გაწონა სწორებული და სხვა იმეებშიც, ესე იგი აი რაღაც სხვადასხვა ესე იგი უწყებებში აი ასე იყო. Და ასე თუ ისე მხარეები ცდილობდნენ რომ ეს დაცულიყო ფილიყო. Მერე იქ იყო აგრეთვე გუდაუთელი აფხაზები, ოჩანჩირელი აფხაზები იყვნენ ის ასევე ლაპარა რაც ქართველები, ქართველები, მეგრელები, ასე რომ ვთქვათ, იქ ცოტა სხვანაირად არის ეს გაგება, სხვანაირად იყო იქ ამობდნენ ასე ქართველი, მეგრელი ასე ამობდნენ. Ხო, ხო და იქაც იყო სხვა შორის, რომ აი ეს თანამდებო, ეს მნიშვნელოვანი ის იყო ასევე კონფლიქტოგენური ამბავი. Აი ესეთი ვითარება არის რა. Ვიცი რომ თქვენს ოჯახს სპეციფიური შეხება ქონდა. Საუნივერსიტეტო ცხოვრებასთან. Დიახ. Უმაღლესი განათლების სისტემა მაინტერესებს საბჭოთა კავშირის აფხაზეთში, ანუ როგორ ფუნქციონირებდა ეს და აქ როგორ იყო ქართულ-აფხაზური ბალანსი და ზოგადად რა ადგილია ის, სადაც ეს დისკუსიები მიმდინარეობს, სადაც თუნდაც ენას იცავს ვიღაც, ან ვიღაც აქეთ იბძვის, ან რაღაცა ხდება. Ეს თვითონ სად ხდება ეს დისკუსიები და პლუს საუნივერსიტეტო განათლება. Რა არის მისი მიზანი? Რა უნდა განახორციელოს წარმატებულმა საუნივერსიტეტო განათლებამ აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში? Ну, აფხაზეთში იყო ერთი უმაღლესი სასწავლებელი, ეს იყო ჯერ ამას ეწოდებოდა პედაგოგიური ინსტიტუტი, ის 79 წელს გადაკეთდა სახელმწიფო უნივერსიტეტად, აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი. Არა აფხაზური ზოგჯერ როგორც ამბობენ, რომ ესე იგი ხაზი გაუსვანა, რა აფხაზეთის სახალხო სახელმწიფო უნივერსიტეტის. Ზონა ამ უნივერსიტეტისა იყო არა მარტო აფხაზეთი, არამედ მოსაზღვრე კიდე დანარჩენი საქართველოს 4 რაიონი, ძირითადად სამეგრელოს რაიონები, აი ზონა ფაქტიურად, ესე იგი ზუგდიდიც შედიოდა ამ აფხაზეთის უნივერსიტეტის ზონაში. ხო, აფხაზეთის უნივერსიტეტში იყო სამენაზე სწავლება, ესე იგი რუსული, ქართული, აფხაზური სექტორები, სამი სექტორი იყო. Ректори იყო მამაჩემი, იყო პირველი ректори და დამაარსებელი ამ უნივერსიტეტის. А შემდეგ ესე იგი ეს რომელ წელს შეიქმნა? 79-ში შეიქმნა. თუმცა ლაპარაკი უფრო დიდხანს ადრეც უნდა ყოფილიყო, მაგრამ რაღაც ეტყობა რაღაცებიც იყო. Ხელი, ну, არის პედაგოგიური უნივერსიტეტი, როდის ინსტიტუტი როდის შეიქმნა? Ну, თორსები 32 წელს. А, ну, 30-იან წლებში. Ხო. კი. ხო და ესე იგი და ეს იქაც ასე იყო, ესე იგი პირველი პრორექტორი ქართველი, ректори აფხაზი, პირველი პრორექტორი ქართველი და რაღაცა ესე დაახლოებით და იმასაც უყურებდნენ, რომ ესე იგი ამადა ამ ფაკულტეტის დეკანი ან კათედრის გამგე თუ რაღაც ან ქართველი თუ აფხაზი, რომ მერე შევინარჩუნოთ ეს კათედრა ჩვენ, ასე რომ ვთქვათ და ну არ არის კარგი ესე, მაგრამ ну ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად მშვიდობას იცავდნენ. Ასე რომ მე ვფიქრობ, რომ როდესაც არის ასეთი ისეთი დაყოფა, ძალიან დაპირისპირება არის ეთნიკური და რაღაცა, იქ რაღაც აი ასეთის შემოღება ამხრივ მე ვფიქრობ, რომ აი გამსახურდიას დროს რო იყო მიღებული ის აი არჩევნების ის კანონი, რომ აი 28, 26, 11 დეპუტატების ისა გარკვეულწილად ეს კომპრომისული იყო და მე ვფიქრობ კარგი იყო იმ დროისთვის ეს რომ მიიღეს და ეს რომ შეენარჩუნებინათ და ამის ნაცვლად მე დაპირისპირებაზე არ გადასულიყვენ, ჩვენ აფხაზეთში ალბათ ის ომი არ შეგხვდებოდა და პრინციპში ბევრი რაღაც უკვე ცვლილება რაც მოხდა არ მოხდებოდა. ხო, ხო და ესე იგი ასე რომ ეს იყო, ну 80 წლებამდე იმ პერესტროიკამდე 80 ხომ ყველაფერი ეს ნორმალურად მუშაობდნენ.
ușaobda. Mere ucoe otchmodsta, șuidicli da, roca ucoe saprota kavshirșic, dacrebuli perestroika ucoe sakartvelošic ucoe aies tavisuplebis is igrzno khalkhma, shedarebiti isak, tsavida ucoe am partidebis shekuna, ragatsa politikuri organizatsiebi ram, ambavida ak ucoe mohta mere ucoe amis qvelaperi Helahla arevada, da, ja, hepada. Rogulit reba, este escalația, rodamana, hotel, scorup, se scalhi, din ihmis, gana, dubași, irta, tragat, snairat, mačori, șereuli, ojahevic, arsebo, irta, caloben, universteci, ki, tragat, sa discusie, bi marteva, hirat, sistem, smir, provoci, rebuliro, hanert, harec, akezeps, hanert, harec, akezeps, mora, balansi, arsebo. Ai rodis, rodis mere hteba, este procese, se ucceva, dida, ras, mi vhavar, tam situația. Este game. Sartot, randenat, ce mi-a șemit celiev, tkva, ocien, ozdat, hin slepši, džere, seti, naționaluri, ragat, araris. Ki, nu, ragat, sukujari, meot sau cum izda sa trisidan, rogot zgitharit, nu, tundat se tau da znore, bis mukara, ozda, atasras, hucel, zrod, cu ena kara periar, gabedut, revoluția, tore, met, cu ena gicionet, gicionet, psair, sta ragat, sa. Ragați să te pierd cum i-o magram ragați să te da pe respire parare. Abhaza bide cartuile bi, abhaza cum scoare bi halche bidean, cu el azi ahlosi cu nertmane tan culturi, istorii, cu el nairat. Amitom es șereul iuja hebi, sunt havidan ve i-o. Da, bolom de esa igrzel voda, da, e hlac hdeba șereul iuja hebi șekna, cartul abhazul iuja hebi șekna, abhaza ce e hlac mi-dinar iubs. Imitom romeseki, Gasako trebuie să dăstăvleți acartul, da, gasako trebuie să megreleptan. Da, agretul swaneptan, swanebirumul, abhaza abhazata și schorobden, zalien, esegi, abhazaptan zalien, megoroba și uenda, argurtirtoba și uenda, mevicim, torom, nu razneera, ertneeri tipis halchi, razm, tieli halchi, da, beru pro ugebden ertmanec. Megreleptan, upro condat holme, razm, kavši, iseni magram, real urat, upro etnograf. Pilot mai este pro migreleptan condat meti saerto. Ho avsarom, principi am cartuleptan saerto. Gansa cu trebuie da saulet cartuleptan da. Nu gansa cu trebuie ca ideu pro migreleptan da swaneptan. Mat bevri zalien rame a cavșirb da. Im drosatski rode satsu cu eșem de cu aici am xedat ru cu da pirispire ba dait scodai cu ramat smeri omșe mi buana. Mașina ce este șereul corti ne bizarista nu aca Am șemtru, am hrivara periarit soleba, da, este ghi, oela se upru ahlosarie, ertmanetan, da, ertmanetan, este ghi, ho, este zalian, este ghi, nișelovani am bavi, imitor, ai, mere, David, care rode sa ces, centane, sam bebi, David, care sunt omi de ragața, mașin me, David, interesti, da, zalian, bebi, ramec, avikit, hemteliam, conflicte, bișe, saheb. Este ghi, schoaga narcopila, se ti ragaț, ahlobloba, Ro am avut roșcii de complexe, da. Ise jupe bine romle bici cu un complex ce, ise nici etnografiul at, cele ba ahlosi cu un da enobrivat ahlos, magram ertmanetan este ghi șereul corti ne vei de ragat se bie arconi adad, zmoba da mego proba de ragat se că accentan gat cele bit metei co. Pactiul at este sohumis ise aracuia sohumis Rogora, tu cate sa, ai rad stiton sohumeloba, sohum snișnaus, zalien taviseburi, ai rogor zveli tbilisia, ho taviseburi, tbiliseloba, taviseburi, ho, asta cum trebuie de zveli tbilisia, dar rad smodis, ho, i se vei o ic sohumși. Es, oila dame tahmeba, sohumelebi de namas. Oila ic arar se bude, se ghi, radkmaunda, etnicuri, da, pirispireba. Nu, es arca arc tbilisi iari, oila, deda ce mi tbiliseli, od tbilisi daiba, da gaizar, da mama ce mi sohumși. Oila scauda megobrebi, Coela este gii imidan, răcuie. Coela erone bisxal chico, cartofele bii, somxe bii, ruse bii. Coela deda cam sot am bobdaru ai rostaulo bda. Coela nii cu ne matanda este gii. Tan mitometes deda cartofle scola conda dam thare boli. Magram merit bilishi este gii rogori co. Umaglesi merit deda cam isi co. Șenebel inginerii co canatle bita. Este gii ica Es RTT este institutul rizganat ce îndege sa cartulos politicului institutul șeic. Cuentano, este gigo rusul de cartul sectoriu, da,
cartofele biu bevrnii cu eno, însăci am sectorze gătcele pentru rusul sectorze halchi arco coprinte atoda, amitom tvilisele bivin cu gavito, gadogui cu anese rusul sectorze, cât tvilisele mag rusul iu proițodente imitoda, amitom bevri gavda studente obistros moțapebi, eski somhe, ruse, ebreele, biragaza, nu, ceole brivat megobrobdui, toda araperi laparaki, ari o somhe, vinari, cartofele vinari, da, mama ce mi s-o humelia, da, mama ce mi se ghi mas bevri megobrobdui, Vrebi gavda, mi se ghi paușoba, mi se ahal gazdobo este le, raz legende ptanari, dacă și rebuli dresați pe sahsov, se zurabis, zurabanča bazi se sahal gazdobis periodi, sam bebi. Hoda, se ghi că me cuprebi, un hoela i kvint schorob, se se ghi ve mahsov sikho, nu. Abhazia bicotani, când te tonkalakši, da, am megobre bicotani, magram, ai cartofele, bisomhebi, rusebi, esegi, ebreilebi, esegi, poloneli, rumineli, ai hoelanaeri, bicebi, absolut urat, maciori se are cu araperi la paragi, erone, absolut esegi, ejgerki diari. Ozdat ani ormoți înțelebi, nu șiem de gormozdat înțelebi, bolom de sana mi cu neseni, olți si seni ertmaneci, araperi maciore să săti ar copila. Ho, es mere gvian hdeba, es meore imis șiem de hdeba, da pi respireba mainț am, aiam da pi respireba mainț ițreba, aiam periodis mere rodesat să abhazebis se ghi, șevit robe bari ormoți ani. Ormuzdat hensele bizdasat, scrisis, ozdat hensele bizbolo. Ho, nu, arbitru ero martu aman albat gamuizuia. Naționalismi, rați pe tavidan vaxene, șem de gucă, șemo vida, amașiț. Ehla, ucuia, ați halsal ke iho, ucuia, ehla, met vili selivar, ho, a cât vili și da veba de acțau lobdi, acuar gazdili, da, met vili surgare moșuar gazdili, ehla. Nu, cartul scolii, da, vom taure, hoda. Cuvânta nu cu ai mai înci se are coravit, su cartele bibi gavit, ca și eu. Martele eclam scola și ți ragat să șeți, ișuiat atrom sua opiligo. Ic rusul scolep și imatat stavisi, deci cu pebi gavdat, holcem tu eși, imubneb și sadat smev tsorobde, este nadzala devi și mdex aburtalo, are coșel, bă, sagat avlabar și sagat ragat snerat, ichihu, chide șereul este ragat smagat soba de ragat. Cuvânta nu cu practicul ისე გამიჯნულები ვიღავით ვიღავით ერთმანეთისგან. Ხო, მაგრამ აი იმ ადრინდელ პერიოდში როგორც გითხარით, ეს არაფერი არ ყოფილა. Მაგრამ 20-იან წლების რაღაცა პრობლემები, მათ შორის ძალით გაქართველება იქნებოდა თუ როგორც არ უნდა დაერქვა ამას. Ეგ ხო 80-იან წლებში რასე თუ ისე შესუსტებულია იმის გავლენა, ის ხო ვერ იქნება მთავარი მოტივატორი იმისი რაც ხდება. გაქართველობისის აღარ არის. ხო, ანუ აი 80-იან წლებში რა ყალიბდება ისეთი სწავლების სკოლაში რაინაზე ისწავლობა, ეგეც აღარ არის, იმიტომ რომ იქ უკვე შეგიძლია 54 წელს ეს ყველაფერი დამთავრდა. Მაგრამ ჯერ თუ უკვე დაწყებული, ესე იგი ის რა ქვია, აი Mancana amușavda u koi magisi. Ehla saertot tulien horo es KGB-a ketebda ragatsas. Nu mi arvici ehla me araperi kavshiri KGB-san amkonia da arvici rasa ketebden. Magram nu modit isit tvkat ehla kho khedavt Olsteri vnakhot ragatsebi u is vnakhot Yugoslavia Elgan sadat ses mohta, elgan KGB iqo, elgan isa ra kui ara, iqo ragat sva momentebits iqo. Mainz nacionalizmis momentebi iqo, ratkma unda iqo ragat sada, iqo aseve esegi vai ragat sva da sva isini. Ase ro, pirdapir chven qvelapersa im, akhla rusetma ra gaaketa, rusetma, rusetis brali rashia rom, nu თავისი შეგნებით არ გაუკეთებიათ, მაგრამ რომ განდევნეს აფხაზების უმრავლესობა აფხაზეთიდან და შემდეგ დაცერებული მიწა შეივსოს ხვებით, ამაში უკვე ჩაიდო ის ნაღმი, რომ შემდეგ ამ ხალხს, როდესაც უკვე ნაციონალიზმი მოაღწევს ამ ხალხამდე, უკვე იქ დაპირისპირება მოუვათ ერთმანეთში. Ხო, რა, 80-იან წლებში რა არის საფუძველი? 80-იან წლებში წარმოიდგინეთ ფაქტობრივად ერთად გაზრდილი ხალხია. Ერთიანი სისტემა აქ განათლების გავლილი თითქმის ყველას, ვინც იქ არის.
საბშობლოც ფაქტობრივად საბჭოთა კავშირია. Და ამ დროს იწყება რაღაცა ტიპის ბრძოლა, რასაც საბოლოო 90-იან წლების ბოლომდე მივყავართ, რაც იქნება, მაგრამ ეს ხდება მათ შორის რაღაცა ინტელიგენციაში ხდება ჯერ განსხვავებული აზრები, ანუ სამეცნიერო საზოგადოება იყება. Წამოვიდა, ეს აზრები წამოვიდა. Ესე იგი, ეროვნული მოძრაობა არის საქართველოში. Ქართულ ეროვნულ მოძრაობას დაუპირისპირდა აფხაზური მოძრაობა და ეს ოსური ადამონ ნიხასი დაუპირისპირდა. Ეროვნული მოძრაობა არის ძალიან ნაციონალური, ნაციონალისტური. Ყველა ეროვნული მოძრაობა. Აქ უკვე ბევრი რამე, რაც ადრე არიწმერებოდა, რაც ადრე ის ზურგს უკან ითქმოდა. Ეხლა იგივე ინგოროყოს თეორია, მაშინვე ზოგმა ქართველმა მეცნიერმა გააკრიტიკა. Თუ ვინმე ქართველი მეცნიერი უჭერდა მხარს ინგოროყოს, აი იმ პერიოდში 50-იან წლებში. Ესენი ძირითადად იყვნენ ყველანი, მათ შორის ცნობილი მეცნიერებიც იყვნენ, მაგრამ ვინც უშუალოდ აფხაზეთის ისტორიაზე, კავკასიოლოგიაზე, ამისთანავე თემებით არ მუშაობდა ამ თემებზე. Ვინც ესე იგი საქმეში ჩახედულები არ იყვნენ. ისტორიკოსებმა, ენათმეცნიერებმა ძალიან ესე იგი წინააღმდეგ გამოვიდნენ და არის მაგალითად ქეთევან ლომთათიძის კრიტიკული სტატია არის ინგოროყვაზე 56 წელს გამოვიდა ნიკო ბერძენიშვილის ქეთევანივით ისეთი არ არის მაგრამ ისიც კრიტიკულია და ეს რა გავლენას ახდენს თქვათ იმ პერიოდ რა დისკუსიებს იწვევს უკვე 80-იან წლებში ანუ აქ 80-იან წლებში ხელად ესე იგი ნუ დაიწყო ისე წერა რომ აფხაზეთი ეს ქართული მიწა არის აფხაზები არიან ჩამოსახლებულები ოსები არიან ჩამოსახლებულები ნუ ახლა ოსეთში სხვანაირად არის ისტორია რა თქმა უნდა ოსები რა თქმა უნდა არიან ჩამოსახლებულები მაგრამ მოდი ახლა ასე ვთქვათ ის ოსები უკვე საუკუნეები ცხოვრობენ იქა თაობები ცხოვრობენ არ შეიძლება ჩვენ ასე პირდაპირ ასე ვილაპარაკოთ ასე პირდაპირ ნუ რაღაცნაირად ესე იგი გამოვიდა ყველა დაუშვა ჩამოსახლებული ვთქო თქვით რომ პირობითად ვიღაცა ჩამოსახლებულია მე რა სვაგრძელებთ ამით მე რა რო ჩამოსახლებულია ანუ ეს რატო შეიძლებოდა ეს ყოფილიყო რამის არავის არო თქვია ეს მე რა არავის არო თქვია აი ჩამოსახლებულია ამიტომ ამიტომაც ესე იგი დაიწყო ეს ყველაფერი რაღაცნაირად აი აირია და დაირია და როგორ გითხრათ არ ვიცი მე შესაძლებელია ვიღაცა მუშაობდა შესაძლებელია ვიღაცამ რაღაცები წაუბიძგა მათ შორის ქართულ მოძრაობასაც უბიძგა ვიღაცა წერს რომ მოკლედ ნუ აკონტროლებდნენ რა თქმა უნდა ყველანაირად თუმცა მე პირადად ახლა ვერ ვიტყვი ვერაფერი ისეთი არ ვიცი მე რომ აი ვთქვათ მაგალითი რომ მოვიყვანო ხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქართული ინტელიგენცია არ აღმოჩნდა იმის დონეზე, რომ რაღაცნაირად ეთქვა, აი რაც თქვენ ამბობთ, რომ მე რა რომ ჩამოსახლებული, ეხლა ერთად ცხოვრობთ, უნდა ერთმანეთს ხელი გაუწოდოთ, მეგობრულად ვიცხოვროთ, ზმურად, ეხლა უამრავი პრობლემებია, მოდის კიდე პრობლემები, საბჭოთა კავშირი იშლება, რაღაცა და როგორ არ უნდა ეს აქ ერთად უნდა გადავწყვიტოთ, აი ეს ამის მთქმელი არავინ არ აღმოჩნდა. Იყო ნუ ეს რა თქმა უნდა გამონაკლისები იყო მაგრამ აი ქართული იმებში დაი წერა რაღაც ესეთი რაღაცები რომ დაუშვათ ესე იგი არაქართველებს ორ ბავშვზე მეტი არ შეიძლება რომ ყავდეთ და აი მომავალ ასეთი იქნება საქართველო რომ დაუშვათ ოსები ორ ბავშვზე მეც ვერ გააჩენენ და ხლა რა თქმა უნდა ოსეთში ეს უცებ ცნობილია აი ხო არასერიოზული ამბავია ხო არასერიოზულია მაგრამ ხალხი გაზეთს უჯერებს ხო როგორ იქნება? მე ერთმა სტუმარმა მითხრა რომ ეს სიტუაციის ესკალაცია ისე რომ მე უკვე ამის კონტროლი ძალიან გართულდა ლიხნის შემთხვევამ განაპირობა. ლიხნის შეხვედრამ რა თქმა უნდა შეკრებამ უბიძგა, მაგრამ ჯერ ეს ლიხნის შეკრება ასეთი, აი კონტექსტი რო წარმოადგენინოთ, რატო მიიჭა მას ახლა? რატო იყო ჯერ ერთი ლიხნის შეკრებაც განაპირობა იმან რომ თბილისში დაიწყო ეროვნული მოძრაობა და თბილისში უკვე წამოვიდნენ ის ხმები რომ რაღაც პროქართული. ეროვნული მოძრაობა დაიწყო 87 წელს იქნება პირველი პოლიტიკური ორგანიზაცია. არაფორმალური როგორც მაშინ უძახდნენ ილია ჭავჭავაძის საზოგადოება, შემდეგ ეს ილია ჭავჭავაძის საზოგადოება იშლება რამდენიმე ნაწილად და კიდე ახალი იცი და 200-მდე პარტია იყო მოგეხსენებათ.
ესე იგი რაღაც უკვე ამათგან ესე იგი ხო რა არის ეს აი მე ვგრძნობ რომ ესე იგი ჯერ კიდე 20-იან წლებში დოკუმენტებს რო ხედავ თუნდაც იგივე აი ურთიერთობების აი თბილისსა და სოხუმშორის რაღაც ისინი არის ესენი რომ მაინც ქართველებს ეშინიათ რომ ის რაღაც კონტროლი თბილისის ნაკლებია და რუსული კონტროლი არ გაძლიერდეს რაღაცის. ამან მნიშვნელოვან წილად განაპირობა შეიძლება რაღაც გადახრები, რაც იქ მოხდა პოლიტიკურ იმაში სიტუაციაში და შესაძლებელია იგივე ეს ქართველების როგორც გითხარით აფხაზების გაქართველების ამბები ესეც შესაძლებელია იმის შიშით იყო განპირობებული რომ მერე რუსებმა არ ისექნენ რა ქვია გარუსება არ ჩაატარონ და უფრო აი მაგალითად ცნობა რომ აფხაზურში კაზაკების ჩასახლება უნდა მოხდეს მეწამი კითხია ეს მე-19 საუკუნის ბოლოა გამოიწვიო თბილისში მოსახლეობის ძალიან შეშფოთება თითქოს თბილის რა უნდა ქონდეს ისეთი შეშფოთებელი უმრავლესობა მაშინ თბილისელების საერთოდ ნამყოფი არ იყო აფხაზეთში მე-19 საუკუნის ბოლოს მაგრამ ნუ მათ უკვე ეს ამის შეში ექტოდა ასევე არის აფხაზეთში და ესე იგი სამხრეთ ოსეთში რო აი თბილისში რაღაცა საპირებენ და ნუ ყოველთვის გადაჭარბებით შეიძლება რაღაც ისტორია რა თქმა უნდა ისეთი სულელური ისინი რომელიც რამდენიმეჯერ დაიწერა ქართული მაში რომ ორ ბავშვზე მეტი არ შეიძლება ყავდეთ ეს ვერ განხორციელდებოდა თუნდაც გამომდინარე დღევანდელი მსოფლიოში ვითარებიდან ხო ამიტომ ასეთი რაღაცები არის და ესე იგი ამიტომაც ესე იგი ვინაიდან წავიდა უკვე მოთხოვნები საქართველოსში გახდა მოთხოვნები დამოუკიდებლობის როდინდან იყო პირველად ეს განცხადებული ახლა არ მახსენდება ხო შესაძლებელია უკვე აფხაზეთში უპასუხეს ამას აფხაზეთის სტატუსის შეცვლით. ლიხნის კრება, რომელიც ჩატარდა და რომელიც ესე იგი სახალხო კრება ლიხნის მინდორზე. ლიხნის მინდორი ეს ისტორიული ადგილია, სადაც ტარდებოდა ხოლმე სახალხო კრებები, სადაც საერთო აფხაზეთის საკითხი წყდებოდა. სწორედ ერთ-ერთი ამისთან სახალხო კრება 1866 წელს შემდეგ აჯანყებაში გადაიზარდა და იმყოფი რუსები დახოცეს და შემდეგ აჯანყებაში გადაიზარდა. ხო და ესე იგი იქ ესე იგი ხო და აი აქ ასეთივე ისეთი მნიშვნელოვან ადგილას ისტორიულად მნიშვნელოვან ადგილას მოაწყეს ეს ადა იმან აფხაზეთის ახალმა ორგანიზაციამ ესე იგი ეროვნულმა ორგანიზაციამ მოაწყო კრება და სადაც დააყენეს საკითხი რომ ესე იგი 99 წელია უკვე მოხდეს ესე იგი აფხაზეთის სტატუსის დაბრუნება აფხაზეთის აფხაზეთის რესპუბლიკის შემადგენელი როგორც ესე იგი 31 წლამდე იყო. აქ ლაპარაკი არ ყოფილა, მე მგონი არავის იქ არავის არ უთქვია რომ საქართველოსდან გავიდეთ. მაგრამ ესე იგი სტატუსი გახდეს რესპუბლიკა, მოკავშირე რესპუბლიკა. მოკავშირე რესპუბლიკა ეს ფაქტიურად რა თქმა უნდა ნიშნავს საქართველოს გავლენის შემცირებას აფხაზეთში. კიდევაც რომ ესე იგი ეს ყოფილიყო ის რომ ესე იგი საქართველოსი რჩება, მაგრამ არის უკვე მოკავშირე რესპუბლიკა, ეს უკვე ამცირებს. ავტონომიური რესპუბლიკა არის საქართველოს ნაწილი, მაგრამ ის უკვე აღარ არის. ხელახალი ესე იგი ხელშეკრულებით. ამიტომ ამან ესე იგი აფხაზეთში იმ კრებას მხარი დაუჭირა და იქ მყოფი აფხაზი წარმომადგენლებიც, ხელისუფლების წარმომადგენლებიც იზოლებული გახდნენ რომ მათაც ხელი მოეწერათ. მე დარწმუნებული ვარ, ბევრი მათგანისთვის ეს არ იყო ადვილად გასაკეთებელი, ნუ არა იმიტომ რომ შეიძლება სხვანაირად ფიქრობდნენ, უბრალოდ ნუ მისი თანამდებობიდან გამომდინარე, მაგრამ რამდენადაც ვიცი, ყველამ ესე იგი მოაწერეს ხელი. ხო, ამან თბილისში გამოიწვია დიდი ესე იგი თავყრილობა
Mă da, atqda uqe erti ambebi da dapirispireba da, ese igi, nu randomime dghe es Tbilisi, sadghats 9 aprilamde es gzeldeboda, gzeldeboda da bolos qvelaperi es damtavrda im 9 aprilis tragediit. Romeli rodesats uqe amdeni khalkhi daiqupa da ragatsa abkhazebis es iqo martshi, martis bolos da ai es erti ori qviris ganmolobashi gzeldeboda. Amde mis talghebi moqveboda am. Moqveboda soxumshits daiqo aseve kartuli mitingebi, ragatsebi da ese igi moxta. Anu ekhla ro vtkvat ase ik ra moxta ekhla abkhazetshi me ekhla a, ki ar vamartelep rom ratom gaketda. Magram ai ise ro shevkhedot, kho? Chota snarat. Khalkhi sheikreba mindorshi, plikhnis mindorshi da ragats moxta ese igi gamotkma, azris gamotkma. Ar sheileba amitom ese igi ragatsits rom ai harika ese igi harika davighupet da es da ragat movakherkhot da gavaketot da ai shejakhebamde ro mivida sakme da ragatsa kho ara ram gamoitsria titon is khalkhi kho ragatsam sheatsukha 30000 katsi ro sadgas moidanze sheikriba kho da ragats azri gamotkves tavrobasats motkhoves khari dagvichireto ram sheatsukha is khalkhi nu ram sheatsukha tken ekhla qvelapers itsats mekitkhebit rats ara sartsata tseserat ar tseria magitomats gekitkhebit kho ertkhel svatchoris mimitsvies rom imashi tbilisis sakhemtsepo universitetshi magistranta ipma rom maten erti ori lektsie tsavikitkhes nu iseti mat istoriuli is kondat ragats jgupi do matke nu kitkhe radgindat metki es abkhazor nationalizm va interesebso chveno da is tsignebi romlebits gvako pasoxs ar gvadzleveno da kho ukasravat es tsoda gadaukhve kho da isa rakvia Coda, amitom, ese igi, mets ekhla ar shemtsile ese qvelaperi vilaparako, tundats ratsats me vpikrob, imito ro zustat me es ar maqs. Ekhla upro adrindeli istoria me kargat maqs. Davarkhvat mas versiebi da shuli asemlobari. Me, ese igi, upro adrindeli istoria kargat maqs gaazrebuli da vambob, rasats ese igi zogs zalyan ar moqsons magalitat, magram me amas vambob, magram ეხლა ყველაფერს მე ისეც ვერ ვიტყვი, რაც ყველაფერი ზუსტად ვიცი და რაღაც. Ამიტომ მოდით დავტოვოთ რაღაც ისეთი საკითხი, ყველაფერზე პასუხისგაცემა შეუძლებელია. Იყო, ესე იგი, იყო რაღაცა. Ნუ იყო, როგორც გითხარით, ძალიან აწუხებდათ მათ, ნუ ეს ინტელიგენციას, ესე იგი, მუდმივი, ესე იგი, ცოლა ეროვნული შემადგენლობისა. Rasat mere kartvelebi iqenebden uqe politikurat, ro tken 18% khart, tken 45% vart, ameton tken ar gakt upleba da ragatsa da es abkhazebs tsqint, ro rogor tkveni mitsari da tken rato vart 18% eso istoriis bralia ish, tkveni tavidan kho ase ar iqo, magram da es da ragatsebi da mere aseve ese igi mashin ise vatqda uqe tsera imeebis rom ese igi ჩამოსახლდნენ აი აბსუები მაშინ გაჩნდა სიტყვა რომ ესე იგი არ არიან აფხაზები არამედ არიან აბსუები რომ დღეს ფართოდ არის გავრცელებული ჯერ კიდე მე რა თქმა უნდა უკვე აღარ იქნება ასეთი დამოკიდებულება მე ამას ვფიქრობ რომ იგივე ან ეს ისტორიის ბრძოლა ისტორიული სკოლების ან ასეთი სახელები როგორც აბსუები და რაღაცები ეს მანამდე იქნება სანამ ar bolos da bolos ar vipovit ragats iset modelis ritits daqnardeba qvelaperi nu adre tu guian es modeli moizebneva ekhla me ar vitsi magas veravin veritqis dges rogor ikna mara qovel shemtkhovashi is sheileba vtkvat rom mudmivat es konflikte da dazbuba ar ikneba bolos da bolos ori khalkhi ნახავს ერთ იმას გამოსავალს მით უმეტეს რომ ამ ხალხს ბევრი რამე ესე იგი აკავშირებს თუნდაც ნათესაობა აკავშირებს ერთმანეთში სისხლით ნათესაობა და რაღაცა რამდენი აფხაზია თითქმის ყველას ალბათ რაღაც ქართული სისხლის ნაწილი აქვს და აფხაზ იქ აფხა ქართველებში ძალიან ბევრს აქვს რაღაც აფხაზური სისხლის ნაწილი რაღაცა ყველაფერი მოკლედ მორჩება და მაშინ ყველა ეს თეორიები ყველა ეს ისინი მორჩება ყველაფერი თავის ადგილზე დადგება ხო მაგრამ მანამდე
Moglet ai es, ho ai es, dai cu asta te ragați bita. Iban Miguana, mașin, otmozdat schrațel se, ivlișe, pirul și cehebaze, romili, scartul la pazuri și cehebaroi, o rașiță, hotmete ca se dai rupa, mecu ați rogardaiți. Ho, hoda. Mașina ze mohta cumi. Mașina universității scamo. Mașina universității, esegi, mașina e coicit, cartul e măciat, ares, cartul e măciat, ares, e saracuia, meetingi. Romelșic, sadvați cu dasavlecic, goni, mileselice și chatarda, meetingi. Hoda, esegi, nu, ichiden modioden, meri, ai cartul idroșebit, cartul idroșe mașini, o, es samperovani droșa. Es menșevke bisperiul ci șeikna. Ho, hoda, i gudaut hazero modio den, gudaut sraionze, i capazeme ragaț cu ebi daușin estu ragața, nu, moglul i aravinari, cum agram, nu, da, tavda suma mohtara halxe. Hoda, esegi, akmere, ukoec avidak, ide sohumși, es mitingebi, ambebi, merehmebi, gaurcel, da, sohumși, esegi, Halchis, halchidai, hotsa, ragața, da, mere, esegi, miatska, da, da, stauleca, cartuludan, nu atasobit, halchis, aviden, abhazetisken. Roik, nu, alas, natsaubi, avda, sohum, și ragața, mharda, ceristui, ragața, aviden, da, esegi, mosahleobam, abhazuri, mosahleobam, ochemciri, da, nic, reboda. Esegi, aka abhazuri, esegi, parto, esegi, nu, cu abhazuri, procente, magale, ucem și reșta, i kad gilo prime mosahloba, hidze, da, hudata, un sana de rutope, bit ragace, bit, i kad gilo ragat srola, padara, nemgoni, i kad sara vinar, un kudara, magram, nu, cu piruli, gasrole, bi, hoda. Amishem deg, esegi, ucu sohum șit mohta, esegi, ai am bodeși echlemet sota aurie, ragaces merei, ai universitetis SG, S darbeva romohta, im autobuși, universitetis studente, ragaces bida, mere, daic horom, ik SG, cuen gamu e cotunda, abhazetis universitetis. Da, daic ho es gamu copis, isa, tvilisci modioden, ithoden gamu copas. Acum i-ați servit ucerdem hars. Am ce trebuie să-i cartule. Cartule, bidiah. Hoda, es ramdeni mi-e tuizgan molo, ramdeni mi-e knizgan molo bași, gapițule, bidiah, cartule studente, bisnat. Este mi-e tot, da, este un autobuz, este mi-e tot. Autobuz, da, este mi-e kitaus. Nu, es autobuz, s-a cumut dam troiuli, cum e smere în nahi, că e miliții se zoși, hoda, mačuenes, da, dam troiuli, hoda, s-a cumut, vinci ghișda, mate se ghi, Radcma unde gadaita ne sunt zimit sotebi, imita rom, dam trebuli cu autobusi. Nu, cu ebi de rața, da ușines. Hoda, esegi, șemdeg, esegi, pacti urat, paralizeba mohta universitetis. Nu, nați ili rceboda studente, ebiste lectore, ebis, maciuri scartuele bits. Magram nați ili, zirit adat cartuele bits, da lectore, ebiste studente, ebis, cam o ecunendat, aviden imașe. Eclesia se zoșii, eclesia, cartuele bisheleșii, o, isarakuia, episcopos cartuele, o, da, hardage eritsargi blogden. Hoda, ik, esegi, nu, gapicule, eloden, tvilisi, rogor, gada, cota, saman, bafs. Home, svat, șoris, mașin, sohum, șivik, avi, da, me, esegi, me, lecție, svat, arebdi. Universității magram, mere, svadros, mi video de holme, ika. Lecție bismere, da, nu, ik vide, ki, ce mi colege bi, cu enam cartul lepșit, svala pelșit. Asta e mai interesant de rachte, mai interesant de abhazepși rachte, abhazepi rasla parapoben, cartul lepi. Me pacti urat erte, adamieni vi, avi, vinț, olșem, tu pași, hiat, da, dio, da, abhazor, imașit, ait gilarașit, cartul politicul organizației pșit. Mi am să arma laudi. Da, mi e să ghiam să fac etebdi, mi tom rom, gerit, ce mi groi bine, ce mi tuis să ghi informația. Mere, mi e picrob de rom, tvilisma, eronul mă moțeroba, mă ragat se sunda gaitualist sinos.
Hoda, martlat sfile și roceam odio, deci am conda imdeni, ai savsevi, ai informații, mai am principit bile și că e zogjen vice, mi-e trebuit de nac, nu mi-e poela misnov, da, erau în mod zrobașta, aber rahte barogul, rahat, nu, mogolis doneze mismenden, mai am, mi-e am bobdi unda vipi, unda dauște tamas, unda vila paracot, rahat, că e auțelua, da, auțe, ai hla, rahat, morce, bita, tvili si, o marto tu ine bi dacă e boli adgilobri vime, bita, adgilobri ușita, da, pirespire, bita. Cam să hordea, da, cam să hordea, smoțina, da, gebi, mama vali arcevne, bi, aies, es, abhazice, is romai, damșdari, când da, ragat se civi, gone, bi, ragat se guela paraga, asetiram, iar mom ptare, ra. Hoda, esegi, ikide, es sul, schele, se hoda, ikukue, universitet, irode, se cgai, sna, esegi, universitet, irode, se cgai, sna, cartuli, a esegi nu didi zeimi iqo am kartvelebisa me viqavi ik tsavedi imimase ai rodesats uke moglet es pirveli mitingi iqo ragatsam universitetis khotanats nu me ar msiamonebda es ambavi imitoro moglet gznobdi ro amas ragats kargi rami ar moqveboda as gznobdi amas am talke universitetis gax talke universitet kho tan es abkhazebit chemetsoda ragatsa kho khoda shemdeg esegi daiqes ukve ai soret im skolashe kartuli skola ro shekna seimana rakvia Babachevs bebi am rugăsna met. Im scolașe gaketda is kartuli universiteti pirveli. Ik daiqes. Esisa da daiqes misaghebi gamosvisvis mzadeba. Aset pirobebshi ukve abkhazetis adgilobrivm mtavrobam ukve abkhazebis zalien maksimaluri is iqo arphoteba manamde mati mtavroba mat atsqnarebda nugeshiniat me davestsari mag mitingsats. Ai cu cui abhazebi iqven ik kartveli ara unda minakhos im mitingze sadats pirveli mdivani laparakobs adgilobrivi esegi partiuli pirveli mdivani es magat ara akt upleba rom ak gaxsnan es unda moskovma gadaqvitos tbilis ara ak upleba ro ak universitetes gaxsna da tu unda timat universiteti ager ingursikit gaxsnan da ragats daaqnare abhazebi amit khoda esegi acum că mă scartul bicișeme tăudaru, își niște gânânda, îi media că tragați stabilisistă, turme este gheașeileba. Mare rodesat sucoe, mai în turme agmoște șeileba, îmi tot rot muzat scrat celia, cu că eclan Moscova își mă pse agara nu corebs. Stabilismat cu ada, îi xne bău cu ei o universitate. Îi cu că țavida, cu că ai, este gheașa da, este că mi varde n-am universitate, ce este că Şi vardeen galăcese călchi, da glijes răgaz documente bi răgaz sada, ai mașină svova cu asat cal daigu pada, kide moxta este mara erti adameni daigu pa mașin. Me mașin tvile şi vi gavida, este ge gazeci tăvi kitxero, şi de etu rva adameni daigu pao. U gau gij de rva adameni, gatso este xuara riara este ge isa. Ho, Marto, vă daigu, pa, mi-aș Marto, Marto, mere, me, kide. Specialurat, mocale, sertia, da, mere. Aram gonia, ravici, specialurat, ehle, bicmam, chart, katav, și ragața, ertma, bicmam, mere, si, he, și, da, izbici, am sa kmeze. Ho, mere, segi, isarakuia, ara ubrolotic, chubi, var, galahes, gamolahes, ertma, etim, aram, kleloba, mașini, ertiho. Meuga, es mere, mitra, ertma, Universitetul stânom șomel ma cartul ma romelit șem de tvilușe și ochi masla, câte rogor met că met avu câte met că gaza ciro, șuidi tu ruai o met că moclule da, ara o erti o mitra da nu egrei co. Xo, magram imi smeri u câte avu da tavdas cum bem. Telab xaze ci ik gagrashi ik sagat aeroportci, vigatsa vigatsa sclau dara. Nu, cartul. Am kide mocla, mocla scuerpli am clodobas. Am im drepsi. Ești sami dregrzel de voda, da, hlubit. Da, hlubit, ti totchmetica, tu totchmetica, si mogla. Erti odhi abhazi, tu odhi, zirita, da, cartul e biarien mogla. Ho, magram, ești egi, mașina, ești ti șeara hepa, halh sarkonda. Gamo de ude nai, nu, sana diru topepi, da, ușuat, ragaț, kinebi, ragaț, ketebi, ragaț, aia, mistana, rame, bitiho.
eseni. Xoda şemdeg uqve Rusetma şemoiqvana shinagani jarebi ragatsnaerat da damshvides tkomareoba. Ეს იყო იბლისის შუახანებით 15-16 17-ია დაახლოებით ეს რიცხვები. ხო, აი ამის მერე ფაქტიურად ცოტა აქ ორმაგის იყო. Ჯერ ერთი ხალხი ცოტა შეწუხდა, დაიბნა, იმიტომ რომ ეს რა მოხდა. Ეს ორივე მხარემ ძალიან ტრაგიკულად აღიქვა სოხუმში. Ეს სისხლის ღრა, რომ ეს როგორ მოგვივიდა აქამდე როგორ მივედით. Მაგრამ მეორეს მხრივ ისიც უკვე ფაქტი გახდა, რომ ესე იგი შეიძლება ეს განმეორდეს და შეიძლება უფრო განმეორდეს დიდი მასშტაბითაც და მე უკვე ესე იგი ამიტომ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. Თან ეს პერიოდი არის, როგორც გითხარით, 99 წლის ბოლო და 90-ში უკვე ის არის უკვე შეიარაღება იწყება ეროვნული მოძრაობების ქართულ ეროვნულ მოძრაობაში 90 წელს გაჩნდა მასობრივად იარაღი. Ეს უკვე ხდებოდა, რა თქმა უნდა, რაღაც საბჭოთა სტრუქტურების მეშვეობით, იმიტომ რომ ესე იგი ბევრი იარაღი მაშინ დარიგდა პარტიებში და ყველას არაძლებდნენ, მაგრამ რაღაც გარკვეულ პარტიებს და 90 წლებში მოკლედ მე ვამბობ, რომ ეს ავტომატიზაციის წელია საქართველოში 1990. ხო, აფხაზებს ჯერ არ აქვთ იარაღი, მაგრამ შემდეგ ესე იგი რამდენიმე ხნის მერე უკვე მათაც უხჭა. Მე ვამბობ საბრძოლო იარაღზე, თანამედროვე საბრძოლო იარაღზე. Ახლა პისტოლეტები და რევოლვერები რაღაც ბევრს ჰქონდა ქართველებსაც და აფხაზებსაც და რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთი იარაღი უკვე სამხედრო დანიშნულების იარაღი, პისტოლეტი ეს ხო თავდაცვის იარაღია და საბრძოლო იარაღი მერე გაჩნდა. ეს რა თქმა უნდა იყო, ну, ახლა ძალიან დროს მოდის ეროვნული ხელისუფლება. Ძალიან შორსა არ მინდა წასვლა, მაგრამ ხო, მოკლედ მე მქონდა ის ცნობა, თუ აი როგორ ხდებოდა ეს ფაქტიურად, რა თქმა უნდა, საბჭოთა სამხედრო და პოლიციის საწყობებიდან ხდებოდა იარაღის გაცემა და ახლა ვინ რატო აკეთებდა ამას, რა მიზეზის გამო ხდებოდა ეს ცენტრიდან იყო ასეთი თუ ადგილობრივი, ამაზე ახლა ვერაფერს ვერ ვიტყვი. Ხო, მე რასმე რა არის? მოდის ეროვნული მოძრაობა ამ დროს საბჭოთა კავშირი, ნუ იშლება ზვიად გამსახურდია, მოდის. ეს როგორ აისახება აფხაზეთში, რა ხდება ამ დროს? აფხაზეთში ამ დროს უკვე შექმნილია აფხაზეთის ხალხთა ფორუმი. Ანუ აფხაზებმა მოახერხეს ის, რომ ესე იგი ყველა სხვა ხალხის ორგანიზაციები, ვინც იქ იყვნენ, რუსები, სომხები, რაღაცები, ესენი დაიკავშირეს თავთან, იმიტომ რომ პრინციპში ქართველებს ეშინოდათ უფრო ხალხს, იმიტომ რომ ქართველები თუ გახდებიან პირველები აქ, ესე იგი ჩვენ დაგჩაგრავენ. სომხებსაც ეშინოდათ და ყველას. ხო, და ამიტომ ეს ფორუმი იქნება, რომელშიც წამყვანი რა თქმა უნდა აფხაზები არიან ამ ფორუმში. ხო, სამაგიეროდ ქართველები გაიყვნენ ორად. იქ არის ცხუმ აფხაზეთის ეროვნული კომიტეტი, რომელიც აი გამსახურდიას წინააღმდეგია. Და მრგვალი მაგიდა, რომელიც არის გამსახურდიას მხარესე. Ეს სამი ძალა არის აი იქ ომის დაწყებამდე. ომი იწყება 92-ის იმაში, ზაფხულში, აგვისტოში. აფხაზეთში არის სამი ესე იგი ძალა, რომ ეს არის მოკლედ დაპირისპირებული სამი ძალა. ერთი ეს ფორუმი, ნუ ფაქტიურად ეს აფხაზეთის ლიდერობის ქვეშ არის, მაგრამ იქ არიან ასევე სომხები, ასევე რუსები, ვიაცეები. Ну, ქართული მეებშიც იყვნენ ამ ეროვნებების, ანუ თქვათ, წარმომადგენლები, მაგრამ ეს პიროვნულად, ასე რომ ვთქვათ, ორგანიზაციულად არავინ არ ყოფილა. Ასე რომ იქ არის ცხუმ აფხაზეთის ეროვნული კომიტეტი და ეს რა ქვია, მრგვალი მაგიდა სოხუმში. ხო, თუ რამდენად ესე იგი მათ შორის ესე იგი არისო არავითარი გაგება ამ სამ ცენტრს შორის. აი მე თვითონ დავრწმუნდი. თბილისში მაშინ ჩამოვიდა ერთ-ერთი ლიდერი ცხუმ აფხაზეთის კომიტეტისდან და ის ერთ თბილისელ ჩემ მეგობართან ერთად იყო ჩემთან სახლში და მითხრეს ასეთი რამე, რომ ერთი წელიწადი სრულდება მას შემდეგ, რაც ესე იგი აი 99 წლის სისხლის ზღვა მოხდა. Ანუ ესე იგი 90 წლის ივლისი მოდის, 15 ივლისი. Და იქ ესე იგი აფხაზები მგონი აპირებენ
ragatsis gaketebas, imitor ro ik chilo kaukasidan baevikebi chamoviden, amasobashi am ert tsilis ganmulobashi abkhazebi chtilo kaukasias da ukavshirden, ikats midioda eronuli organizatsiebis shekmna, ik tavisi problemebi iqo, magram ai qvela es problemebis ესე იგი ამ პრობლემებთან ერთად უკვე ეს აფხაზურ-ქართული პრობლემაც გაერია იქაც და იქაც შეიქმნა ესე იგი თავდაპირველად ამას ერქვა ისა რა ქვია ცხუმ აფხა ისა ასამბლეა ხალხების ასამბლეა კავკასიის ხალხების და აი მათი ბაევიკები არიან ჩამოსულები და ეს მოკლედ რაღაცას იქნებიან ქართველებს დახოცავენ ხო და მე მთხოვეს რომ ჩავსულიყავი იქ მოკლედ აფხაზებს დავლაპარაკებოდი, რომ ასეთი რამე მოკლედ არ გაეკეთებინათ რა. ხო, ნუ ახლა ერთადერთი მორალური ავტორიტეტი, თორე მეტი ახლა მე სხვა ისეთი ის არ მქონია, სხვა ზემოქმედების საშუალება. Ნუ აქედან წავედით ჩვენ რამდენიმე კაცი. Ნუ ჩვენ ვინ ვიყავით ახლა? Ის მაშინ იყო ეროვნული მოძრაობის საკოორდინაციო ცენტრი. Ის ჰქონდა დადებული ბინა იმ შტა იმაში ეს იმელის ინსტიტუტი რო იყო იქ სადაც მე პირველი პარლამენტის სტომები სადაც იკრიბებოდა იქ ვიჯექით ხოლმე ეს იყო ისა რა ქვია ის იქ ის ორგანიზაციები იყვნენ ვინც უპირისპირდებოდა მრგვალმაგიდას ასე რომ მე უფრო მათთან მქონდა კავშირი ხო და ესე იგი ჩვენ ესე იგი რომ ჩავედით იქ ესე იგი ეს თბილისიდან რამდენიმე კაცი ჩვენ შევხვდით მაშინ სწორედ ჯერ მივედით ამ ცხუმ აფხაზეთის ეროვნულ კომიტეტში მერე ვიყავით ასევე ამ ადგილარაში და ფორუმში აფხაზეთის ხალხთა ფორუმში აფხაზებს ველაპარაკეთ ვიყავით ასევე იმაში გვალმაგიდაშიც გვალმაგიდის იმაშიც ვიყავით მაგრამ ესე იგი მონახე მე რომ აი არავის არ უნდა სისხლის ღრა არც მრგვალებს როგორც ვეძახდით მრგვალი მაგიდის იმის ხალხს არც ესე იგი ამ ცხუმ აფხაზეთის ხალხს და არც აფხაზურ იმას ეროვნულ ფორუმს არ უნდა აფხაზეთის ხალხთა ფორუმს და მაგრამ ამავე დროს გაირკვა რომ ესე იგი მართლაც ესე იგი შეიძლება მოხდეს სისხლის ღრა. იმიტომ რომ ჯერ ერთი აფხაზეთი ჩილო-კავკასიიდან არიან ბოევიკები ჩამოსული და მე ეს უკვე აფხაზებიდანაც გავიგე რომ იყვნენ. გარდა ამისა ახლა მე ვიცოდი რომ თბილისიდანაც აპირებდნენ შეერაღებული ხალხი ჩასვლას და წავიდა კიდევაც იქ. და უკვე ესე იგი შეერაღებული ძალები არის და თან ისეთი ძალები რომლებიც აი სპეციალურად საომრად არიან ჩამოსულები. მერე თუმცა არც ერთი მხარე ამ სამი პოლიტიკური ადგილობრივი სამი პოლიტიკური ორგანიზაციიდან არაპირებს იმას რომ ესე იგი რაღაც გააკეთონ ისეთი რომ სისხლი დაიღვაროს აი ნამდვილად აი მე დავრწმუნდი ამ ხალხში სულ ესე იგი ერთი штабиდან მეორეში დავდიოდით და ბოლოს და ბოლოს ვიცნობდი ამ ხალხს პირადად და მე დავრწმუნდი რომ აქ არავის არ უნდა არაფერს მაგრამ აპირებენ სამივე რომ დამოუკიდებლად ჩაატარონ იმ ერთი წლის თავი ერთი წლის ის არის რა ქვია წლის თავია და ეს ეს უნდა გააკეთონ რომ ესე იგი იქ ესე იგი რაღაცები მოაწყონ და ეხლა რას მოაწყობენ ხო წარმოგიდგენიათ რომ ესე იგი ისევე ეს შეიძლება შეიძლება ამან ისე გამოიწვიოს ხელახლა რაღაცა შეტაკებამ რაღაცა და ამიტომ ესე იგი ჩვენ ვილაპარაკეთ ესე იგი ჩვენ თბილისიდან ჩასული ხალხი ეს სამივე ეს ჯგუფი ერთმანეთს არ შეხვედრიან ამათ ესე იგი ისა ქონდათ რომ მე გამიკვირდა რომ ერთი მეორის ესე იგი ოფისების ტელეფონის ნომრებიც არიცოდა არც ერთმა ისიც კი საერთოდ ურთიერთობა არ ქონდათ ერთმანეთში ჩვენ თვითონ ესე იგი ჩვენ თბილისელები რო ვიყავით ეს შუამავლები ჩვენ ესე იგი ჩაუტარეთ ესე იგი მივეცეთ რომ აი იმ штаბის ნომერი ეს არის რომ ესე იგი რამე რო იყოს ერთმანეთს ესე იგი დაუკავშირდნენ გადაწყდა ასეთი რამე რომ სოხუმში არაფერი ქუჩაში არაფერი ესე მიტინგები არ ჩავატაროთ და მსვლელობები არ და სამივე ატარებდა აპირებდა ქუჩაში რაღაც მსვლელობების ჩატარებას
აფხაზების მოკლულები ყველანი დასაფლავებულები იყვნენ სოფლებში და მხოლოდ სოფლებში სადაც ისინი არიან დასაფლავებულები იქ იქნებოდა აი საფლავების მისვლა და ყვავილების მიტანა და რაღაცა. ესე იგი აფხაზები არაფერს არ აწყობენ ქალაქში. ქართველები კიდე გადაწყდა რომ მხოლოდ წავლენ ეკლესიაში და პარაკლის გადაიხდიან დაღუპულების სულებზე. Metit Sohumshi, Kalak Sohumshi, Araperi Armohteboda. Martlat Sasegaket, Garda Amisa, Ukwe Aser Rogotchen Movila Paraket, Esegi Amatuke Telepone Bikonda, Numre Birtmaitis. Ak Iro Esegiro, Turame Sadame Mohta, Tugaiges Roy Sadagats Mainz, Viratseb Machla, Mainz Sheileba Mohtes Ragats, Tapirispireba Ragatsa. Ხელა დაურეკონ ერთმანეთს სამივე შტაბიდან იქ ხალხი მივიდეს და ესე იგი რომ განტვირთონ ვითარება და ნუ აი ესე მოხდა რომ მართლაც ის წლისთავი არ ყოფილა არაფრით ცუდით აღნიშნული. ხო. ხო მე ზვიადის მოსვლის მერე რა იცვლება? Და როგორ მივიდა ზვიადის მოსვლის შემდეგ იცვლება ის რომ აი ესე იგი მე რას ვამბობ მე ხო გითხარით რომ მე პოლიტიკურად არ ვიყავი რვალი მაგიდის ესე იგი წევრი და რაღაცა ამისი წევრი ვიყავი ცხუმაფხაზეთის კი არა ეს ქართული ეროვნული მოძრაობის ესე იგი ცენტრი რომელიც იყო ის სხვა დაპირისპირებული პარტიები მასთან ხო მაგრამ ესე იგი ზვიადმა რაც ის გააკეთა ის არჩევნების საშუალება ის მე ფიქრობ რომ იმ დროს ყველაზე კარგი ის იყო. მაშინ ის იმან აფხაზებთან მოლაპარაკებით გააკეთა, აქ ჩამოდიოდნენ აფხაზები, ხვდებოდნენ და ზვიადს. Ну, ზვიადმა კი უთხრა მათ რომ სხვებს არ შეხვდეთ, ჩვენ გარდა სხვებს არ დაელაპარაკოთ, მაგრამ მე ერთი ის რა ქვია, ერთ-ერთმა აფხაზმა მაშინ დამირეკა ზურაჩბა იყო ასეთი. Რომ ესე იგი მინდაო რომ მე სხვებსაც შევხვდებოდა და სხვების აზრიც გავიგოთ და ესე იგი და ჩვენ ასე კი გვითხრაო მაგრამ მე მინდაო შევხვდებოდა მე ესენი წავიყვანე კიდე არაერთ პარტიულ ორგანიზაციაში მაშინ და ნუ შევხვდნენ ილაპარაკეს ასე თუ ისე მაშინ აი გაჩნდა პირველი ესე იგი კონტაქტები უკვე თბილისსა და უკვე სოხუმის აფხაზურ მოძრაობას შორის რომ უკვე პირადად გაიცნეს ერთმანეთი და რაღაცა აი მაშინ მოხდა ეს გაცნობა. ხო და გარკვეულწილად პრაქტიკულად ესე იგი აი მაშინ როდესაც მოხდა მაინც იმ მთავრობასთან შეთანხმება, ამან გამოიწვია რომ იქ რამდენადმე განიტვირთა მდგომარეობა აფხაზეთში და შეიქმნა იქ ახალი ესე იგი პარლამენტი. მაგრამ როდესაც შემდეგ ზვიადი ჩამოაგდეს, უკვე ახალმა მთავრობამ დაიწყო სულ იმაზე ლაპარაკი, რომ ესენი აფხაზეთში ამათ გააფუჭეს საქმე, ეს რა გააკეთეს, როგორ შეიძლება და 28 ადგილის აფხაზებისთვის დათმობა, ისა ესა უნდა ჩვენ ეს ჩავშალოთ, უნდა შევცვალოთ სიტუაცია და ნუ ამან კიდე უკვე შემდეგ მე აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის არჩევნები იყო იქ პარლამენტი არჩეული იყო უკვე და უზენაესი საბჭო ეწოდებოდა პარლამენტს მაშინ მაგრამ აი იმაზე იქ უნდა ქართველი ყოფილიყო იმაზე დაიწყო ქართველებს შორის დაპირისპირება ვინ უნდა იყოს აქ პიპი და წავიდა და მოკლედ ის მოხდა ისე რომ ესე იგი მე ერთი ის კიდე მინდა ვთქვა რომ როდესაც მოხდა თბილისში როცა ომი მიმდინარეობდა, აი მაშინ დაიწყო პირველად მსჯელობა იმაზე რომ როგორი უნდა იყოს აფხაზეთთან ურთიერთობა. აი რაც მე მინდოდა სულ მიღწეულიყო იმ დროს სანამ აი ყველაფერი მზადდებოდა. ეს მოხდა რესპუბლიკური პარტიის იმითი, რა ქვია, რესპუბლიკური პარტიის ინიციატივით. ჩვენ მაშინ მე ვიყავი მაშინ ისა რა ქვია ივანე ჩავახიშვილის საზოგადოების ერთ-ერთი ლიდერი ვიყავით. Ну ჩვენი ერთ-ერთი ადრინდელი ერთ-ერთი ყველაზე ადრინდელი პოლიტიკური ორგანიზაცია იყო. ჩვენ 9 აპრილამდე შევიქმნით, აი 9 აპრილის მერე ბევრი პარტიები წამოვიდა საქართველოში. ხო და აი ამ დროისათვის ჩვენი ეს ილია ჭავჭავაძის ისა იმისი რა ქვია
ai misiunea Ivan Ceaușescu să zică duhba, nu șeverta Republicul Partias. Ne vei avea ironul comitetul Sevria, Republicul Partias. Hoda ce în David Slet, SG, Halsuit, Soevdit, nu radcma unda opoziția sa, mașina cu Jerki de Omni, Otviliș, Zarbaz Nevisma Ismoda, Rovige Kitavla Paracoptita, David Slet, Saubare, tu, Rogor, unda, Abhazetse, Isauknat. Nu, pirueli, ramdeni mi lecție, pactiurat, Mechavatare, Auxeni, Amhalsrom, SG. Ai rogori vinari în Abhazabi, raundul de Abhazabi, estvili și arabferi era vinari soda. Hoda amaze vila paraket. Da, șemdec moglet, David Slet, ai amaze suisa. Meri martele, soda imas mișli da rosul, ahal, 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 Romelits unda, argetkina abhazebistvis, sadats iqo chveni khedva, chveni ki ara esegi kartuli khedva, tu rogori ikneba abhazeti, imashi rakvia, abhazeti rogori ikneba, ai rodesats viknebit, da daçqnadeba qvelaperi da viknebit ertat. Kho, amasobashi es samukhalako omi damtavrda, samukhalako omma kide is tsude shemoidana rom Me magalitat, ise vimeurep rom, es samukhalako omi, istvili ise gamsakhurdias ase chamogdeba, tumtsa me viqavi moçinaaudegi mkhares, magram es ar iqo kargi sakartvelostvis, ar sheleboda ase esegi archeuli khelisuflebis chamogdeba da ar sheleboda ese tkma ro araperi imisi ar varga da qvelaperi unda shevtsolot da qvelaperi unda davangriot es akhali mas ro itsoda ai miamas gutsnobdi kho kho da esegi chven shemdeg uku akhalma am iman khelisuflebam samkhedro sabcho iqo tu ragatsa gagvagzanes da droebit imtavroba da samkhedro sabcho faktivrat სამხედრო საბჭოში ორი კაცი იყო და დროებით მთავრობაში ნუ თავმჯდომარე იყო ერთი და ვინ შედიოდა ამ დროებით მთავრობაში ის არ ვიცი. ხო, მოკლედ მათ მოქცეს ესე იგი ნუ დავალება მოქცეს რომ ჩავსულიყავით სოხუმში და შეხვედროდით აფხაზეთის მთავრობას. ოთხი კაცი ვიყავით მე, დათო ბერძენიშვილი ისა რა ქვია ივლიანი ხაინდრავა და ირაკლი მაჭავარიანი და ესე იგი მანქანით წავედით იმაში სოხუმში გავიერეთან ისეთი პერიოდია თებერვლის დასაწყისი ისეთი პერიოდია სწორედ აი იქ პარტიზანული მოძრაობა სამეგრელოში მხედრიონის ჩასვლა იქ ნუ პირდაპირ ზუგდიდი პირდაპირ აი ნაომარ ქალაქს გავდა რა ზუგდიდში გავათიეთ ღამეს Rame, trolibuse, kučeši, gačeri, buli, de ragat sa se ti is, moglet, aj, irda pritko sa in naomari, nu, agreci o pakti urat. Hoda, esegi, me urat rečave di toko sohumši. Sohumši, esegi, čuen isav konda šehodra, am čuen kolegeptan, sum abhazet serunul komiteti dan, Hoda, იქუფრო ისეთი რადიკალური პოზიციები იყო, ითხოვდნენ ჯარების შემოყვანას საქართველოს, ქართული ჯარების შემოყვანას. Და ესე იგი, ფაქტიურად რომ აფხაზებს უნდა ძალა ვაჩვენოთ. Აი ამას ამბობდნენ ქართული პოლიტიკური ორგანიზაციებში და ქართველი პოლიტიკოსებისგან აფხაზეთში მე მაშინ არაერთხელ გამიგია რომ აფხაზებს ძალა უნდა ვაჩვენოთ. Ვინ იყო ეს პოლიტიკოსები, ვინც ამ იდეას უჭერდა მხარს? Ნუ არ მინდა ეხლა მე ასე ისე ხო საჯაროდ ამბობენ ამას და საჯაროდ ამბობდნენ ამას. აა ეხლა ხო აღარ ამბობენ. ხო და ესე იგი როგორც გითხარით ესე იგი ნუ ასე ამბობდნენ რომ ძალა უნდა უჩვენოთ და მეტი არაფერი და ახლა რა მნიშვნელობა აქვს? Ხო, მაგრამ ესე იყო ასეთი ისა. Ხო და როგორც გითხარით, ესე იგი მაგრამ აფხაზებთან იყო საკმაოდ ისეთი მოლაპარაკება. ჩვენ ცალკე ველაპარაკეთ იმასაც ზურა აჩბას, ესე იგი შემდეგ ესე იგი
Sergei Șambas, romelic, porumis tavșdomare, oda zurač, pa muad gilei, o ragațada, șemde, vila pa vikavita seve arzimbastan. Arzimbam tkuarom, se gies periodia, samusda, toi serki, tebervalia, tebervali. Iku kue dac nebulia, se gie dap irispireba, is cartula, cartul, cartul dap irispireba, rastvilișii da ițo, sohum și țarga da suli. Ariu cu ziadistebis mitingebi, ariu cu esegi opoziția lanțaven, mașin cerchi de opoziția sub zahden, tumța es opoziția cu șețul ii om, tarubis cabinete și tvili și ho, esegi esenic de amat ziadisteb sub zahian, hoda, moglet, sohum și aris alieni se te urtir toba, da zabuli, atant bilisma esegi sohum și utuala rom, sohum și tarubas rom. Chamovi cu ana că poliția este dăușit zâlit magmit încăpsta că arzim ba mutre ara ar mugtăm tuple băsro țintane se gisec vânată. Asta ti ucoi dăp irispire be biet zeba. Moglet arzim ba mrașem octavaza țin. Asta ti po modelșem octavaza. Se gie Republica Abhazeti Republica Sakartvelos șemadgenlobași. Modet gahtes Abhazeti Republica datanxudit amaze. Mă mesmis rom titon Republicis Saheli Arapir Sarnișnavs, tu izarari ragat se canone bit gamagrebuli. Magram esare saciro ro, ce în halh sua, ce în otru ai midis sakme, ragat se svagetept. Tan gvitharu ai șehedet ruse cirahteba. Esis periodie ruca, is elcini, esegi, soret mola parake bepsat arome, scuele Republice, tan salcalke. Da, matan deps urtiertobis gamijunis, esegi kompetentsebis gamijunas. Ჩვენც ასევე გავაკეთოთ. Ჩვენ თანახმა ვართ არძიმბამ თქვა, რომ ეს თბილისის კომპეტენციაში შევიდეს თავდაცვა ფინანსები და ესეგი საგარე ურთიერთობები. Დანარჩენი კომპეტენციები შევქნათ თბილისმა და სოხუმმა. Ისინი რა ქვია კომისიები და კომისიებმა იმშილონ და ეს კომპეტენციები გაინაწილონ. Მთავარი რაც არძიმბამ თქვა, ის სწორედ ეს იყო. Რესპუბლიკა აფხაზეთი, რესპუბლიკა საქართველოს შემადგენლობაში. Და ესე იგი კომპეტენციების გამიჯნა. Ისე რომ წამყვანი კომპეტენციები უპირობო თბილისის არის სამი წამყვანი კონფერენცია, ესე იგი ძალოვანი სტრუქტურები საგარეო ურთიერთობა და ფინანსები და დანარჩენი კომპეტენციები გავმიჯნოთ. Ხო და ნუ მე თბილისში რო ჩამოვედით, ეს ეს პერიოდი ჯერ არ არის გამსა, ეს არის შევარდანზე ჩამოსული, არის იქ საკონსულტაციო საბჭო ერქვა, იქ უარყვეს ესეთი ესეთი ისა რა ქვია ვარიანტი, მაგალითად, არა, ზოგმა მომხრე იყვენ, ზურაბ ჟვანია მაგალითად ამბობდა, რომ რა მოხდა, რომ კიდევაც იყოს ესეთი რაღაცა. Ხო, მაგრამ ნუ ძირითადად უმრავლესობა გამოსვლელებმა ეს უარყვეს. Ნუ მე მაგალითად ძალიან ესე იგი დათრგუნული გამოვედი, ვესწრებოდი, მე არ ვიყავი ამ იმის წევრი, მაგრამ ნუ როგორც Scho, kide ram dama vistam iot caro. Cine ro zagebule conda is kagaldi. Romelson da abxaze bisvis miguetsa. Ras tavazob cine abxaze bisvis. Arz amoguichi arz miguetsi imitoro. Isu pro naklebi ko vidri arzim bamshe muktavaza cine. Upro met svadzale odit paktiurat abxaze bisvis cine. Vidri arzim bamshe muktavaza. Asero ar is agarz gamoguichi is kagaldi. Da amitomat esegi ამის შემდეგ იწყება სწორედ აი დაპირისპირების უკვე ისევ აღმასვლა. Იმიტომ რომ უარყოფილი იქნა ის მოდელი, რაც უარყოფილი იქნა ის მოდელი. Შემდეგ კიდევ ერთი ის ერთი ჩაფრენა იყო იქ ხალხის, მე აღარ ყოფილვარ უკვე. Უკვე თავიდან კითხეს, ესე იგი, მე მიამბეს მე იქა, რომ ჩამოვიდნენო და რაც თქვენ გელაპარაკეთო, აბა ეხლა თავიდან ვილაპარაკოთო და მოკლედ ვერ გაუგეს ერთმანეთს რა. Ხო და მოკლედ იქიდან მე მოდის თანსულ, ესე იგი, უნდა
este că daișalosi, sahali arceune biunde chatarde, sis arak anunieri, o gamsa horde, chatare bulai, sule seni, o da, amitom, țavida sul imisken, a da pirespire bis magale imisken, țavida da, nu da gurguinda, tot humete augustoti. Tot cât agustul străi, o realuri mizezi, jaris, șecvani, schodas, schodas, umrebimas, schodas, schodame, mitresam asta, dacă au șilevit. Mă picroprom realuri mizezi, colaze un proiect, vorom șeic navitare ban. Rusetii smir, iar agis gadat sema Republica Bitus, kerdut sa cartul ostvis, Republica Bitus. Ok, roca ruset ma vitom gapo, es sapiota iar agida, nu ragat sot-sota, ragat Republica Smitsa. Aratmoda srulet ara proporțiului, cum ara Sakartvelos tuts bevri, uehla, ori divizii si ara, Sakartvelos tuts alem bevri, uehla, asam de tanki și dioda, da, ceașan transporti, ori bida, sabzolo mancane bida, rasla paragoft. Ho, ho, reca abhazat psarkoniat. Magram rusetma abhazat psardat oaise. Ik ragața erti batalionis iarăghi, șemdeg, mocleta, ikad și ik una abhazetis guardia da, erti batalionis și iarăghda. Magram, oiltuis naclebi iarăghi condat abhazeps, cartulebs condat meti iarăghi rusebiscan. Ho, da, ucui aman, gamuicu e isrom, rahan guac iarăghi, țala ce am harezia da, ratomarunda, este gavac etotiser, ugor ce am iguacinia saciirot da, rașaciiruarom, viața sta utmot, rahatsat me, ai me picropro, ai esico. Vi arau se hlarat monda, eci ui are pare bodarom, atviliși, arau se eci ui are pare bodarom, tu omi mohta, se ghesam hadru da, pe respireba, ce am gavi marjat. Ho, Ahla me v-am bobdi, mecam picrop de ro, ravi cehla picrop raunda conde tabhaze psiceti, rogor gauce, racina, magram vico de rocina, dobiska ceva e kneboda. Miak v-am bobdi, rom cilu ca ca se iden ceamul în halhe, șemdega SG imidan rakvia, diaspora dan ceamul în ai. Turkeci, Siria și Jordania și Mțorebi, Abhazebi, Ceamovlin, Saumrat. Este mi vițodir, ucui e imatan kavshiri, ucui e imat gandapire de bigo. Hoda mi ak vam bobdi. Ho, magram, nu, aravitari mșul vahla. Ise gvarsar dava sa hele, perti, snobile, isi go, politicurin mimum hilveli. Orda, mașini mas vela parakeda, nu, si rau, mitra, ghia, oașe, și ne hlargeți în osodă, mi arm gerau, magisio, ruag vin mi ceamă eu. Și le bau, i sau, i că ima și chat aron, un meeting eu, nalcic și eu. Magram, i cruac, sau umbra ceamă eu din nou, mi magise arm gerau. Hoda, i hla, hai să te iau, mi v-am bobdiro, mi se ghi, arar, es, nu, ce tu se dau șebeli, es, ce-mi tu se o, i-se trame, schoanerat me, ce-mi tu se zic, cartul abhazuri, ertobara, ca să ne arătăm condam, ce-at gmulia se imeșira, pataroi, ca cartul abhaz medzahtenda, es, ragaț mecione bodaru, ai es, ragaț naeri, rasar, i-se ti, ta es, ce-mi tu se cartul abhaz bisomi, sruleț, armă udgenili, es, es, o, sarit, moralul ar miu rebeli, ce-mi tu se. Ho, magram nu, el a se arpicrob, da, schadia, da, s-ar tot vimpicrob, da, se, ho, albata, șeile, bă, erti procente, musahleobis. Nu, ratmonda, iuen, saka, ehle, ertele, ragat se mitingi, oi, ma se, rustavel se da, nu se da, guien mi vedi, da, ibice, ma mitres, ghia, ușenu, neta, copil, cavio, acu erti, mohoci, ca se, o, da, se gu. Rogoru am bobda, rogoru cartu ceni da abhaza bisomi, rogor shei lebo, rogoru da iseu la parakobda, ragat shoda. Nu iho aseti halhe visat ses esmodaruas, iaragis gamuk en basruliat da ușebeli amara. Ucă is da vins gadat scotele bepsi rebda, mate sagarts esmodata, xira tsair tot gadat scotele bepsi rebem holme mefheda o politica și iserom ara imitom rom, nu ragat sua mizeze biscam. Ho, ho da, i-am întrebat ce mohdarom este că nu șeguanili cu jarebi. Picrob din rom, aric neva didit cine a gătuba, am cine a gătuba, ceva așchopt. Magram da, își mohte, magram nu rogurt mohte, tu când citi rogurt mohte, dar aici se gata este tisa amoglet da.
ესეგი ну ესე იყო ისეთი ტრაგედია ქართულ აფხაზურ ურთიერთობებში რომელსაც მანამდე ადგილი არ ქონია ნამდვილად მე ვიტყვი ხო და ну ცი მე მეშინია რომ даже გაფიქრებაც მეშინია რომ ეს კიდე შეიძლება გამრავლდეს არც ამიტომ უნდა იყოს ფიქრი იმაზე რომ ვიპოვოთ გამოსავალი მშვიდობიანი გზით. Ეს არის შესაძლებელი. Არის ეს საშუალება იმისა რომ ვიპოვოთ ორმხრივ მისაღები ვარიანტები. Მე ხშირად მეტყვიან ხოლმე როდესაც ვამბობ ამას ისევ ინტერვიუს და იმ სულს დავა დაასახელეთ რა არის ახლა მე ამის დასახელებას ვერ დავიწყებ რაც მე მიფიქრია რაზეც ესე იგი წლების განმავლობაში მე ვფიქრობ ხო ახლა ესე ტელევიზორში თქმამისე არ შემიძლია ყველაფრის ამას ვერ გამი იგივე პატა ზაქარიაშვილმა თქვა ერთხელ რომ მე ვამბობ რაზეც ფიქრობო და ის ვიღაც მხართეც უცე წამოწყვილიო იქიდანო მაკრიტიკებსო და ეს არის სხვა ამბავი ეს უნდა სხვა დონეზე გადაწყდეს ეს უნდა ნაფიქრალი იყოს და უნდა ესე იგი უნდა იყოს სწორედ პოლიტიკური ისეთი მიმართულება რომ არ უნდა ვეძიოთ რომ რაღაცა ძალით გადავწყვიტოთ არამედ უნდა ვიპოვოთ შეხების წერტილები ამას როგორც ну თუ ვინმე ესმის ქართულ აფხაზური ურთიერთობები ეს მე მესმის აფხაზეთში ას თბილისში და მე ვამბობ რომ თუ ჩვენ მართლა ესე იგი რაღაც მშვიდობიანად გვინდა რომ დავამთავროთ ეს უნდა ვიპოვოთ ისეთი კომპრომისი რომელიც იქნება ორივე მხრისთვის მისახები მე ვფიქრობ რომ ამისთან რაღაცები შეიძლება ჩემი აზრით სანამ მახავდე მივალთ მინიმუმ საკუთარი შეცდომების აღიარება უნდა დავიწყოთ და ჩემი კითხვაც ასეთი იქნება თქვენი აზრით რა არის მთავარი შეცდომა რაც ქართველებმა დაუშვით და რა არის მთავარი შეცდომა რაც აფხაზებმა დაუშვეს თქვენი აზრით რაზე გვაქვს ბოდიში ერთმანეთზე მოსახდები რომ აქედან რომ დავიწყოთ მაგალითად მე მაგალითად ვიტყოდი რომ მე მაშინ ასე ფიქრობდი რომ აფხაზებმა რომ ესე იგი ცოტა რაღაც სხვანაირად დაიწყონ ძალიან ესე იგი მაშინ დაპირისპირება რო იყო დასაწყისში სანამ ну სადამ სისხლი დაეყრებოდა რაღაცა ქართველები გაუგებენ ძმურად გადაეხვევიან მე ფიქრობდი ასე მოხდება მე როდესაც უკვე ომი მოხდა და რაღაცა უკვე ფიქრობდი რომ ასეთი შეიძლება არ წופილიყო ასე რომ а უნდა რაღაცნაირად ყოფილიყო ასეთი ისა რომ იარაღი არ უნდა გამოვიყენოთ. А მე თქვენ გარწმუნებთ რომ აფხაზები თვითონ ომს არ დაიწყებდნენ, იმიტომ რომ მათ გაცილებით უფრო დიდი დანაკლისი მოვიდა ომში და პროცენტულად ვამბობ მე, შეიძლება ქართველი მეტი დაიყოფა, მაგრამ პროცენტულად აფხაზები ძალიან ბევრი გაცდნენ ახალგაზრდობა. ხო და ეს რა თქმა უნდა მათ ესმოდათ რომ ეს ასე იქნებოდა. ხო, ეხლა მახსოვს მე ერთმა იმან რა ქვია დეპუტატი იყო მაშინ პირველი პარლამენტის და ну ნაცნობი იყო კარგი და ახლა ცოცხალი აღარ არის დღეს და ამიტომ გვარებს არ ვამბობ რომ იმან მითხრა ჩვენ კიდე შუჯელ შეგვიძლიაო ომის წაგებაო და ეს უკვე ომის მერე როცა ეს პარლამენტი არის. Ხო და აფხაზებიო ერთი ომის წაგებით ვითაც დაკარგავენო ყველაფერსო. ხო, მაგრამ ესე იგი ფაქტიურად ამიტომაც ეს აფხაზები ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის რომ აი ეს ანუ მე არ მოხდეს, ანუ ომი თუ იქნება, რო არ წააგონ. თორე აფხაზეთი რა თქმა უნდა ყველაფერს დაკარგავს. აფხაზეთის ისტორია დამთავრდებოდა რომ, იმიტომ რომ დღეს აფხაზები იქნებოდნენ დევნილები და მე არ ამგონია რომ ისა ეგ ვინმე დაეპრუნებინა ახლა აგერ ქართველი მესხების მაგალითი გვაქვს მოჰმადიანი მესხების რომელიც სრულიად ესე იგი უსინდისობა იყო ჩვენი მხრიდან რომ ისინი არ დავაბრუნეთ როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა ყველა დაბრუნდა ყველა გადასახლებული ხალხი დაბრუნდა თავის მიწაზე გარდა მესხებისა ხო და აფხაზებსაც არავინ დააბრუნებდა ასე რომ ომი რა თქმა უნდა ეს საშინელება იქნება სულ ღმერთთან უკნას ომის განმეორება მე გაცხადებული მაქვს ამასთან დაკავშირებით ჩემი საჯარო პოზიცია და ახაც გავიმეორებ რომ ზოგადად არც ერთი გოჯი მიწა არ ღირს
იქთაღურილი სისხლის ფასად და ზოგადად თუ ვიცი რომ იქმე ადგილობრივი მოსახლეობის განადგურებაზე უნდა მოვაწერო ხელი მასეთი ტიპის დაბრუნება საერთოდ ფასი არ გააჩნია ჩვენ თუ დაბრუნდებით უნდა დაბრუნდეთ მშვიდობიანად იმისთვის რომ კიდე ახალი სისხლი არ გვაშორებდეს ერთმანეთთან დაახლოებას შესაბამისად მე ეს გაცხადებული პოზიცია მაქვს და აქედან გამომდინარე ცხადია რომ გეთანხმებით უბრალოდ იმისთვის რომ ეს თუნდაც წარმატებული იყოს რომ კიდე სისხლი არ დაიღვაროს რაღაც თვალსაზრისით გასააზრებელია შეცდომები ეს შეცდომები მართლა გასააზრებელია ორივე მხრიდან იმიტომ რომ შეცდომას მხოლოდ ერთი მხარე არ უშვებს შეცდომას ამ შემთხვევაში ყველამ დაუშვა და ეს შეცდომები მტერმა გამოიყენა რაღაც თვალსაზრისით შესაბამისად ჩემი ამ ციკლის მიზანი აფხაზეთის ნაწილში და ეს მესამე გადაცემა ფაქტობრივად რომელიც მხოლოდ პირდაპირ აფხაზეთის თემატიკას ეხება არის ის რომ დავინახოთ ის შეცდომები და ეს მგონია საერთოდ ისტორიის შესწავლის თავარი მიზანიც დავინახოთ ის შეცდომები რომელიც წარსულში ჩვენმა წინაპრებმა დაუშვეს გავიაზროთ ისინი რათა არ გავიმეოროთ ეს შეცდომები ზოგადად მე ამ კონტექსტით მაინტერესებს შეცდომები რომელიც დაუშვით რომ რაღაცნაირად იყოს გასაგები რომ აი ჩვენ ვამბობთ რომ ამაში გამოსწორდებით მაგრამ აი ეს არ იქნება ასევე გასაგები. რაღაც მე ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის წერტილები და შეხება უნდა ვიპოვოთ ამ ხალხთან. და მე ფაქტობრივად ბოლოსკენ რო წავიდე ჩვენი გადაცემის, მაინტერესებს 93 წლის მერე რა ხდება აფხაზეთში. მე როგორ გაგრძელდა ცხოვრება იქ და დღეს როგორ არის ქართულ-რუსული კონტექსტი. დღეს რა აი 90-იანი წლების კონტექსტი, ქართულ-რუსული რა არის და ზოგადად თვითონ აფხაზეთი საითკენ მიდის? ეს უკვე მეორე დიდი თემა არის, რომელსაც მე მგონი დღეს უკვე აღარ ღირს მაგაზე შეჩერება, იმიტომ რომ იმას კიდე ქვეთემები უკჩდება და ასე შემდეგ. Ну, როგორია მდგომარეობა თქვენ ხედავთ კიდევაც, ხო და რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ მე მოდით ისევ იმ რა უნდა გაკეთდეს იმას ვიტყვი. ყოველ შემთხვევაში ქართული მხრიდან რა არის საჭირო? ჯერ ერთი უნდა აღიარდეს ის, რომ აი რა იყო ეს აფხაზეთის ომი. საერთოდ საქართველოს მხარე არასოდეს ვერ ამბობდა, ოფიციოზე ვამბობ მე, ეს რა ომი იყო. თავდაპირველად გამსახურდიას ბოდეში შევარნაძე იყო მაშინ პრეზიდენტი შევარნაძის დროს ამას ეძახოდა ნუ ახალგაზრდებს ახლა გაუკვირდებათ და გაეცინებათ რომ ეს არის ისლამური ფუნდამენტალიზმის წინააღმდეგ ომი ანუ ლაპარაკი იყო იმაზე რომ აფხაზები არიან მაჰმადიანები არადა არ არის მართალი უმრავლესობა ქრისტიანია ხო და ესე იგი მაშინ იყო მსოფლიოში მოდაში ეს ისლამური ფუნდამენტალიზმის საშიშროება ეს ამერიკის ამბები რომ მოხდა იქა რაღაც ამერიკასთან დაკავშირებით ეს რაღაც ტერაქტები რაღაცები ხო და ეს ისინი რა როგორ გითხარით როგორც გითხარით აი უნდათ რომ ეს დაეკავშირებინათ აფხაზეთში ეს პუტინის სიტყვა რო ვთქვათ სპეციალური ოპერაცია ფუნდამენტალიზმის წინააღმდეგ ბრძოლად რაც უკვე თავდაპირველად თავისთავად არისო ამ მართალი ხო შემდეგ ესე იგი უნდათ ბრალში გამოეძებნათ ესა რომ აი ჯოხარ დოდაევი იმის პრეზიდენტი ეგარი და ჩილო კავკასიის ისა რა ქვია კავკასიის ხალხთა მთიელ ხალხთა კავშირი და მათი მოწყობილია ეს ყველაფერი. იმიტომ რომ დუდეევს უნდა ზღვაზე გასვლა. ესე იგი ვინც ეგ მოიგონა, არ ვიცი, რუკა არა აქვს ნანახი რომ ჩეჩნეთიდან აფხაზეთი რომ შირო ზღვაზე გახვიდე, უნდა მანამდე ინგუშეთის რესპუბლიკა არის, მე ჩდილო ოსეთის რესპუბლიკა, შემდეგ ყაბარდო-ბალყარეთი, შემდეგ ყარაჩაევო-ჩერქეზეთის და ამის მერე არის მარტო როგორ უნდა გავიდეს ზღვაზე ჩეჩნეთი, მაგრამ ეს იყო ასე გაზეთებში ასე იწერებოდა, ტელევიზორში ასე ითქმებოდა და ასე ხალხი ისმენდა რომ ეს თურმე იმიტომ არის რომ იმას უნდა ესე იგი დუდაევს გასვლა ზღვაზე უნდა გასვლა. აი რაღაცეები შემდეგ როდესაც უკვე რუსეთთან ცოტა დაიძაბა ურთიერთობები, მე რუსეთ-საქართველოს ომი. დღემდე ამბობენ ხოლმე რუსეთ-საქართველოს ომი აფხაზეთზე. აფხაზებს ეს აღიზიანებთ, იმიტომ რომ აბა ჩვენ ვინა ვართ ესე იგი? ჩვენ ესე იგი სულ ესე იგი რაღაც ისტორიის რაღაც ობიექტი ვართ. ჩვენ არაფერი არც ვიგვიომია, არაფერი
Mă gândesc că am văzut cartul Abhazuriului. Mă gândesc că am văzut cartul Abhazuriului. Am cartul Abhazuriului. Igor a fost cartul Abhazuriului. Am văzut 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 cartul A ești o esegi, sul schwarame esegi, spisa. Hoda, ai pirvelat, rodesat, ai naționalism, da, pirispira esori halki, ești o otmuzori, tormeti, otmuzat sameti celebi. Ho am denit celi esegi, ce e nesaukunebi, schorob, tertica, dragața magram esegi, manam de esetira miar muhtara. Ho, da. Este că ai es o la perioada unde iti cuas rai cu es om unde iti cuas ro este cu cartul abhazuri omi nu gueșini am însit cumas unde iti cuas tu unde ces unde iti cuas aghiare boli tu rogur dai gupa ram ganat gura abhazati sarkivi este cu abhazati istoria pactiura tromelit se et oba aseti bedicevs cerer tip iroeli arkivi romelit rusat mașeknes Atasrua samuzda chud metzlis ajan qebistros daigupa Abkhazetshi, shemdeg ukve es arkhivi, sadats mteli Abkhazetis istoria faktura dokumenturi ik iqo, risi aghdginats dges sheuzlebelia. Natsilobriv sheileba aghvadginot, magram sruli aghdgina sheuzleb da unda itkvas raton moxta es rogor. Es zalyan dadebitad gamoachens. Ehla, me ik vambob dikidevats etkhel, kidets ik meri ar moetsonat, ik me interviu mtkhova iman adgilobrema jurnalistma Soxumshi. Es iqo 2014 tu tkho, 2000-an tselebi moklet ukve mudghemandeli khelisupleba iqo mashin sakartveloshi da me vtkvi rom esegi dadebitad rom esegi es pirveli khelisupleba ari romelmats ukve umi omisi samoigo metki cartul abhazu nu omis revanșisi samoigo metki abhazeci ar moțonebiat zox iseti es iseti chemi ganxadeba gazeci daibichda es khoda esegi Hoda aise rakvia es unda iqos natkvami rom esegi barto tsinaghdegi omis tsinaghdegi abkhazebi itskhoven rom gaphormdes es khelshekruleba rom omi ar ikneba gamoqenebuli samkhedro zala nu kartuli mtavrobebi uars amboben amaze amboben ro chven ki batono chven rusettan davdebt aset khelshekrulebas abkhazettan ara magram ასე შემთხვევაში თუ ქართულ აფხაზურ ურთიერთობებზე ვლაპარაკობთ ჩვენ მოვიშოროთ გვერდიდან ეს რუსეთის მუდმივი აი აჩრდილი უნდა მოვიშოროთ უშუალოდ დაიწყოთ ლაპარაკი თუ ესე იგი აფხაზები უფრო მეც რისკავენ როდესაც გვთავაზობენ რომ კონდეს დაიწყოთ მოლაპარაკებები Țarele purtăle din David sunt mult aparate. Bebi, asta este motivul pentru care bebi o amahali foarte suple biscani caurisgan. Ho, romelit se segi, arunca gavicte tăsăt să gîtres. David sunt unde este. Şeftet gaitznu nertmaneti moismini un raset uian. Ratom miarmes misai ratom arunda miuigotesa. Coveliwe sai tundat si se xlad gresrat kunda coila peri. Ucoi matarebeliț, asulia rogurt, sitkuian, ucoi kapchazeb, gamutsvalesi se dat stoponimia, da ucoi sandripšikuia, imasarakuia, gantiac, da imasarakuia, da se tsuaim sahelebs, da se magra mai tundat se schala sakartvelo širu ruke bigamudes, imasi mai tkuatro, se egi. Vabrunept ce n-am ases, are zveli istoriul i sahelebia, este arare daușat vigacis colonizatoris darkmeuli de ragața, dar atumar unda e oses ragața. Ai ragața se tebia, beuri sa ciro. Modi tehla, mi-arvi tehla, este rogor șeileba magram, ragața ne era tunda e os romesegi, ragața sașoalebebi, unda amukmed din
media sa shole bebi, ai vinc ima za ila igisem ro dava ne botavi am apsue bis zakhili da ragatsa. Khla zogjer meitqian kholme ra milaparaki khore rator la parakopt. Etki rado chuenu is mati tvit sakhelzodeba ario ra magram es tvit sakhelzodebas rato amboben, imito ro es tvit sakhelzodeba uqart ha, rato mashin osaps ironebs rato ar uzakhian. Ხო, ეს იმიტომ არ რომ ეს არის შეურაცხყოფა, რომ ესე იგი არა აფხაზზე, აფსუა, გაიგეთ? ხო და ესე იგი აი ეს ხო და ამიტომ ესეთი რაღაცები არ არის ეს საჭირო. ხო და ასე იგი ეს ყველაფერი თანდათან რაღაც პატარ-პატარა იმებს განმუხტებს მოახდენს და მე რე თანდათან გამოჩდება. მე თქვენ გარწმუნებთ რომ დიდი ანგარიშით აფხაზი ხალხის ინტერესი და საქართველოს და ქართველი ხალხის ინტერესი და საქართველოს მოსახლეობის ინტერესი არ არის ერთმანეთისადმი დაპირისპირებული. ჩვენ შეგვიძლია მოვაწყობთ ისე რაღაც ურთიერთცხოვრება, რომ ესე იგი არ ქონდეს საკამათო, არ თხოვნეს ის რა ქვია საჩხუბარი და თუ მაინც რაღაცაზე კიდე ვიკამათოთ, კიდე ვილაპარაკოთ, კიდე კომპრომისები, ეს ყოველთვის შეიძლება და ესე იგი რაღაცნაირად ასე უნდა წავიდეთ. ხო და ამიტომაც ესე იგი ის ეს ცოტა ამ ისტორიასაც მივხედოთ, რომ ეხლა ესე იგი არ უნდა ვიყოთ იმაზე, რომ ესე იგი იმაზე დაპირისპირება იმის დამტკიცება, რომ აფხაზები არიან ჩამოსული ხალხი. ესე იგი შეუძლებელია, ახლა მე ამას როგორც პროფესიონალი ვლაპარაკობ რა, ეს შეუძლებელია, ვერავინ ვერ დაამტკიცებს. დაუშვათ ისევე როგორც აი ქართველი ხალხი რო აი საქართველოში, ქართლში მაგალითად არის ან მესხეთში საიდანღაც მოსული, ამას ხო ვერავინ ვერ დაამტკიცებს. ასევე ვერ დაამტკიცებს იმას, რომ აი აფხაზები არიან საიდანღაც მოსულები. არის სხვადასხვა თეორიები, ზოგი მეტნაკლებად შეიძლება როგორც ჰიპოთეზა მივიღოთ, ზოგიერთი ესე იგი ჰიპოთეზათაც არ ვარგა ესეც იგი, მაგრამ პრაქტიკულად ეს ესე იგი ეს ხალხი იქ ცხოვრობდა ყოველთვის და ამას არავინ არ უარყოფს. იმას აქვს ნათქვამი გრიგოლ ორბელიანს აფხაზებზე წერს, გრიგოლ ორბელიანი ძალიან კეთილგანწყობილი ჩანს აფხაზებისა და ჩერქეზებისადმი. ეს ის პერიოდია, გენერალი და თვითონ გენერალია და ლეკებზე და იმებზე, ლეკებზე განსაკუთრებით მწყრალია, ნუ ის ლეკიანობა ახსოვს და ჩერქეზებზე და აფხაზებზე ყოველთვის რაღაც დადებითად წერს და მე ერთ ადგილას კიდე წერს, უკვე 60-იანი წლებია, ხო მიწას არ თმევენო ხალხსო აფხაზებზეა. მიწასართვენო ხალხსო, რომელიცო ნუ ეს დაბადებიდან იქ ცხოვრობსო. ანუ ეს არის ქართული თავადაზნაურული ინტელიგენციის ლიდერი მაშინდელი. ანუ ასეთი გაგება იყო ქართველებში, რომ ნუ ეს დაბადებიდან იქ ცხოვრობენ აფხაზები. არსად ქართულ წყაროში ვერ ნახავთ, რომ საიდანღაც ჩამოსახლდნენ და არც სხვა რომელიმე წყაროში და აი რატომ არის ესე, რომ აი ამას ვერ ეშვება? ჩემთვის როგორც მაინც როგორც პოლიტიკოსისთვის გაუგებარია რა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს იმას, ადამიანი ხუთი საუკუნის წინ ჩამოსახდა თუ შვიდის, თუ ყველა რო თქვენსავით ფიქრობთ ეს პოლიტიკური დღეს სერიოზული პოლიტიკური ის შეიძლება იყოს სამეცნიერო სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ თქვენსავით რო ფიქრობდეს ყველა ძალიან ბევრი პრობლემები ალბათ ადვილად გადაიჭრებოდა, მაგრამ რა ვიცი ეტყობა არ ფიქრობენ ასე. ძალიან დიდი მადლობა საერთოდ. ასე რომ აი ესეთი რაღაცები ჯერ პატარა რაღაცები უნდა გაკეთდეს, უნდა აღინიშნოს ის, რომ კი ეს ომი იყო, არ იყო სწორი ჯარების შეყვანა, ხო? ეს ჯერ არ თქმულა, ხო სწორია? ყველაფერში დაუშვათ დაგმეს, დაუშვათ სააკაშვილის ხელისუფლება, მაგრამ ესე იგი აი ომის და სააკაშვილმა ჯერ კიდე ის შევარნაძის ხელისუფლება, მაგრამ არ უთქვია, რომ ესე იგი ჯარები რატო შეიყვანა შევარნაძემ, ხო? ისევ შევარნაძეს ბრალდებოდა, მას ხომ შეეძლო რომ ეს დაეწყო, რომ ასეთი ისა. ასევე დღევანდელ ხელისუფლებასაც არაფერი თავისი ის არ აქვს. შევარნაძესთვის ძნელი იქნებოდა შემდეგ ამის თქმა და გამოსწორება მდგომარეობის, იმიტომ რომ მას პირადი ის ჰქონდა ამ ხრიფ ბრალდებულება, მაგრამ იმის შემდეგ ესე იგი აგერ ერთი იყო ესე იგი ეს საკაშვილის შემდეგ ეს დღევანდელი ხელისუფლება არის ქართული ოცნება.
amat araperi arăt, amitom, eseti rame, mă picrop, eseti rame unde e itcuas, da, esm holodam, holod, șeut, scop, schels, ragacis, se ghicion da, hlui, basta, mai seria. Urmă, se va lua să-i interesează, să-i arăt, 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 să-i ară